ყველას მოგესალმებით. ყველაფერს კარგი ზურვებთ. კვირა დღეა ჩვენთან გათენდა, თქვენთან ამბება. დედამიწა ტრიალებს ღერძის გარშემო, მზის გარშემო. წიგნთან ურთიერთობა დაიწყო ესე იგი სახარებასთან. ესე იგი უშუალოდ ქრისტესთან მივიდა ადამიანი. აი ეგ არის ძალიან სასიხარულო, როცა წიგნის მეშვეობით ქრისტეს ეცნობა ადამიანი და მისი ფორმირება და ჩამოყალიბება ამ წიგნის მეშვეობით ხდება, იმიტომ რომ ამ წიგნს ძალა აქვს. ის რაც მოციქულებს ძალა ჰქონდათ ქრისტეს მიერ გარკვეული დროით, სანამ ეს დაიწერებოდა, შეწყდა და ახლა ამ წიგნიდან არის ძალა. ჩვეულებრივი ლიტერატურული ნაწარმოები არ არის, ლიტერატურული ფორმაა გამოყენებული და ვინც ამას კითხულობს, მისი გონებრივი ფორმირება ხდება, მისი დაბადება ხდება და მე რა თქმა უნდა პრაქტიკაში მისი გამოვლენასაც ადგილი აქვს. დღეს ლუკა მახარებლის მე-19 თავს ვიხილავ და დანარჩენი დღეები ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი და შაბათის ჩათვლით ჩვენ საუბარი თავისუფალ თემებზეც გვაქვს, ეს იქნება პოლიტიკა, ეკონომიკა, ლიტერატურა და ასე შემდეგ. ლექტორი ღმერთი არის ჩვენი, იესო ქრისტე იყოს თქვენი ლექტორი და თქვენ იყოთ მისი მსმენელი და ჩვენ მისი მოკრძალებული გადამცემი ვიყოთ იმ სიტყვისა. ჩვენ ეს არც გვაამაყებს, არც ზემოდან გვაყურებლებს ადამიანებს და ყველას უსურებ ჩვენი ლექტორი, მასწავლებელი და მოძღვარი იესო ქრისტე ყოფილიყოს, რომელმაც სამყარო შექმნა, რომელმაც ჰაერსაც გვაცუნთქებს და მომავლისთვისაც გზა გაგვიჭრა. თუ ამა ჩვენ ყურადღებას არ მივაქცევთ, ჩვენ აქ გამსვლელები ვართ ამ ქვეყნიდან და გარკვეული პერიოდის მერე ჩვენი სხეულიც ნელ-ნელა უკვე კარგავს იმ სასიცოცხლო ენერგიებს, ჩვენ ვბერდებით, რანაირადაც არ უნდა ვებრძოლოთ ამას თავისებური მეცნიერული ტექნიკური მიღწევები და პლასტიკური ოპერაციებით, ჩვენ მაინც გავიხრწნებით და ჩვენი სხეული შეუერთება მიწას, როგორც იესომ თქვა, და გამოგვიტირებენ ჩვენი დარჩენილი ადამიანი, რომელიც მერე ჩვენ მოყვებიან უკან. ასე რომ მადლობა უთხრათ ღმერთს, რომ მარადისობაში შეგვახედა და რეალური ოპტიმიზმით დაგვიდო წინ. ასე რომ ჩვენ სასიხარულო ამბავი გვაქვს იესო ქრისტედან, ამიტომ იესო ქრისტეს სასიხარულო ამბავი გადმოცა იმ ოთხმა მოციქულმა, ოთხმა მოწაფემ, რომელიც მასთან იყო უშუალოდ ორი და ორი კიდე გაშვალებული გზით. მათე და იოანე იგულისხმება, მარკოზი და ლუკა, რომელიც პავლეს, უშუალოდ პავლეს დაყვებოდნენ. ასე რომ ძალიან აქტუალურობას იჩენს დღეს დღევანდელი მასში ქართულენოვან სივრცეში სახარების ცოდნა, იმიტომ ევროპა ფაქტორად მოდი ვთქვათ მოიყიჭა ეს. ევროპულ ქვეყნებმა, ამერიკა, ავსტრალია, ზელანდია და ასე შემდეგ, ამათ ვერ გააკვირვებთ, იმიტომ რომ ესენი ძალიან ბევრი აქვთ ნამუშევარი, ძალიან ბევრი წიგნებია დაწერილი ინგლისურენოვანი სივრცე სავსე, ამიტომ ჩვენ ყველაზე ღარიბები ვართ ქრისტიანობაში, ყველაზე გაღატაკებული ვართ, არა ეკონომიკურად ვართ ჩვენ გაღატაკებული, არამედ ქრისტიანულად ჩვენ ვართ მათხოვრები. და აი ეს რაც ხდება საქართველოში, ეს არანაირი კავშირი არ აქვს იესოსთან. თუ ახლა თანდათან თან თავობა ამას გამოასწორებს და ჩვენ ჩავდგებით იმ რიგში, ვინც ამაზე მუშაობდა 2000 წელი, ნახეთ რა დღეში იყვნენ ქრისტიანები რეფორმაციის პერიოდში, მანამდე 400 წელი პირველი საუკუნიდან მეოთხე საუკუნის ჩათვლით, ახალი წელთა ღრცხვა იგულისხმება, ჩვენამდე რომ მოსულიყო ესა და მადლობა ღამს, რომ ქართულ ენაზეც ამეთყველა ეს ჯერ კიდე ფრაგმენტების სახით დაწყებული მე-5 საუკუნის მეორე ნახევრიდან და მერე და მერე უკვე მთლიანი კორპუსიც უკვე კომუნისტების პერიოდში გვიგრძალავდა, მაგრამ მაინც დაიდო. დაიდოთ, ახლა მაინც ეს პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ თანამედროვე გლობალიზაციაში განათლების სხვა ესენი შემოვიდა, ენების სწავლა შემოვიდა, ჩვენ არ ყვანყოფილდებით ერთ ენას, დამატებით მეორე, მესამე, სამუშაო ენა, ყველამ ვიცი თითქმის, უბრალოდ ზარმაცი არ უნდა იყოს ადამიანი და ამ ენების მეშვეობით ჩვენ ვეცნობთ ლიტერატურას. ლიტერატურას, ქრისტიანულ ლიტერატურაზეა ხაზი უნდა გაესვას ამას და უფრო მეტად მდიდრდებით, ასე რომ ღმერთმა ჩვენც არ მიგვატოლა, როცა ქართულ ენაზე ველი ქართულით, მე ახალი ქართულით შემოვიდა ჩვენთან და აი ამის წიგნის იგნორაცია, ეს არის ფაქტორად დაუბლა ხომ პიროვნებისა და არ შეიძლება თქვენი სული მიანდოთ ვინმე ადამიანს, ეს მოძღვარს, არ არავითარ შემთხვევაში. ინდივიდუალური ეს და ადამიანი თვითონ და მივიდეს ღმერთთან თავისი ძალებით, არანაირი ეს რიტუალები, არანაირი ეს პროცესუალები, არანაირი ეს ზიარებები და მღვდელს კი არ უნდა ვეზიაროთ და მართლმადიდებლობას ქრისტესთან უნდა ვეზიაროთ. ქრისტესთან ზიარება ხდება ამ სიტყვის მეშვეობით. ესე იგი ყველა წერილი ღვთის სულიერია განმარტავს ბიბლიაში, მეორე ტიმოთეს 3:16 ზეპირად უნდა ვიცოდეს ეს მუხლი და ამის შედეგად იწყება ჩვენი ცხოვრება, ამ გაუსაძლეს დედამიწა, გაუსაძლესია ცხოვრება რო იცოდეთ. კი ვაფერადეთ ჩვენ, მაგრამ მაინც გაუსაძლეს, იმიტომ რომ სევდა და მწუხარება და სიკვდილი 100% დაზდებს დედამიწას და ეს დედამიწა მთლიანად ერთიანი სასაფლაო არის. თუმცა ჩვენ ვერ შევიგნებთ, სიხარულიც არ იქნება ამ მწუხარების სფეროში, როგორ შემოვიდა ის ფორმაცია, კეთილი ამბავი რო ქვია, სიცოცხლე. სიცოცხლე მარადიულია, ამავე დროს უკვდავია, ამავე დროს გამოსყიდულია და ნეტარებაში ჩვენ გადავდივართ, იმიტომ რომ ეს ჩვენი დროული ცხოვრება
მარადისობიდან თუ ავიღებთ ჩვენ ცხოვრება დედამიწის განისაცვრება 60 70 80 აჰა მაქსიმუმ 100 წელი, მაგრამ 100 წლამდე ადამიანი ვერ მიდის ისეთი საღი გონებით, ხო, სხვაზეა დამოკიდებული. იგი უსუსურია და უძლურია. ასეთი არის ენტროპიის კანონები ჩემოყარგები, რომელიც ცოდვის შედეგად შემოვიდა. ამიტომ მეტი ყურადღება უნდა ამას და ნახეთ მაინც ჩვენი აი ეს წამოწყებული პროექტი არ ყოფილა თლათ ისე გადასაგდები თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ადამიანები მაინც მივიდა ამ წიგთან, მართალია დიდი რაოდენობით არა საქართველოში, იმიტომ ძლიერი გავლენა აქვს ოფიციალურ სახელმწიფო პოლიტიკურ რელიგიას მართლმადიდებლობას, რომლებიც მუდამ სამსახურში იყო არაქრისტეში არამედ ერთ სამეფო დინასტიისა, მერე კომუნისტური, მერე რუსული იმპერიისა და ახლა ოლიგარქებისა და აი გავლენიანი ხალხის სამსახურში დგას და ათასნაირი ჯულის ხარახურა ხალხი შეეფარა სამღვდელო ფორმაში, შევიდნენ იქ ყოფილი ჯაბოსნები, ყოფილი ვიგინდარები, რომლებიც ატყვებენ მოსახლეობას და ეს მისტიციზმი, პოლიტიკური რელიგიური მისტიციზმი დაუყვას ქართველებს. თუ ჩვენ არ გამოფხიზლით და ქრისტეს მიერ ნაჩუქარი ციგნი არ მივიღეთ და არ გავისიგრძნეთ. ამიტომ არავიზე არ ვართ დამოკიდებული. ჩვენ ვართ დამოკიდებული იესო ქრისტეს. ამიტომ საჭირო ამის ცოდნა და სწორედ ელემენტარულად გარკვეული დიდი შეიძლება ვიყოთ ან გარკვეული ერთგვარი წინამძღოლი ქრისტიანულ გალერეაში იმ ხალხის, ვინც არაფერს არ იჩნევს და მერე მივატოვოთ გალერეაში. დავტოვოთ იმ ქრისტიანულ მუზეუმში თავად შეიმეცნონ იესო ქრისტე. ჩვენ მოვალეობა ეგ არის. და არა ის მე წამომყევი, მე გაგაცნობიერებ, მე ვარ ბრძენი და ჩემზე იყავი დამოკიდებული, მკოცნე ფეხზე, ხელზე და არიქა. რაც ხდება საქართველოში ხო? წმინდანებად გამოაცხადეს უწმინდური სამღვდელოების ნახევარზე მეტი. არ ვიცოდე მაინც უშიშროების კომიტეტის მიერ დადგენილ და შემოგზავნილი ხალხი, რომელ ქრისტესთან მიყვანს ხს აგდამრიოთ. აგი ვსწავლობთ იესო ქრისტე როგორ უპირისპირდება არსებული მასში დამახინჯებულ ხუთ წიგნეულს, როგორ ზერელეთ უდგება ფარისევლები, მწიგნობრები, მღვდელმთავრები და ასე შემდეგ სადუკელებს. სწორედ ამ სივრცეს ვსწავლობთ ჩვენ, როცა ეს ჩაწერილი არის და ჩვენამდე მოღწეული 4 მახარებლის მიერ, მათედან, მარკოზიდან, ლუკადან, იოანდან. დღეს ჩვენ ლუკა მახარებლიდან ვეცნობთ იესო ქრისტეს სასიხარულო ამბავს ჩვენი სულის მხსნელს და დამბადებელს ახალი ადამიანიდან ჩვენ მდარე ვიბადებით, ღმერთს დაშორებული და იესოში ცოცხლდებით. თუ არ გავიცანით ეს, ვერც გავცოცხლდებით. რწმენა ამაზე უნდა დავაფრთხოთ. რწმენა უნდა ქონდეს იმისა, რომ ფიზიკურ დაბადებას ახლავს სულიერი დაბადებას. და სულიერი დაბადება არ მოხდება ლიტერატურის გაცნობით, ხელოვნების, მუსიკით. სულიერი დაბადების ავტორი იესო ქრისტეა, რამე თუ ეგეთ სულიწმინდით დაიბადა და კაცი არ გაკარებია მის მეწიერ დედას მარიამს. ეს მეცხრემეათე თავია, მეტად საინტერესო თავი ყო გასაკითხი მეგობრებო და მე მგონი დიმედის ვიტოვებ რომ თქვენ გაეცანით ამ ორ თავს და უფრო გაგვიადებდა ჩვენ მაინც გახსენების თუ ასაზისეთ ჩვენ საუბრის პროცესში მაინც მოგყავს ეს თავები თავიდან ბოლომდე რომ კარგად გავიასროთ. ხო, ვინ ჩვენ მოყვება ჩვენ ქრისტეში და არა ჩვენ ქრისტეში აქ ყველა დაძმები, მეგობრები, საყვარლები, მეუღლები და ასე ვართ ქრისტეში, ქრისტიან მთავარი ისტერი ყველასთვის. ეს არის ერთი ერისთვის და ეს არის კუთვნილება არც ებრაელისთვის, არც ქართველისთვის და არც ასე. ვინც ახდენს ქრისტეს განაციონალებას, ეგ მკრეხელობს. ღმერთი არ შეიძლება რომელიმე ერთს მივაკუთვნოთ და დავყოთ შუაზე და აი მე უფრო მაგარია ვარ, ქართველი იყო იესო ქრისტე, ან ებრაელი იყო, ამას ბიბლია არ ადასტურებს. ხო, ინფორმაციისათვის კიდე ერთ-ერთმა პიროვნებამ მოაწოდა აპოკრიფული ლიტერატურიდან ფრაგმენტებიდან თხოვს განმარტებას. აპოკრიფი ეხება ანდრიას ევანგელიას, სახარება არა მარტო მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე, იცით რომ აპოკრიფულ ლიტერატურაში ბევრი მიზდევდა სახარებას და ბევრი შემონახულია ჩვენამდე, მაგრამ კანონიკურში ის არ განიხილება. ასეთია სახარება მარიამიდან, იუდადან, პეტრედან, ანდრეიდან. ხო, და ამ პიროვნებამ ანდრეის ის ადგილი ამოიღო, პირველი თავის მეხუთე მუხრით ვარ და გთხოვა ამაზე თუ გაქვთ რაიმე გარკვეული ჩანაწერი და როგორ მიქნება ჩანაწერი ამაზე და სასაუბრო, როცა ეს აპოკრიფული ლიტერატურაა და რატო დაუთმოთ ამას იმდენით, რომ ისედაც აპოკრიფული ლიტერატურა არ არის ყველაფერი, ის რაც უთისოფლის არის ეს მხატვრული ლიტერატურა იქნება თუ ყველაფერი, ამას კი ვიხილავთ ჩვენ და კერძოდ ის ადგილები, სადაც როგორ არის ტექნიკურად რუსული, იმიდან ამოუღია ამას და მომაწოდა და ხლა რუსებს თავის ის აქვთ, ხო, ქართველებს სწორედ ეგ აინტერესებთ. იმ ანდრეას სახარებაში არის ადგილი, როცა მოციტირებას მოვახდენ, იესო ქრისტესთან მიდიან მოწაფეები და იესო აგზავნის მოწაფეებს და სად რომელ კუთხეში ვიქადაგოთ ესო. გეოგრაფიული მხარე იესო მიანიშნა, აღმოსავლეთი, დასავლეთი, სამხრეთი, აი იმაში გავრცელეთ, იქ ისრაელის ხალხი გაფანტულია ყველგანიცით და მოერიდეთ ჩრდილოეთს. მე აქცეთ ყურადღება
ჩრდილოეთ ხო რუსეთი არის და რა უცნაურია ეს ქართველები რომ ოღონდ რუსებზე რაღაცა საზღარი თქვა ნოხოც ესეთი კი მაგრამ როგორ შეიძლება ქრისტე თქვას რომ მოვერიდოთ რუსეთს და განკუთვნილი არის ქრისტიანობა მხოლოდ გარკვეული ჯგუფისათვის ამიტომ აი ესეთი აპოკრიფული ლიტერატურის სარგებლობა არანაირად სწორი არ არის რომ ორიგინალი ერთია მაგრამ მიმდევრები ბევრია ისეთ ალბათ თქვენ რომ როდესაც რაღაცა თქვა დოლარი ამერიკული დოლარი არის ორიგინალი და ყველას უნდა მას მიბაძოს და ყალბი ფულის მჭრელებიც მოდიან ისე და გატყუებენ და თუ ამაში ვერ გაერკვევი შენ მოტყუებული აღმოჩნდები ასევე მხატვრული ნაწარმი რომელიმე რემბრანტის სურათი იქნებეს თუ რომელიმე ლეონარდო და ვინჩის ნუ ცნობილ გვარებს ვასახელებ მე შეგნებით იმიტომ რომ ყველა მიცით მაინც ეს გვარები პროფანი ვინც არის ესე გაუცნობელი ფულიანი ადამიანი კარგი ორიგინალი და კოპიო გავაკეთოთ და გავყიდოთ ის ვერ გაიგებს ამას ხო აი ესეთი რამე არის სახარებაშიც როგორ არჩია სულიწმიდა უამრავი აი ამ მიმდევრებიდან უფრო სულიწმიდით შთაგონებული წიგნი ეს ღმერთის პრეროგატივა არის ამიტომ მოცემული ჩვენთან მათე მარკოზე ლუკა იოანეს კანონიკური არის ესე იგი ღვთივსულიერია დანარჩენები, მისი მოწაფეები იყვნენ ანდრიაც, მისი მოწაფე იყო პეტრეც, მისი დედა იყო მარიამი, მაგრამ ახლა როწერ რაღაცას ეს იმას კი ანიშნავს, რომ სწორია. სულიწმინდა შენ არ მოგცე დავალება, რომ ჩაწერე, კი ვიცი რომ იცნობ იმას, მაგრამ სულიწმინდი თუ არ არის, მაშინ ადამიანური იმეებით შეიძლება შენ წარმოდგენებით, ფანტაზიებით, სიყვარულით დაწერო რაღაცა და გზაზე ამაცდინო. ამიტომ ჩვენ წინ არსებული 66 წიგნი, ხომ 1189 თავით ეს არის კანონიკური. ასე რომ კანონიკური წიგნები წარგლებს თუნდაც კათოლიკები და თუნდაც მართლმადიდებლები, იმიტომ რომ ის 11 არაკანონიკური წიგნი აღნიშნულია ვარსკვლავით და მიწერილი აქვს არაკანონიკურია. რატომ არის მიდრეკილება ადამიანის გონება, რომ არაკანონიკური წიგნებიდან ციტირება მოახდინოს? რა გვინდა ეს? და შეურიოთ მას, ხო წერია კოლასელთა მეორე თავის მე რომ ხში არაფერი არ დავამატოთ და შეურიოთ ამ წმინდა წერილს. ასე რომ მე ახალგაზრდას გავცემ პასუხს რომ ის რაც გამოაგზავნა ეს არაკანონიკური აპოკრიფული არის. ბერძნული სიტყვა აპოკრიფული ნიშნავს რაც დაფარულია, დამალულია და არ შევიდეთ იქ ხომ? ის რაც დაფარულია. თორე ის ანდრია თავისი მოწაფე იყო და შეყვარებული მასწავლებელს ბევრამეს წორს დაწერს, მაგრამ სულიწმინდით არის არჩია სულიწმინდა ის რომ უცდომელის დაიფიქსირებინა? არა. ასე რომ მან ის რჩება როგორც ქრისტეს უსაყვარლესი მოწაფე, მაგრამ ფანტაზიები რო შეურია რეალურ წარმოდგენებს შეიძლება მან ჩვენ გზაზე აგვაცდინოს. ამიტომ აპოკრიფული ლიტერატურა ძალიან ბევრია და ჩვენ ამით არ უნდა ვისარგებლოთ, ხომ? იცით რომ აპოკრიფული ლიტერატურა იმდენად ბევრია, რომ ძველახთხმაშიდაც არის ეს რომ ყველა ვინც ქრისტე რეალურ აპოკრიფული ლიტერატურა ადასტურებს იმას რომ იესო ქრისტე როგორც რეალობა ეს სინამდვილეა, როგორც რეალობა არო ნახავთ აღფრთოვანებული ხარ და პოლიტიკური მაგალითებიც რო ვთქვა პიროვნებას იცნობს ბევრი მაგრამ ის ძალიან ახლოს არის დაახლოებული პიროვნებასთან რომელიმე პოლიტიკურ ლიდერთან ის უფრო ზუსტი ეს აქვს წარმოდგენა და ზუსტი პორტრეტის გადმომცემი არის ამისი და ვინც დაშორებულია ამას შეიძლება იმან სიყვარულით მეტი ფანტაზია გააქანოს და შეუაცდინოს. აი ხო, ჩვენი ადამიანის გაზვიადება, სიყვარულით გაზვიადება, ხო, ძალიან მიყვარხარ და მე ისეთი რამე მოგაწერეთ, რაც თქვენ არ გაიკეთებიათ. ხო, ეს კი არ აკნინებ ჩემ წარმოდგენას. სხვას შევაცდენ მე, როცა ლაპარაკია სულიწმიდით დაწერილ წიგნზე. ბიბლია კი კანონიკური წიგნი, ძველი და ახალი აღთქმა. ეს არის სულიწმიდით დაწერილი წიგნი, როგორც განმარტავს ახალი აღთქმაში პავლეს წერილი, მეორე ტიმოთეს წერილი, როგორც გითხარით, მესამე თავის 14 და 16 მუხლი. ამიტომ ჩვენ ამას უნდა ჩავეჭიდოთ და ჩვენ სწორედ ამას ვაკეთებთ, რომ არ დავაბნიოთ ადამიანები და ისე თუ ვინმეს ინტელექტუალური ჰორიზონტის გაფართოება უნდა, შეუძლია ეს ლიტერატურაც გადახედოს, აიკითხოს რა არის, აკრძალული კი არ არის რაიმე. უბრალოდ ეს არ ცხადდება სულიწმიდა, ამიტომ რომ ბიბლიის ავტორი სულიწმიდა ადამიანები. სულიწმიდა ღმერთი წერს ამ წიგს და გვიგზავნის ტრანსცენდენტალური ქვეყნიდან ჩვენ რათა სწორი წარმოდგენა ქონდეს ღმერთზე და მისი სიტყვებმა უნდა მოახდინოს ჩემზე გავლენა და ჩემი ფორმირება უნდა მოახდინოს, დაბადება უნდა მოახდინოს სულიერი. ამის მერე ხდება ჩვენი სულიერი დაბადების მიერ შესატყვისი ადეკვატური ნაყოფები და ეს არის საზოგადოებისთვის მისაღები და კარგი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ რჩებით რელიგიური წარმართები და რელიგიის ნაყოფები ჩემზე კარგად იცით სოფლიოში რა ხდება და საქართველოს ყველაზე კლასიკური მაგალითია არანაირად არ ეტყობა საქართველოს რომ ეს ქრისტიანული ქვეყანა აი გაუტანლობა ჩხუბი პოლიტიკური არეულობა სიღარიბე ტერიტორიების წარმართება სახეზე არის
და რა თქვენდა ახლა ყალბი რელიგიური რაღაცა წარმართული წარმოდგენები თავის მოტყუება. და ესე ვატყუებთ ერთმანეთს. Ну, ერთმანეთს, რომ თაობა მოვიდეს, რომ ესეც ონება გაიხსნება და სულისა და ქრისტიანობის რეფორმაციას მოახდენს, თორე ჩვენ აი ეს რაც ხდება დღეს საქართველოს ეს დაღუპისკენ მიდის. ეს გზა დაღუპისკენ. ამიტომ აქტუალურობა სხვა იჩენს, თქვა და ძალიან აქტუალურია დღეს ქართული საზოგადოებისათვის რწმენის საკითხი, იმიტომ რომ უცებ საბჭოთა ათეისტური ქვეყნიდან რომ გამოვედით, ყველა გახვით მორწმუნე. აი სულ ყველა მორწმუნე აი ხა მორწმუნეობა ეს აისახება გარკვეულ რიტუალებში და წესებში და არ იცვლება ადამიანი და თუ არ გამოიცვალეთ ამ რიტუალებით გადარჩებით და აი შემოსავლიანი რაღაც იმათ იქცეს მართმადებული სამღვდელოების მიერ და ჩვენ ტერიტორიების გაფართოების მაგვირად სულ დავკარგეთ ყველაფერი და თანდათანობით საქართველოს ტერიტორია რომელიც 100000 კვადრატულ კილომეტრს მოიცავდა დღეს 58000 კვადრატულ კილომეტრს დავკარგეთ ჰერეთი დავკარგეთ დასავლეთ საქართველოს ის რეგიონები რომელიც ახლა თურქეთის ტერიტორიაზე წაიღეს თურქებმა აზერბაიჯანელებმა სომხებმა და რუსებმა ეს კი ღმერთის ნებისგარეშე არ ხდება ამიტომ თუ გავასწორებთ ურთიერთობას ღმერთთან მას ყველაფერი შეუძლია ნახოთ ამ ცხოვრებაში და გჭირდება ჩვენ დროებითი ცხოვრება წესერი ნორმალურად რათა აქედან მარადისობაში გადავიდეთ. ხოლო ეს მაგალითები მითხო მოიყვანე რომ მისი პარალელები ჩვენი რეალური ცხოვრების პარალელები ბიბლიაში უნდა ვიპოვოთ. სწორედ ბიბლია კარგად მიგვანიშნებს არა მარტო ჩვენთვის მთელი მსოფლიოს გარკვეული პარადიგმის წიგნი არის ეს. სანიმუშო და გარკვეული ეტალონი არის საზომი. ხომ აი როცა ჩვენ გავიარეთ მეფეთა წიგნების ისტორია როცა ედემის ბაღიდან დაიწყეთ და ჩამოვედით უკვე ჩვენ ახლა ახალი აღთქმის განსხეულებული მესია დაპირებული ედემის ბაღში უკვე იესო ქრისტეს როგორც პიროვნებას ვეცნობთ და უფრო ახლოს მივედით საკითხთან და საგანთან ვინც ამას კარგად ჩაუჭდება ვერ დავიჯერებ რომ რეფორმაცია არ მოხდეს ესე უნდა მოხდეს არა ეკონომიკური რეფორმაცია პირველ რიგში უნდა მოხდეს ადამიანის რეფორმაცია ჩვენ ადამიანი დაიწყებული გვაქვს და გარეთ რეფორმაციას ვახდენთ ნახეთ შედეგი უნდა ყოფილიყო. დასავლეთის რაღაც გარკვეული წარმატება პოლიტიკურ სივრცეში რომ ქონდა, ეს გამოწვეულიყო სწორედ იმ საეკლესიო რეფორმაციით, რომელიც 15 საუკუნიდან დაიწყო. ჩვენ კი ვიყავით რაღაც ერთი საგვარეულოს რელიგია მოგვახვიეს თავზე, 1000 წლიანი ბაგრატიონების რელიგია, მთელ საქართველოს მოახვიეს თავზე და ისე წავიდა თაობა ქრისტეს არ იცნობდა. ახლა ეს ვაკუუმი შეივსო წიგნების მეშვეობით, მაგრამ მაინც ეს არება ადამიანის წიგნის კითხვა. ეს არ ჩვენი ემოცია. ჩემთან კი არ უნდა მოხვიდე. ჩვენ მეგობრობთ ვისიყავთ. თეული მივიყვანოთ საფრთხო წერილთან იესოს. ჩვენ ვიყოთ იესოს მოწაფეები. არ ვიყოთ ერთმანეთის. ხო, ერთმანეთს პატივისცემა გმართებს და სიყვარული, მაგრამ მასშტაბებელი და მოძღვარი და мама ჩვენი არის იესო ქრისტე, ესე თქვა. არ უწოდოთ არავის мама. და საქართველოსში ჩამოირიგეს მამობა, მეუფეობა. თავში მოკლეთ როგორ არის, მეუფეა ყველა საქართველოსში სამღვდელოება და ზემოდან უყურებენ ყველას, ესე თავხედობენ რომ ყველანაირად ფუფუნებაში ცხოვრობენ და მრევლი გააღატაკეს. აბსოლუტ იესო ქრისტე ესე ექცეოდა თავის დროის სამ წელწად ნახევარი დაყოman მოღვაწეობით დედამიწაზე. ისე კი ცოცხლავ 33 წელწად ნახევარი და რო გავხედავთ მის ცხოვრების ბიოგრაფიებს და შევადაროთ სამღვდელოებას, არ ვიცი თავი უნდა მოიჭრას ყველა მღვდელმა რა. ესენი ქრისტიანები არიან. ეს შეიძლება რომ წურბელა იყოს ქრისტიანი? ხო, როგორ შეიძლება მრევლი იყოს დამონებული, გაღატაკებული და მღვდელები გაფოფინებულები? და რა ყოლაგენ, აი შეფარულები, აი როგორ გვაფრთხილებს და იესო ქრისტე რომ დადგება პერიოდი, როცა ჩემი სახელით მგლები ცხვრის წყავში გაასაღებენ თავის ცხოვრებას. ამ დროს კარგად შეიმეცნეთ, რომ ესენი ცხვრის წყავში არიან მგლები. ეს იესომ გაგვაფრთხილა ჩვენ. და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ეს ჩემო კარგებო. ასე რომ დიდი მადლობა იმ ხალხს, ვინც გვიერთება. მადლობა ღმერთს რომ ძრა მოახდენეს ჩვენი ეს არ არის ჩვენ გამოყენებული ვართ და იესოს და სულწინის დამსახურება რო თეული ადამიანის გული შეარხია და რა თქმა უნდა მათთვისაც კარგია და ასე შევიძინეთ ახალი ადამიანები ახალ ქვეყანაში რო გადავალთ ჩვენი ძმები და ჩვენი დები საცხარლო იქნება მე ვნახავთ რამდენი ადამიანი მიუყვანა იესო ქრისტეს ჩვენი ადამიანური დანიშნულება დედამიწაზე ეს არის იესო ქრისტეს გაცნობა არა ძალადობით არა რაღაც ესეთი ტვინის ახთით, არამედ სიყვარულით და თუ ადამიანს თვითონაა ქრისტეს სიყვარული, სხვას როგორ შეაყვარებს? ჯერ შევიყვაროთ და მე ამ სიყვარული გავცეთ, არა ძალადობით, არამედ ამას დაინახავს ადამიანი, როგორ გიყვარს შენ ის, ვისაც ლაპარაკობ. აი ამ ხრივ ყველაზე არის ესეთი შეყვარებული კაცი, ახალ აღთქმაში ვიცით პავლე არის. როცა იესო ქრისტეს შეხვდა, მან რელიგიამ ვერ მიიყვანა, რელიგიამ ქრისტესთან და ასეთი ერთგული კაცი უკვე არ შეიძლება ყურადღების გარეშე ქრისტეს დაეტოვებინა და
დამასკოს გზაზე, როცა მორიგი სადამჯელო ოპერაციას ახორციელებდა, იესო ქრისტე შეხვდა და უთხრა, რატომ დევნი პავლე, რატომ დევნი მე? და მაშინ მოხდა პავლეს 180 გრადუსით შემოტრიალება. პავლე დაიბადა და პავლეს არჩეული იქნა და აი უძნელეს რაღაც პირობებში ის ავრცელებდა ქრისტეს სიყვარულს და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ყველაზე კარგი მსახური იყო ქრისტეში. თუ ამას არ ყურადღებით არ მიაქცევს ადამიანი თავის გონებას და ყურს არ გაამახვილებს, ისე რა აზრია იმ რიტუალებს დღეს რაც ხდება საქართველოში, ნათლობას რა აზრია? ნათელმირონი საქართველოში ცოტა გაშაყირებული არის, ყველა მონათლულია და ერთმანეთს ვერ იტანენ და ვარცხვენთ მე შეგენ ვინა ჩვენ ნათლი იესო ქრისტე ხო იმან მოგუნათლა ნათელში შეგვიყვანა და მე რატო ვიქცევით მის საწინააღმდეგოდ? არ გიყვარს ერთმანეთი? ხო ცვაჟლეტვა არის, გაუგებრობა პოლიტიკურ სფეროში, ეკონომიკურ იმაში იმდენად გაუმაძღრობაა, რომ შენ ფუფუნებაში ხარ, სხვალკი გადაგდებული არ. გაუნაწელე რა ეს სიმდიდრე ხო ღმერთიდან არის, შენი მოპოვებული ხო არ არის? დედამიწაზე ადამიანი მდიდრდება ღმერთის მიერ გაჩენილი იმ მატერიალური და არამატერიალური იმ რაღაცეებით, რომელიც მიწაში არის ხო და შენ რომ მიითვისე ეგა და სხვა ზემოდან უყურებ, ეგ სწორია. და პარალელზე რატო უწოდებთ ჩვენ თავს ქრისტიანებს? არ შეიძლება ქრისტიანი იყოს ღორმუცელა და ასე ჩაგრავდეს ადამიანს იესო ქრისტეში? ეგ არსადარწმუნებული კითხვაა. ამიტომ გავყვეთ ამ სახარებისეულ ტექსტს და უფრო კარგად გავიცნოთ როგორც რეალური მოვლენა იესო ქრისტეს მოღვაწეობა 2000 წლის უკან დედამიწაზე, რომ ჩვენ არ ვიყავით დაბადებულები. და ისეთი რეალური სურათი არის ეს, რომ დაანს დაგვაჯეროს და ჩვენი რწმენა გაძლიერდეს. სასწაულია ხო დედამიწაზე ცხოვრება? ჯერ ისეთ უცნაურობებში ვართ ჩვენ, აქ ბევრი რამე შემომეცნებელია. ჯერ მარტო ის დედამიწაზე რომ და ჩვენ ვზივართ, ეს აი მიქრის და მიგრიალებს ხო? რა საქმე? კოლოსალური სიჩქარე აქვს ხო? ორბიტის გარშემო 108000 წამში კილომეტრი. ხუმრობთ რა ხელა სიჩქარე არის? ღერძის გარშემო 1600 კილომეტრს გადის, წარმოიდგინეთ რა საათში და ვერაფერს ვერ გწნობთ. და ჩვენ კიდევ ფაცი ფუცობთ აქ. ერთმანეთს ლანძღავთ, ვაგინებთ, თითქოს ახლა მიწიდან ვიყოთ ამოსულები. გამოყენებული კი არის მიწა, ღმერთი გვეუბნება ადამი ადამახირო და არქვა, მაგრამ დალოცილო, იცით ვინ არის ავტორი ჩვენი? ჩვენი мама და ჩვენი შემქმნელი ღმერთია, რომ ერთ ჩვენ ერთ დღეს მასთან წარდგენა, რომ მოგვიწევს და არ შევცხვეთ. ამიტომ საჭიროა ვისწავლოთ. ვისწავლოთ წელი, წავიკითხოთ საყვალეთა თანამოწერილი წერილი პირველი. აცხოვრის მიერ გადამოგდებული წელი, სახთო წელი, წმინდა წელი, ამის უცოდინარობა ჩვენ დაგვყვავს და ვინც ეს კარგად იცის, ღმერთს უფრო კარგად გაიცნობს და დარჩენ ცხოვრებას დედამიწაზე ღმერთის შესატყვისად მითითებებით რო იცხოვრებს, არაფერი არ მოაკლდება მას აუცილებელი. აუცილებელი გვინდა ჩვენ და არაფუფუნება, იმიტომ რომ ყველაფერი ცეცხლს მიეცემ ერთ ჩვენ ერთ დღეს ეს დედამიწამ გვეუბნება სახთო წელი დაიწება. ერთხელ წყლით გაირეცხა და ბევრი ხალხი დაიღუპა. საბოლოოდ ბოლოს უკვე ეს შეწყვიტავს თავის არსებობას და ახალიცა და ახალი დედამიწა იმისთვის არის განკუთვნილი, ვინც იესო ქრისტე მიიღო როგორც თავისი მხსნელი და უფალი. აი ინფორმაციას გებულობ ჩვენ ბიბლიიდან, ძველი და ახალი აღთქმიდან და კიდე და კიდე რო უტრიალებთ ამ საკითხს, იმიტომ რომ კარგად გაჯდეს ძვალრბილში და არ იყოს შიში ჩვენ ქრისტიანობა შესაშინებელი მსოფლმხედველობა კი არ არის, არის სიყვარულის, აგაპე სიყვარულის, არა ეროსის, არამედ აგაპეს. და ვინ შექმნა? მოდი რა იმას დაუჯეროთ და გაატარა ცხოვრება ის. ღმერთის გეშინოდეს, ღვთისმოშიში ვიყოთ და არა ადამიანის. ანთროპოშიში ჩვენ შორს ვერ წავალთ. ღვთისმოშიშობა აუცილებელია, იმიტომ ეს ესეთი კვალიფიცირება ღვთისმოშიში. ბრძენია ის, ვინც ღვთისმოშიშია. არანაირად არ არის სწორი, როცა გულში თქვი ჩვენთაგანი ვიტყვით, სად არის ღმერთი? არ არის ღმერთი. იმიტომ ასეთი ადამიანი უგუნურად აყავს დახასიათებული სახთო წელს, ხო? თქვა უგუნურმა თავის გულში ღმერთი არ არის. მეცამეტე ფსალმუნის პირველი ორი მუხლი. ჩვენ მუდამ ეს გვახსოვდეს, არ ვიყოთ უგუნურები. არ გვინდა ეს თეატრალური წარმოდგენები რელიგიაზე. ჯურიციარული რა. ჩვენ არის გულში თუ არა გაგ და არ გახსენებს ჯვარს იმას, რომ შენ ცოდვილი ბუნება გაიტანა იესო ქრისტემ და შენთვის განკუთვნილი რისხვა მამა ღმერთისა იესო მიიღო. აი ეს გახარებს ადამიანს, რომ რისხვა საგვარი და რა არის საცხოვრო ამბავი? მამა ღმერთის რისხვა აგვარი და იესო ქრისტემ და ეს מחარებს. სიკვდილზე გაიმარჯვა იესომ და აღდგომას გზა გაუხსნა. ქრისტეში ახლად ვიბადებით, ეს არის საცხოვრო ამბავი და იმიტომ ქვია ის სახარება ქართულში ევანგელია ბერძნულის კეთილი ამბავი, სასიკეთო მომქმედი ზმნარი ბერძნულში ეს სიტყვა, მოქმედებს ეს სიტყვა. ესე იგი ბიბლიის წაკითხვის შედეგად ეს სიტყვა მოქმედებს თითოეულ ჩვენთაგანში და გულის ფორმირება ხდება. ეს საიდუმლოებით არის მოცული, მაგრამ ნაყოფეთ ყველა გრძნობთ ამას. და რიტუალები არ არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა ახალი სიცოცხლე არის.
დაბადება არის, რასაც იესო ქრისტე ნიკოდიმოს ეუბნება მესამე თავის 16 მუხში იოანეს სახარებიდან. ამიტომ ყველა ჩვენთაგან გისურვებთ, როგორმათ შევიდეთ ამ საკითხებში, რათა აქ ცხოვრება ძნელია და ადვილად შევხვდეთ. აღარ ვიქნებით გაბოროტებული, აღარ ვიქნებით იმედი ადამიანზე, ის მოვა, ეს გვიშველეს. მხსნელი ადამიანი აღარ დაგჭირდება, იმიტომ რომ ადამიანი მხსნელი არ შეიძლება იყოს. მხსნელი რო შეიძლება ცოდადაცემული ადამიანი იყოს. ჩვენ საქართველოს ისტორიაში სულ მხსნელებს ვეძებთ ამ სახურდიდან მოყოლებულის. არაფერი არ გამოვიდა რა. გამომტყუნა იმედები სულ ყველა, იმიტომ რომ ადამიანები არიან ისინი და დაერივნენ ერთმანეთს და შეჭამეს. როცა ქრისტიანად ვინათლებით და ვიწოდებთ თავს ქრისტიანად, მაშინ ქრისტეს მივაქციოთ ყურადღება და მერე ის შეგვაყვარებს. მოყვას, რომელი მოყვასით ჩვენ ასე ჩვენ აგდებული ყავს ამ დროს ქრისტიანობ და მოყვასის გაუტანობა საქართველოში, რასაც ხედავთ ახლა ჩვენ, ხო? ყველა ქრისტიანი ერთმანეთს ხოცავენ, ხო? აგინებენ, ლანძღავენ, განსაკუთრებით როცა წუთი სოფლის მერთან არის რაღაც კონკურენცია როა გამოცხადებული. ახლა მაგალითად პარლამენტის არჩევნები მაგონებს საქართველოში კომუნისტების დროს სამედიცინო ინსტიტუტში გამოცდების ჩაბარებას. რა დაკადაკა იყო ბიჭო იქა? აი ახლა 150 ადგილზე ისეთი ჩიკაობა არის და ისეთი მტკიცება არის, რომ მე გადავარჩენ, მე რა უნდა გადაარჩენო დეპუტატი, რომ სკამზე დაჯდება, ის რისი გადამრჩენილია? იჯდება თავის ოჯახის დეპუტატი იქნება. ჩვენ ამის გვიშველი ის რა არის ეს რა და როგორ ატყუებენ მოსახლეობას? ეს ყველას უნდა თავისი ეკონომიკური მდგომარეობა გაემუჯობესოს, აიქ მოხვედრით და მე დაგვივიწყებს, ხელს დაგვიქნებს. ეხლა პირველად ხარ ხდება 30 წელია ეს არჩევნებია, მაგრამ მოსახლეობა გაქცეულია მანდედან, ტერიტორიების დაქუცმაცებულია, მორღოულია ჩვენი ჯებირები, ვერ გაიგებს საზღვრების სადარი, გადაგვიალეს სომხებმა, თათრებმა, რუსებმა, ყველამ გადაგვიარა რა. და გამოფხიზდეთ, რისი ბრალია ეს, ღმერთის გარეშე არაფერი არ ხდება. თუ ღმერთთან ურთიერთობას გავასწორებთ, ღმერთს ყველაფერი შეუძლია, ჩვენ მტრებს მოყვრებად გადააქცეს. იმ მიტოვებულ ადგილებსაც დაგვიმონებს, ბიბლია ამას ადასტურებს. ამიტომ ეს მჯერა მწამს და თუ ეს არ ხდება, ეს ჩვენი ბრალია. გამოასწოროთ ჩვენი ურთიერთობები და სულიერი ხსნას ვეზიაროთ. რომელიც ავტორი და შემოქმედი იესო ქრისტეა, მადლობა მას. კვირა ყოველთვის არის განსაკუთრებით ბერძნულის თქვა უფლის დღეთ არის ცნობილი, იმიტომ რომ კვირას დღეს აღდგა იესო ქრისტე და შეცვალა ეს ძველი აღთქმის შაბათის განკუთვნილი ერთი დღე. ასე რომ ქრისტიანისთვის ყოველი დღე უფლის დღე არის. ყოველი დღე, ორ შაბათთან კვირის ჩათვლით და აღარა გამოყოფილი ერთი დღე განსაკუთრებული აი ზიარება და აღარ ჭირდება რიტუალები. თუ ეს ახალი დაბადების ისტორია არის და ჩვენ ვიბადებით ორჯერ ფიზიკურად ცოდვაში ქრისტესთან შეხვედრის დროს ახალი დაბადების თარიღი გვაქვს. ჩვენ გვაქვს კიდევ მეორე დაბადების ორი თარიღი. თუ თქვენ ისე ყვდებით რომ ერთ თარიღს აღნიშნავთ, თქვენ ცოდვაში ხართ. უნდა აღნიშნოთ განსაკუთრებით როდის შეხვდეთ იესო ქრისტეს და ის თარიღი დააღნიშნეთ. დაიბადეთ მეორედ სულით, რომელიც სულიც აღორძინებული სხეულს მიატოვებს და შეიმოსება ახალით განდიდებული სხეულით. თუ ეს არ გიჯერათ, დადეს ეს ციგნი გვერდზე და მაშინ წუთი სოფლის ცხოვრებით იყავით და მერე პასუხი თქვენაგეთ, ჩემო კარგებო, ხო? დავეკითხოთ ახლა, მოვისმინოთ საოცრად საინტერესო თავები არის. მე 19-ე თავი აქ აქ მოწაფეებს ირჩევს იესო ქრისტე, მერე მოციქულებს აგზავნის, მოწაფეებს აგანებს და 10-ე თავში ერთ-ერთი საინტერესო იგავი არის ჩაწერი ლიტერატურული ჟანრით, ეს ერთ-ერთი საუკეთესო. ყველა ლიტერატურად მცოდნემ აღიარა, რომ ეს იგავი, რომელიც იესო ყვება ამის ჯურის მოძღვარს, ლაპარაკი არის სამარიტელის გულმოწყალე, სამარიტელის ერთ-ერთი შედევრი არის, რო იცოდეთ ეგ პატარა მოკლე ამ ჟანრის შედევრად ითვლება ეს. ნახეთ როგორი ის არის, რომ წუნი არ დაეთება და სადოდ გავირკვიოთ სიმბოლი ისმენ მნიშვნელობით გავხსნათ და რა ინფორმაცია მოცემული აქვს იმ ერთგვარი გამოსაჭერ კითხვას, რო ჯურის მოძღვარი უდებს, როგორ პასუხობს კითხვაზე კითხვით პასუხი, სხვათაშორის ეს კითხვაზე კითხვით პასუხის ძველ ბერძენსაც ახასიათებდა სოკრატეს, სოკრატეს მეთოდია, იმიტომ რომ ადამიანი თვითონ მიიყვანოს ცოდნასთან. კითხვაზე კითხვით პასუხი ნიშნავს დაგაფიქრო შენ და შენ გაზიაროს დამოუკიდებლად იმ ცოდნას. ამაში გეხმარება მე აქ არის სოკრატეს მეთოდი, როგორც აღიარებული. იესო ქრისტე აგერ ნახეთ ამას კითხვაზე კითხვით პასუხობს ჯულის მოძღვარს. რა უნდა გააკეთოს ჯულის მოძღვარი პასუხობს? რა უნდა გააკეთოს ადამიანურ დაინტერესოს სათასავს ფეგური? იესო პასუხობს, რა წერია ჯულის წიგში? ხო და ის გააკეთე და იქნება ესე. და აი მე თავის გასასამართლებლად ეს ჯულის მოძღვარი სიტრამე ძახს, ვინ არ ჩემი მოყვასიო? და იწყება იგავი მოწყალე სამარიტელის შესახებს 10 თავშია ჩაწერილი. დავიკითხოთ მე 19-ე თავი და შევდგოთ განხილვას მე კიდე შემოგიერთებით. თავი მე 9. მოუხმო 12-ს
მისცამათ ძალა და ხელმწიფება ყველა ეშმაკზე და სნეულებათა განსაკურნებლად. მიავლინა ისინი ღმერთის სამეფოს საქადაგებლად და სნეულთა განსაკურნად. უთხრამად. გზაში არაფერი წაიღოთ. არც კვერთხი, არც ფუთა, არც პური, არც ვერცხლი და არც ორი მოსასხამი იქონიოთ. რომელ სახში შეხვალთ, იქ დარჩით და იქიდანვე გაემგზავრეთ. ხოლო თუ სადმე არ მიგიღონ, იმ ქალაქიდან გამოსვლისას თქვენს ფეხთაგან ტვერი დაიბერტყეთ მათ წინააღმდეგ დასამოწმებლად. გამოვიდნენ და სოფელ-სოფელ სიარული იწყეს. ყველგან ახარებდნენ და კურნავდნენ. მეოთხედ მთავარმა ჰეროდემ რომ გაიგო, რასაც იესო აკეთებდა, საგონებელში ჩავარდა ვინაიდან, ზოგი ამბობდა იოანე აღდგაო მკვდრეთით. ზოგიც ელია გამოჩნდაო, სხვები ერთი ძველი წინასწარმეტყველთაგანი აღმდგარაო. თქვა ჰეროდემ, იოანეს თავი მე მოუკვეთე, ეს ვინღა, ვისაც ასეთი ამბები მესმის, და უნდოდა მისი ნახვა. დაბრუნდნენ მოციქულები და უამბეს რაც გააკეთეს. წაიყვანა ისინი და ბეთსაიდად წოდებულ ქალაქთან ახლოს განმარტოვდა. მაგრამ ხალხმა მაინც შეიტყო და გაჰყვა მას. ისიც ღებულობდა მათ და ელაპარაკებოდა ღმერთის სამეფოზე. ხოლო ვისაც განკურნება ესაჭიროებოდა, კურნავდა. დღე რომ საღამოსკენ გადაიხარა, მიუახლოვდა 12 და უთხრეს. გაუშვი ეს ხალხი, რომ წავიდნენ და გარშემო სოფლებსა და დაბებში ღამის გასათევი და საზრდო იშოვნონ, რადგან უდაბურ ადგილას მიმყოფებით. მან კი მიუგო. თქვენ მიეცით საჭმელი. უთხრეს. ხუთი პურისა და ორი თევზის მეტი არაფერი გაგვაჩნია. თუ არ წავედით და საჭმელი არ უყიდეთ მთელ ხალხს. რადგან 5000-მდე კაცი იქნებოდა იქ. უთხრა თავის მოწაფეებს. ჯგუფებად დასხით ისინი. თითოში 50-მდე იყოს. ასე მოიქცნენ და ყველანი დასხეს. აიღო 5 პური და 2 თევზი. ზეცას ახედა, აკურთხა. დატეხა და მისცა მოწაფეებს, რომ ხალხისთვის ჩამოერიგებინათ. ყველამ ჭამა და გაცხა, ხოლო ნარჩენებით 12 გოდორი გააფსეს. და იყო. ერთხელ განმარტოებული ლოცულობდა და მოწაფეებიც მასთან იყვნენ. კითხა მათ იესო. რას ამბობს ხალხი, ვინა ვარ მე? მიუგეს. ზოგი ამბობს იოანე ნათლისმცემელიაო. ზოგი ელიათ ქთვლის. სხვები კი ამბობენ, ვინმე ძველი, აღმდგარი წინასწარმეტყველიაო. იესომ უთხრა. თქვენ თვითონ რას ამბობთ? ვინა ვარ მე? პეტრე მიუგო. ღმერთის ცხებული. მან კი მკაცრად უბრძანა, არავისთვის გაემხილათ ეს. უთხრა. მრავალ ტანჯვას გადაიტანს ძეკაცისა და უარყოფილ იქნება უხუცესების, მღვდელმთავრებისა და წიგნობრების მიერ. მოიკვლება და მესამე დღეს აღდგება. ყველას გასაგონად კითხვა. თუ ვინმეს უნდა გამომყვეს, უარყოს თავისი თავი. ყოველდღე აიღოს თავისი ჯვარი და გამომყვეს. ვინაიდან, ვისაც სურს თავისი სული იხსნას, იგი დაღუპავს მას. ხოლო ვინც ჩემი გულისთვის დაღუპავს თავისულს, იგი იხსნის მას. რადგან რა სარგებელია ადამიანისთვის, თუ მთელ წუთი სოფელს შეიძენს, თავის თავს კი დაღუპავს ანავნებს. ვინაიდან ვისაც ჩემი და ჩემი სიტყვების რცხვენია, კაცის ძესაც შერცხვება მისი, როცა მოვა თავისი მამისა და წმიდა აგელოზების დიდებით. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. არიან ზოგიერთნი აქ მდგომთაგან, რომლებიც არ იგემებენ სიკვდილს, სანამ ღმერთის სამეფოს არ იხილავენ. ამ სიტყვებიდან 8 დღის შემდეგ წაიყვანა პეტრე, იოანე და იაკობი და მთაზე ავიდა სალოცავად. როცა ლოცულობდა, მისი სახის იერი შეიცვალა, ხოლო მისი სამოსელი მოელვარე და სპეტაკი გახდა. დაჰა ორი კაცი ესაუბრებოდა მას, მოსე და ელია. დიდებაში გამოჩნდნენ და ელაპარაკებოდნენ მის გამოსვლაზე, რომელიც იერუსალიმში უნდა აღსრულებულიყო. პეტრე და მასთან ყოფნი ძილით იყვნენ დამძიმებული. როცა გამოფხიზლდნენ, იხილეს მისი დიდება და მასთან მდგომი ორი კაცი. ისინი რომ შორდებოდნენ მას, პეტრემ უთხრა იესოს: მოძღვარო, რა კარგია ჩვენთვის აკოფნა. მოდი გავაკეთოთ სამი კარავი.
ერთი შენ, ერთი მოსეს და ერთი ცელიას. ვინაიდან არ იცოდა რას ლაპარაკობდა. ამას რომ ამბობდა, ღრუბელი გამოჩნდა და დაჩრდილა ისინი. ღრუბელში რომ შევიდნენ, შეეშინდათ და გაისმა ხმა ღრუბლიდან, რომელიც ამბობდა. ეს არის ძე ჩემი რჩეული, მას უსმინეთ. ეს ხმა რომ გაისმა, ისო მარტო აღმოჩნდა. ისინი კი დადუმდნენ და არავისთვის უთქვამთ, რაც იმ დღეებში იხილეს. მეორე დღეს მთიდან რომ ჩამოვიდნენ, უამრავი ხალხი შეეგება მას. დაჰა, კაცმა შეყვირა იმ ხალხში. მოძღვარო გევედრები, ჩემს ვაშს მოხედე, რადგან მხოლოდ შობილია ჩემი. აჰა, სული იპყრობს მას, მოულოდნელად აგივლებს, ძირს ახეთქებს, დუშს ადენს და ძნელად თუ განშორდება ნაკვემს. შევევედრე შენს მოწაფეებს, რომ განედევნათ, მაგრამ ვერ შეძლეს. იესომ თქვა, ჰოი ურწმუნო და უკუღმართო თაობავ, როდემდე ვიყო თქვენთან და გითბინოთ, აქ მომგვარე შენი ვაჟი. ვიდრე მოვიდოდა, ეშმაკმა ძირს დაახეთქა და კუნჩხვაში ჩააგდო. იესომ შერის ხარაწმი და სული, განკურნა ყრმა და მამამის ჩააბარა. ყველა გაოცებული იყო ღმერთის სიდიადით. და რა კი ყველას უკვირდა იესოს ნამოქმედარი, უთხრა თავის მოწაფეებს. ყურად იღეთ ეს სიტყვები. კაცის ძე გადაცემულ იქნება ადამიანთა ხელში. მაგრამ ვერ მიხვდნენ ამ ნათქვამს და დაფარული იყო მათთვის, რათა ვერ ჩასწვდომოდნენ. თან ეშინოდათ, რომ ეკითხათ ნათქვამის აზრის შესახებ. თუმცა ერთი აზრი კი გაუჩნდათ, ვინ უფრო დიდი იყო მათ შორის. იესომ იცოდა მათი გულის ფიქრები. მოიყვანა ბავშვი და გვერდით დაიღენა. უთხრა მათ, ვინც ღებულობს ამ ბავშვს ჩემი სახელით, ის მემღებულობს. ხოლო ვინც მემღებულობს, ის ჩემს მომავლინებელსაც ღებულობს. ყველა თქვენგანში უმცირესი კი ყველაზე დიდი იქნება. მიუგო იოანემ პასუხა. მოძღვარო, ჩვენ ვნახეთ ვიღაც, ვინც შენი სახელით ზდევნის ეშმაკებს და დაუშალეთ მას, რადგან ჩვენ არ მოყვება. იესომ უთხრა, ნუ დაუშლით, ვინაიდან ვინც თქვენ წინააღმდეგ არ არის, თქვენ კენაა. მისი ამაღლების დღეები რომ მოახლოვდა, პირი იერუსალიმში ასასვლელად იბრუნა. წინდაწინ მიავლინა მაცნეები. ისინიც გაემგზავრნენ და შევიდნენ სამარიელთა სოფელში, რათა ადგილი გაემზადებინათ მისთვის. მაგრამ იქ არ მიიღეს იგი, ვინაიდან სახე იერუსალიმისკენ წასასვლელად ჰქონდა მიმართული. ეს რომ მისმა მოწაფეებმა, იაკობმა და იოანემ დაინახეს, უთხრეს. უფალო, გინდა ვიტყვით, რომ ცეცხლი ჩამოვიდეს ციდან და მოსპოს ისინი, როგორც ელიამ გააკეთა. მაგრამ ის მიბრუნდა მათკენ, გაუჯავრდა და უთხრა, არ იცით, ვისი სული სანიხართ. ვინაიდან ძეკაცისა ადამიანთა სულების დასაღუპად კი არა, სახსნელად მოვიდა და წავიდნენ მეორე სოფელში. გზას რომ ადგნენ, ვიღაცამ უთხრა, გამოკვები, სადაც კი წახვა. იესომ უთხრა, მელიებს სოროები აქვთ და ცის ფრინველთ ბუდეები. კაცის ძეს კი თავის მისადრე კი არ გააჩნია. მეორეს კი უთხრა, გამომყევი. მან თქვა, უფალო, ნება მომეცი, ჯერ წავიდე და მამა ჩემი დამარხო. მან კი მიუგო, მკვდრებს დაანებე თავიანთი მკვდრების დამარხვა. შენ კი წადი და იქადაგე ღმერთის სამეფო. სხვა მუთხრა, გამოყვები უფალო, ოღონდ ჯერ ნება მომეცი, შინაურებს გამოვემშვიდობო. უთხრა მას იესომ, ვინც გუთანს უდგას და თან უკან იყურება, ღმერთის სამეფოსთვის არ გამოდგება. თავი მეათე. ამის შემდეგ სხვა 70 ამოარჩია უფალმა და ორ-ორი მიავლინა წინასწარ ყველა იმ ქალაქსა და სოფელში, სადაც მისვლას აპირებდა. უთხრა მათ, სამკალი ბევრია, მუშა კი ცოტა. ამიტომ ევედრეთ სამკალის უფალს, რომ გამოგზავნოს მუშაკნი თავის სამკალში. წადით, აჰა მე გაგზავნით თქვენ, როგორც კრავებს მგლებს შორის. არც ქისა წაიღოთ თან, არც აბგა, არც ფეხსაცმელი, არც არავინ მოიკითხოთ გზაში. რომელ სახლში შეხვალ, თავდაპირველად თქვით, შვიდობა ამ სახლს.
თუ იქნება იქ მშვიდობიზე, მასზე დაივანებს თქვენი მშვიდობა. თუ არა და თქვენმე დაგიბრუნდებათ. იმავე სახლში დარჩით. ჭამეთ და სვით რაც ექნებათ. ვინაიდან მუშა ღირსია თავისი საზღაურისა. ერთი სახლიდან მეორე სახლში ნუ გადახვალთ. რომელ ქალაქშიც მიხვალთ და მიგიღებენ. ჭამეთ რასაც შემოგთავაზებენ. განკურნეთ იქ მყოფი სნეული და უთხარით. მოგიახლოვდათ თქო ღმერთის სამეფო. ხოლო თუ რომელიმე ქალაქში არ მიგიღებენ, ქუჩაში გამოსვლისას თქვით. თქვენი ქალაქის მტვერს, ფეხებზე რომ მოგვეკრო, ვიბერტყავთ თქვენს წინაშე. ოღონდ ესეც იცოდეთ, რომ მოგიახლოვდათ თქო ღმერთის სამეფო. გეუბნებით, სოდომისთვის უფრო ასატანი იქნება ის დღე, ვიდრე იმ ქალაქისთვის. ვაი შენ ქორაზინო და ვაი შენ ბეთსაიდა, რადგან ტვიროსა და სიდონში რომ მომხდარიყო ძალთაქმედებანი რაც თქვენთან მოხდა, დიდი ხნის წინ ძაძებსა და ნაცარში მსხდომარენი მოინანიებდნენ. ტვიროსისა და სიდონისთვის უფრო ასატანი იქნება განკითხვისას, ვიდრე თქვენთვის. შენ კი კაპერნაუმო, განაცამდე ამაღლდები, ჯოჯოხეთამდე დაეშვები. ვინც თქვენ მოგისმენთ, მე მომისმენს. თქვენი უარმყოფელი მე უარმყოფს. ჩემი უარმყოფელი კი ჩემს მომავლინებელს უარყოფს. სიხარულით დაბრუნდნენ 70-ნი და ამბობდნენ. უფალო, შენი სახელით ეშმაკებიც კი გვემორჩილებიან. მან კი უთხრა მათ. ვუყურებდი სატანას ელვასავით რომ ვარდებოდა ციდან. აჰა გაძლევთ თქვენ ძალაუფლებას გველთა, მორიელთა. და მტრის ყოველგვარი ძალის დასათრგუნად, თქვენ კი არაფერი გევნებათ. თუმცა ის კი ნუ გახარებთ, რომ სულები გემორჩილებიან, არამედ გიხაროდეთ ის, რომ თქვენი სახელები ზეცაშია ჩაწერილი. იმ დროს გაიხარა სულში იესომ და თქვა, გმადლობ შენ, მამაო, უფალო ცისა და მიწისა, რომ ბრძენთა და გონიერთ დაუფარეს და ჩვილებს გამოუცხადე. დიახ, მამა, რადგან ასე იყო მოსაწონი შენ წინაში. ყოველივე მამისგან გადმომეცა და არავინ იცის, ვინ არის მამა გარდა ძისა. Და არავინ იცის, ვინ არის ძე გარდა მამისა. Და იმისა, ვისაც ძე სურს რომ განუცხადოს. მიუბრუნდა მოწაფეებს და ცალკე უთხრა. ნეტარია თვალები, რომლებიც ხედავენ, რასაც თქვენ ხედავთ. რადგან გეტყვით, რომ მრავალ წინასწარმეტყველსა და მეფეს სურდა ენახა, რასაც თქვენ ხედავთ, მაგრამ ვერ ნახა. ესმინა, რასაც თქვენ ისმენთ, მაგრამ ვერ მოისმინა. აჰა, ერთი რჯულის მცოდნე წამოდგა და გამოსაცდელად კითხა. მოძღვარო, რა უნდა გავაკეთო? იესომ უთხრა, რჯულში როგორ წერია, შენ როგორ კითხულობ? მან უპასუხა, შეიყვარე უფალი ღმერთი შენი. თელი შენი გულით, თელი შენი სულით, თელი შენი ძალითა და თელი შენი გონებით და მოყვასი შენი, როგორც თავი შენი. უთხრა მას იესომ, სწორად მიპასუხე, ასე მოიქეცი და იცოცხლებ. მაგრამ მას თავის გამართლება უნდოდა და კითხა იესოს, ვინ არის ჩემი მოყვასი? მიგო იესომ და უთხრა მას, ერთი კაცი იერუსალიმიდან იერიხოს მიდიოდა. თავს დაესხნენ კაჩაღები, რომლებმაც ტანსაცმელი გახადეს. დაჭრეს და წავიდნენ. ის კი ნახევრად მკვდარი მიატოვეს. შემთხვევით ერთმა მღვდელმა ჩამოიარა გზაზე. დაინახა იგი და გვერდი აუქცია. ლევიანმაც ჩაიარა იმ ადგილას. დაინახა და მანაც გვერდი აუქცია. მერე ვიღაც სამარიელმა გამოიარა. დაინახა და შეიბრალა. მივიდა. ზეთითა და ღვინით მობანა ჭრილობები, შეუხვია, შესვა თავის პირუტყვზე, მიიყვანა სასტუმროში და უპატრონა. მეორე დღეს სანამ წავიდოდა, ორი დინარი ამოიღო, მისცა სასტუმროს პატრონს და უთხრა, იზრუნე მასზე და თუ ზედმეტი ხარჯი მოგივა, რომ დავბრუნდები გადაგიხდიო. როგორ ფიქრობ, იმ სამიდან რომელი იყო ყაჩაღების ხელში ჩავარდნილის მოყვასი? უპასუხა, რომელმაც წყალობა უღო მას. მაშინ უთხრა იესომ, წადიდა, შენც ასევე მოიქეცი. განაგრძეს გზა და შევიდა ერთ სოფელში. დედაკაცმა სახელად მართამ,
თავის სახლში მიიწვია იგი. მას ჰყავდა და სახელად მარიამი, რომელიც იესოს ფერხთით დაჯდა და მის სიტყვას ისმენდა. მართა კი გულუხვად გამასპინძლებაზე ზრუნავდა. მივიდა და უთხრა: უფალო, თუ არ განაღლებს, რომ ჩემმა და მარტოდ დამტოვა სამასპინძლოდ, უთხარი მომეხმაროს. მიიგო უფალმა და უთხრა: მართა, მართა, შენ ბევრ რამეზე ზრუნავ და წუხარ, საჭირო კი მხოლოდ ერთია. მარიამმა უკეთესი წილი ამოირჩია, რომელიც ვერ წაერთმევა. მოგესალმებით. მადლობა უფალო, დღევანდელი დღისთვის. იესო ქრისტე, დღეს შენს წინაშე შევიკრიბეთ შენი სახელის მოწმუნენი. ვცდილობთ უფალო, შენი სიტყვის შესწავლას და შენი დახმარებისა და მოწყალების იმედი გვაქვს ამ სასარგებლო საქმეში, რადგან საკუთარი ძალებით მხოლოდ დაცემის ნიჭი მოვდგამს ცოდვილი ბუნებით. მამაო, გთხოვთ შენი შვილები იესო ქრისტეს შენი პირმშო სახელით, შეგვეციე, გაგზავნე რწმენაში და ჭეშმარიტების შემეცნებაში, სიყვარულში და კეთილ საქმეებში, რომ იმდალო ცვილ დღეს, როდესაც შეხვდებით, სირცხვილმა ვერ შეძლოს იმ სიხარულის დაკნინება, რომელიც შენ შვილებს ველოდება. დაიყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნეო დიდი დოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამი. მადლობთ. მოგესალმებით. ლუკა სახარების მეცხრე და მეათე თავებში საკუთარი სახელებია. იოანე ითარგმნება როგორც ღმერთი არის მოწყალე, ელია, ჩემი ღმერთია უფალი, ბეთსაიდა, შედგება ორი სიტყვისაგან, ბეთ ნიშნავს სახლს, ხოლო მეორე ნაწილი არის ზნა, საიდან ნიშნავს ნადირობის ან თევზჭერის ადგილს. ეს იგი ბეთსაიდა გამოდის, რომ ეს არის სახლი ნადირობისა, ანუ ადგილი თევზჭერისა. პეტრე ითარგმნება როგორც კლდე, იაკობი, ცბიერი მატყუარა, ფეხის დამდები, მოსე, წლიდან ამოყვანილი, იესო, მირონცხებული. სამარია, გეოგრაფიული სახელი, ითარგმნება როგორც სათვალთვალო კოშკი, სადარაჯო ადგილი. იერუსალიმი, შვიდობის ქალაქი, შვიდობის უფლობა. მეათე თავში გეოგრაფიული სახელი ქორაზინი, ითარგმნება როგორც საიდუმლო, მისტერია. განსხვავება ამ ორ სიტყვას შორის: საიდუმლო არის ის, რაც რაღაც ჯგუფისთვის დაფარულია, მაგრამ მისტერია არის, რომ საერთოდ ვერ ახსნი ამას ადამიანური გონების. იგი ქორაზინი არის, ეს არის საიდუმლო მისტერია. ტვიროსი ზოგან წერია როგორც ცური, ქართულ ტექსტში ასე იწერება, რუსულად ტვიროსი. ითარგმნება როგორც მეტოქე, როგორც კლდოვანი, წამახვილებული. სიდონი, მეთევზეობა, თევზჭერა. კაპერნაუმი, ორი სხვადასხვა ნაირი თარგმანი მოვიციეთ. ერთი არის ქაოსი, აღრეულობა, მეორე არის კაპერნაუმი, ნაუმის სოფელი. ნაუმი კი დინასამეტყველის სახელია და ითარგმნება როგორც ნუგეში. იერიხონი, ორი თარგმანი აქვს ამასაც, თვარის ქალაქი, ეს უფრო წარმართული სახელი მოიაზრება მასში, მაგრამ აქვს კიდე სხვა მნიშვნელობა, ეს არის ნელსურნელების ადგილი. მართა, ითარგმნება როგორც მბრძანებელი ქალბატონი, მოიაზრება მიწათმფლობელი, მეპატრონი, ოღონდ ქალი, და კიდე აზრი არის მასში ჩადებული როგორც გამაკონტროლებელი, ის ვინც აკონტროლებს თანამდებობისა და ძალაუფლების მქონე ქალი. ეს რაც შეეხება მართას. მარიამი, იესო ქრისტეს დედის სახელი, მისი სახელი არის ასევე მართას დაც, მარიამი, ებრაულად მირიამი. ორი სიტყვისგან შედგება: მური, ეს ნელსაცხებელი, მორ, და იამ, ზღვა. მეორე მნიშვნელობა არის მომავალი. მრავლობითში მურები, მური, სიგნალსაცხებელი მრავლობითში, ხანდახა მოიაზრებოდა როგორც ქორწინების ხამეები, ძლევამოსილების წყლები, და გვთავაზობენ კიდე ასეთ სხვა თარგმანს. მაორ, ორ არის ებრაულად ნათება, და შეიძლება იგულისხმებოდეს ვარსკვლავი, იამკი ზღვა. ეს იგი გამოდის, რომ ეს არის სტელა მარის, ანუ ზღვის ნათება, ვარსკვლავი ზღვისა. კიდე სხვა აზრი არის აღჩადებული, როგორც ადრე აღნიშნეთ, მარა სიმწარეს ნიშნავს, მეორე მნიშვნელობა არის კიდე ჯანყი და მწარე წყლები, შეიძლება ესე ვთარგმნოთ. ერთ-ერთი თარგმანი, რაც შემოგთავაზეს, არის ასევე ნანატრიშვილი, მარია, მირიამი იგივე. ეს რაც შეხება საკუთარ სახელებს ამ ორ თავში. სანამ საუბარს დავიწყებთ, ისეთი რამე დავთქვა: ჩვენი დანიშნულება არის, რომ თქვენ სურვილი გაგიჩნდეთ, მოგინდეთ, მოგწურდეთ, ნერწყვები მოგივიდეთ, ეს არის სული საკვები. ჩვენ ერთად რაც შეგვიძლია,
გამოვიტანოთ სუფრაზე ის მწირი რამ რაც შეგვიძლია შემოგთავაზოთ თარგმნილით, გათავისებით, ჩვენს მიერ გაგებული, აღქმული, გაგიზიაროთ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ამას არ დაჭერდეთ, იმიტომ რომ გაცილებით უფრო გემრიელი და კვებავი არის იქ ორიგინალში, ბიბლიაში, რომელიც უნდა იკითხოს ადამიანმა ისევ პარალელებით, ბიბლიური ადგილებით და კარგად გაიგებს. მე რაც შემიძლია, ეს უბრალოდ შემოგთავაზოთ, რაც გავითავისე და ამით იქნება მოგანდომოთ და წაგახალისოთ. მოხმო 12-ს მისამათ ძალა და ხელმწიფება ყველა ეშმაკზე და სნეულებათა განსაკურნებლად. მიავლინა თავისი მოეს 12 მოციქული ღმერთის სამეფო საქადაგებლად და სნეულთა განსაკურნავად. ისეთი თხობითი ტექსტი არის ლუკას სახარებაში, რომ ადამიანი ფიქრებს, ამას კიდე რა ახსნა უნდაო. მაგრამ მოდი ჩაუკვირდეთ რაღაც ის პატარა დეტალებს, რომელსაც არ იქნება სწორი თუ გადავახტებით. მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ 12-ნი თავად იესო პირველ რიგში გადაგებენ და მერე კურნავენ. ესე იგი მნიშვნელოვანია ეს ღვთის სიტყვის მიტანა ადამიანებთან, ღმერთის სამეფოს მათთვის გაცნობა, სასიხლო ამბავის მიტანა, რომ ევანგელიით მათი ცოდვები გამოსყიდულია. ეს არის ძალიან გასახარებელი ამბავი, რომ მათ, თუმცა ცოდვილი ადამიანები არიან, მიესვლებათ წმინდა ღმერთთან და ეს ხდება ცოდვების გამომსყიდველი საშუალებით, მესიით. ღმერთის სამეფო, სათასასუფეველი, იმ პერსონიფიცირებული იესოში, ღვთის წესში არის მათთან მიახლოებული. ამას ქადაგებდნენ მოციქულები, რომლებიც დადიოდნენ და მათ ჰქონდათ იმის უნარი, რომ სნეულებანი განეკურნათ და მიექცეთ ყურადღება, ხელმწიფება ყველა ეშმაკზეო. აი რატომ ყველა, ამას შემდეგ ცოტა მოგვიანებით აღნიშნავთ. უთხრა მათ, გზაში არაფერი წაიღოთ, არც კვეთხი, არც ფუთა, არც პური, არც ვერცხლი და არც ორი მოსასხამი. ნახეთ, ეს დავალება, რაც იესომ ჯერ 12-ს მისცა, ხოლო შემდეგ თავში 70 მისცა. ეს არის რაღაცა მოკლე პერიოდში იმ დროისთვის მათთვის მიცემული ამოცანა, დავალება, რომ ისინი უნდა წასულიყვნენ და ფაქტობრივად მომხდარიყო თითქოს იესოს ნათქვამის გამრავლება. იმიტომ რომ მაშინ ხომ არ იყო არც ტვიტერი, არც ფეისბუქი, არც ახალი ამბების, არც რადიო, არც ტელევიზია, წიგნების კითხვა ბევრ მარიცოდა და რო ჩამოეწერა ვინმეს და თქვათ ლუკას სახარება ან საქმე მოციქულა, რომ წიგნად გავრცელებული იყო, ეს ძალიან ძვირი იყო იმ პერიოდში. ესე იგი ერთადერთი საშუალება, რომ ადამიანთა ურთან მისულიყო სასიხარულო ამბავი, ის იყო ადამიანების გაგზავნა მოციქულებად და ერქვათ. ამიტომ და იმდენად ადგილას იყო იესო მისასვლელი, ის ხომ მაინც ადამიანურ ბუნებას ატარებდა და ყველა ადგილას მას უნდა რომ ისულიყო და მან ფაქტიურად გაამრავლა ამგვარად 12, შემდეგ 70, რომ სადაც მას სურვილი ჰქონდა რომ ისინი დაეგზავნა, თვითონაც მისულიყო, მან თავისი წარმომადგენლები გაუშვა. დავალება მისცა, რომ არ შეყოვნებული იყვნენ იმის გამო, რომ ახლა ვერცხლი დაეგროვებინათ, ორი მოსასხამი ჰქონოდათ თან და დალოცვით გაუშვა, რომ მათ არ მოაკლდებოდათ საკვები და ჯერი თავზე. რომელ სახლში შევიდოდნენ, იქ უნდა გაეთენებინათ. მითითება, რომ ერთი სახლი და მეორე სახლში არ უნდა ებლოთ. ანუ არ უნდა ესარგებათ იმით, რომ ვისთანაც მივიდოდნენ, უი ეს მასპინძელი არ მომწონს, მოდი ახლა ამავე ქალაქში სხვასთან გადავალო. არა. და დავალება ისევ ასეთია. თანმიმდევრობა მეექვსე მუხში ახარებდნენ და კურნავდნენ. ამისი ნიჭი და უნარები მათ მისცა. ახლა მეშვიდე მუხლიდან ვეცნობით ჰეროდეს, რომელმაც გაიგო ეს ამბავი და მას ნახეთ როგორ შიშები აქვს. მან იცის, რომ იოანეს თავი მოკვეთილი აქვს მისივე ბრძანებით და ეხლა ეს მის ისეთი რამ, რაც სასწაულებრივია. ხმა დაირხა, არის მკურნალი, რომელიც ასევე ქადაგებს სახარებას, ცოდვების მონანიებას და მეშვიდე მოხსწერია, საგონებელში ჩავარდაო. და კითხვა სასვავს, ვინ არის ეს? პასუხი სხვადასხვანაირია. ზოგი ამბობს, იოანე აღდგაოდა ჰეროდეს ამის ეშინია, იმიტომ რომ ის ხო წარმართია და ესე იგი ვისაც მე თავი მოჰკვეთე, ეხლა ის გამომეცხადებაო, ეს ჰეროდეს შიშები. ზოგი ამბობდა, ელია წინასწარმეტყველი გამოჩნდა, იმიტომ ხო ვიცით როგორ ძველ ათმაში წერია, რომ ელია ცოცხლად იქნა ცაში აყვანილი. სხვები ამბობდნენ, ერთი ძველი წინასწარმეტყველთაგანი აღმდგარაო. ეხლა ეს ისეთი მნიშვნელოვანი კითხვაა, რომ ყველა ადამიანს უნდა დაესვას. ვინც კი შეხებაში მოვა ბიბლიასთან, ვინც კი საერთოდ გონებაში ჩავარდება, ვინც მსოფლიოს კოსმოს შეხედავს და დაფიქრდება, ვინ რა გონია, ვინ არის იესო? და აი ეს კითხვა, თუ ვინ არის იესო, აგერ ჰეროდეს აწუხებდა ოღონდ წარმართულად, შემდეგ იესო კითხვას უსმენს მოწაფეებს და ისინი თავიანთ აზრს აცნობენ. მაგრამ მანამდე აქ ჩვენ ნახავთ, რომ მოცემული არის სასწაულებრივი გამრავლება საკვებისა. ეს დიდი სასწაული იყო, იმიტომ რომ ეს მოხდა ძალიან ბევრი ადამიანის თანდასწრებით და მატერიალურად ხელშესახები დასანახი იყო.
მანამდე თუ ხდებოდა ერთი ადამიანის მკურნალის ავადმყოფის განკურნება თითოთ აქ ერთ ბაშად, წარმოიდგინეთ, ამდენი ადამიანის გამოკვება მოხდა სასწაულებრივად გაჩენილი საკვებით. მაგრამ საინტერესოა, რომ შევაჯეროთ ის, რაც წერია სხვადასხვა სახარებაში, იმიტომ რომ მიაქციათ ყურადღება. ძალიან ბევრი სასწაულები არის დაწერილი ახალ აღთქმაში, მაგრამ ზოგიერთი სასწაული წელია მხოლოდ ერთ სახარებაში, ზოგი ორში ან სამში, და ორად ორი სასწაულია, რომელიც ოთხივე სახარებაში წერია. ორად ორი. მეორე სასწაული არის იესო ქრისტეს აღდგომა. ეს არის რეალური ფაქტი, რომელიც თავად იესოს მამაღმერთმა შეამთხვია, გააცოცხლა. ეს ხო სასწაული, მაგრამ ის პირველი სასწაული, რომელიც თავად იესომ მოიმოქმედა და რომელიც ოთხივე სახარებაში წერია, ეს არის საკვების გამრავლება 5000-მდე ან დროს მამაკაცის დაბურება. მამაკაცებს კი ქალებიც და ბავშვებიც ახლდნენ თავს. რითი? რა საშუალებით? 5 პურითა და 2 თევზის საშუალებით. ეს არის დიდი სასწაული. და ნახეთ ახლა რა ხდება. თუ შევაჯერებთ ერთმანეთში ამ ოთხივე სახარებას, ძალიან საინტერესო ისტორია არის ჩვენთვის მოცემული, რომელიც მე ადრე არ მისმოდა, იმიტომ რომ ამას რო წავიკითხავდი, გასაგებია საკვები გამრავლა და სწრაფად გავაგრძელებდი კითხვას. მაგრამ ამას წირა უსწრებს. მოწაფეები 12-ნი დაბრუნდნენ, დაღლილები არიან, არაქად გამოთრილებნი. აქ წერია, რომ საჭმელადაც კი ვერ იცვლიდნენ, ეს პარალელურ ადგილშია მარკოსთან მე-6 თავში. მრავლად იყო მიმსვლელ მომსვლელი. მოწაფეებს კურნავდნენ, იესო ხომ კურნავდა და კურნავდა და ისინი როგორც ადამიანები იყვნენ დაღლილები. იესო მიმართავს მოწაფეებს: წამოდით უდაბურ ადგილას, მხოლოდ თქვენ და მცირედ მოისვენეთ. აი ამ სიტყვებში, რომელიც მარკოსთან არის ჩაწერილი, ამ ამბავს რომ უსწრებს წინ, ჩანს იესოს მოწყალება. შეებრალა ეს 12 დაღლილი მოციქული, რომლებიც მცით იყვნენ წასულები, ისინი დაბრუნდნენ და მოიტანეს ამბავი, რომ მართლაც ის სახარება გაავრცელეს, რამდენად ეს მათთვის იყო იმ პერიოდში, იმ დროის მომენტში მათთვის დავალებული. დაღლილები არიან, წავიდნენ ისეთ ადგილას, სადაც იმედი ჰქონდათ, რომ განმარტოვებული იქნებოდნენ, თუმცა იესო მიცით, რომ ყველაფერი წინაწინ იცის. და რა ხდება? დაინახეს იესო და მისი მოწაფეები მიმავალნი, იცნო ისინი ხალხმა, ყოველი ქალაქიდან აედევნენ ფეხით და მათზე ადრე მივიდნენ იქ. წარმოგიდგენიათ, იესო და 12 მიდიან, რომ ცოდა მცირედ მოისვენო, ხალხი იქ დაასრებს. ადამიანი გაღიზიანდებოდა ამ შემთხვევაში, რა გაი, რა დავიღალე, რა მომასუნთქე, მაგრამ იესო ნახეთ როგორ იქცევა. შეებრალა ისინი, რომ დაინახა, რადგან ისინი სკავდნენ როგორც უმწყემსო ცხვრებს და დაუწყო მათ მრავალი რამის სწავლება. კიდე მიაქციათ ყურადღება. პირველ რიგში ხარება. იესო მათ ასწავლის და აქ ჩვენთან ლუკასთან წერია მე-11 მუხში, ვისაც განკურნება ესაჭიროებოდა, კურნავდა. იესო პირველ რიგში ლაპარაკობს ღმერთის სამეფოზე და შემდეგ კურნავს. დაღლილია იესო, მას მამაღმერთისგან აქვს სალა და მაინც ამას აკეთებს. მოწაფეები დაღლილებიან და ხა წარმოიდგინეთ ეს სიტუაცია. შეღამება მოდის, მოციქულები და განცულები არიან. საღამოსკენ რომ გადაიხარა, მიუახლოვდნენ 12-ნ და იესოს ეუბნებიან: გაუშვი ეს ხალხი, რომ წავიდნენ და გარშემო სოფლებსა და დაბებში ღამის გასათევი და სასრდო იშოვან, რადგან უდაბურ ადგილას ვიმყოფებით. აი მას ადამიანმა წაიკითხავს: პირველიც რა მოვარო, რა ეხლა იესოს ასწავლით თქვენ? ეს არის იქოს ჭკუას არიგებენ უფალს და ეუბნებიან, რომ ხა ეხლა მალე გაუშვი. იესო კი მიუბრუნდება და მათ ეტყვის: ეხლა მას შევაჯერებთ იოანესთან, რაც არის, იმიტომ როგორც გითხარით, ოთხივე სახარებაშია. კითხა იესომ ფილიპეს: სად ვიყიდოთ პური, რომ მათ ვაჭამოთ? ვიყიდოში უფრო მოიაზრება: სად მომნახოთ პური, რომ მათ ვაჭამოთ? იესო უსმავს, კითხავს ფილიპეს და მაშინვე ახსნა წერია მთხრობელისა, ესე იგი სულიწმიდა გვაგებინებს იოანე წერს. ამას გამოსაცდელად ეუბნებოდა იესო, თვითონ კი იცოდა, რასაც მოიმოქმედებდა. მიუგო ფილიპემ: თითოეულ მათგანს ცოტაოდანი მაინც რომ ერგოს, 200 დინარის პურიც არ ეყოფათ. ესე იგი, საუბარი არის რაღაც თანხაზე, 200 დინარის საფასურის პური, და რო გადახედეს 5000 მამაკაცი პლუს ქალები და ბავშვები და არ ეყოფათ ამდენიო. სხვა სახარებაში წერია, რომ აი 200 დინარი და წავიდეთ, კითხვის ნიშანია. წავიდეთ 200 დინარის პური ვიყიდოთ და ამათ მივცეთ საჭმელად. ეს მარკოსთან არის. ნახეთ იესო რას პასუხობს: თქვენ დააპურეთ, თქვენ მიეცით. აი ეს არის სასწაული. და თან ეს სასწაული როგორ ხდება? ამას აკეთებს თავად იესო. მოწაფეების მოვალეობა მათ დაუჯერო. ვერ ხვდებიან, მათ გონებაში ვერ ეტევა. მაშინვე ფული მოვიდა თავში და პული როგორ იყიდან და როგორ გაანაწილონ 5000 მამაკაცზე და მათ თანხლებებზე. და იესო კი მათ ეუბნება, რომ თქვენ დააპურეთ ისინი. და ამ დროს სცენაზე გამოდის, ბრჭყლებს სცენაზე, ანდრია, რომელიც აქ სახელდებით არის დაწერილი და
ანდრია ასეთამე სიტყვის, სიმო პეტრეს ძმა. ის ერთად ძალიან ხშირად ჩრდილში იყო ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იონესთან არის ჩაწერილი, ამბობს. ერთადმა მის მამოწაფე დაგანმა ანდრიამ სიმონ პეტრესმა მუთხრა: აქ არის ერთი ბიჭი, რომელსაც ხუთი ქერისპური და ორი თევზი აქვს, მაგრამ რა არის ეს ამოდენა ხალხისთვის? ნახეთ, ანდრია იტყვის, მას უკვე სულიწმიდა რაღაც ათქმევინებს, რომ აი გვაქვს პური, თუმცა ცოტაა და ამდენ ხალხს როგორ ეყოფეს. იგი ბოლოში ცოტა ურწმუნოება ადამიანური გონებიდან გამომდინარე, მაგრამ ის ამბობს, რომ რაღაც გვაქვს ჩვენ და იესო თქვა: დასხით ხალხი, სახარებებში ყველგან წერია, რომ იქ ხშირი ბალახი იყო. ბალახზე დასხდა ხალხი და ამით მინიშნება იმაზე, რომ პალესტინაში ეს ხდება გაზაფხულზე. იმიტომ რომ მხოლოდ გაზაფხულის ჟამს არის ახლა დამოწერილი ბალახი და შემდეგ ეს გადაიხრუკება, სხვა დროს არ არის და სხვა ადგილასაც ასევე ხდება დაპურება. ოღონდ სხვა რაოდენობის ხალხი არის შემოთავაზებული და სხვანაირი საკვები, იქ უკვე ბალახი არ არის ნახსენები. ეს რაღაცაზე არის მინიშნებელი გაზაფხული ბალახის ამოწერა და რა ხდება. თქვენ მიეცით, რომ უთხრა იესომ, ხუთი პური და ორი თევზი მიუტანეს მას და იესო რას ეკეთებს? პირველ რიგში იესო აკურთხებს ამას, მას მერე რაც ხალხი დასხდება, დატეხა იესომ პური და მისცა მოწაფეებს. ხოლო მოწაფეებს ხალხისთვის უნდა ჩამოერიგებინათ. ზეცას რომ ახედა, იესომ ამაღმერთი ჩართვა ამშაკ: აკურთხა და ლოცა ისინი, აქ ლოცვას მოიაზრება. იესო სულ გამოთმებით ლოცულობდა. ის იყო ჩვენთვის მაგალითი, რომ რაც არ უნდა დაღლილი ყოფილიყო, მაინც ადრე ადგებოდა განმარტოებელ ადგილას, იპოვიდა და ლოცულობდა. ის იყო ის მაგალითი, რასაც ის ჩვენ პირადად გვაძლევს და გვარცხენს. აკურთხა, დატეხა იესომ და მისცა მოწაფებს. აი ამ მომენტში, აი ამ სიტყვების დროს დატეხა და მისცა მოწაფებს, რომ მოხდა ეს სასწაული რამ, რომ ხუთი ქერის პურისგან იმდენი საკვები მივიღეთ, რომ გამოიკვება 5000 კაცი მამრობითი და მასთან თანხლები და არა მარტო ისინი გამოიკვებდნენ, არამედ კიდე ნარჩენები დარჩათ და 12 გოდორი. და 12 შემთხვევით არის 12 მოციქულები არ იყვნენ. ესე იგი იესომ იზრუნა არა მარტო იმ დღევანდელ მაცაზრუნავზე, რომ გამოკვებული ყოფილიყო ეს ხალხი, მსმენელები, საღამოხანია, ღარიფები არიან ისინი, სადაიარონ ახლომახლო სოფლები გაპარტახებული ადგილია მათ გამოკვებას და თან იესო მოწაფებზეც ისუნებს 12 გოდორი დარჩებად. მეჩვიდეთ მუხლი ძვირფასია უკვე ქრისტიანისთვის. ყველამ ჭამა და გაცხა. აქ ლაპარაკი არის სასწაულებრივად გაჩენილ საკვებზე, მათ რომ იმ წუთას, იმ დღეს ჭირდებოდათ გამოსაკვებად, მათი მატერიალური სხეულის დასანაყრებლად. მაგრამ ღმერთი სასწაულებრივად ჩვენ გვაძლევს ისეთ საკვებს, ბიბლიას რო კითხულობთ, რომ სასწაულებრივად მრავლდება ეს საკვები. როდესაც ერთი ადამიანი სულიწმინდის ფაგეს გააღებს, ისაუბრებს, ღმერთი მას ინსტრუმენტად გამოიყენებს, სხვები გაიგებენ, ახლა ისინი მიირთმევენ საკვებს, ესე მრავლდება ის და ჭამა და გაცხა. ესე იგი ეს არისო ისეთი გამოკვება, რომ ერთმანეთს უყურებენ აბა ნამცეცები და მოდი ახლა სხვასაც ერგოს, რომ ცოტა მომჭირნებ ჭამოთ. არა, არ ზოგავდნენ იმ მომანც. გაცხაო წერია, ყველა კარგად დანაყრდა და დანაყრდნენ ცოლშვილიანად, დედებიან დებიანად, ბავშვებიანად. აი ამ დანაყრების ქრისტიანული აზრი ფილიპელთა მიმართ წერილში წერია. პავლე მოციქულთან: ყოველივე მივიღე და უხვად მაქვს, ამბობს პავლე მოციქული, კმაყოფილი ვარ. მივიღე თქვენს მიერ გამოგზავნილი კეთილსურნელება, სამებელი მსხვერპლი, ღვთისთვის მოსაწონი. ჩემი ღმერთი კი ყოველ თქვენ საჭიროებას თავისი სიუხვისამებრ აღავსებს დიდებაში ქრისტე იესოში. პავლე მოციქული წერს, რომ ფილიპელებს მიმართ თავს ეუბნება, რომ მას გამოუგზავნეს მატერიალური გამოსაკვები. პავლე რომ ქადაგებდა, მაგრამ მას იმედი აქვს, რომ ღმერთი ყველა ქრისტიანის საჭიროებას დააკმაყოფილებს, გამოკვებავს, სულიერით აღავსებს და გააცხებს. და ეს ყველაფერი უნდა მოხდეს დიდებაში ქრისტე იესოში. მე-18 მუხლში ის წერია, რაც აღსენე, რომ განმარტოებულად ლოცულობდა იესო და იქვე დამატებული აქვს: მოწაფეებიც მასთან იყვნენ. ამ დროს დასვას იმ კითხვას, რაც ადრე იქნა გაჟღერებული ჰეროდესთან მიმართებაში: რას ამბობს ხალხი, ვინ ვარ მე? კიდევ ესე ტყვიან: ზოგი ამბობს, რომ იოანე ნათლისმცემელი, რაც ოცხდა, ზოგი ამბობს, ელია, ცათამაღლებული მომბრუნდა, ამბობენ ზოგნი, რომ ძველი აღმდგარი წინასწარმეტყველია. ისე იგი ამბავი ხუთოსნურად მიუტანეს იესოს. ეხლა იესო ამ კითხვას შემოუბრუნებს და დავასმას ესეთ კითხვას, რომელიც ყველა ჩვენს მსმენელს, ესე იგი ვინც ამას წაიკითხავს მსმენელს, ურში შეძის და მან ეს კითხვა უნდა გაითავისოს და პასუხი გასცეს: თქვენ თვითონ რას ამბობთ? ვინ ვარ მე? ვინ არის პიროვნებისთვის იესო? და ამ კითხვაზე პასუხის გაცემით განისაზღვრება მისი მარადიული ბედი. თუ იესო შენთვის არის უბრალოდ რაღაცა რელიგიის
ფიგურა, ჩაწერილი მკეთილი მოძღვრის შესახებ, ადამიანი, ან გამოგონილი სიუჟეტი, თუ ის შენთვის უფალი არ არის, უფალი შენი ძეღვთისა, ღმერთის ცხებული, როგორც პიტრესი უწერია, რაც არ უნდა კეთილი ადამიანი იყოს, შენი კეთილი საქმეები არ გიშველის და კეთილი საქმეებით ბრჭყალებში, ტონობით ხალხი მიდის ჩოჩოხეთში. იესო კითხვას სვავს, ვინ ვარ მე? პეტრე, ვიცით რომ არის სპიკერი, ესე იგი ის, ვინც როგორც ამ ჯგუფში 12 კაციან ჯგუფში არის უფროსი და ის ყველას ასწრებს ხოლმე სათქმელით და ხშირად შეცდომებით დაუშვა დაუსვი ამას და აქ დავიკითხავთ მერე მოგვიანებით, რომ არ იცოდა რა ეთქვა, ისეთი რამ თქვა დაბნეულობისაგან, მაგრამ აქ მას სული წმინდა ალაპარაკებს და პეტრე იტყვის: ღმერთის ცხებული. ესეთ რას ნიშნავდა ცხებული ებრაულად? არის მესია, მეშიახი. ესე იგი შენ ხარ ის, ვინც ჩვენთვის არის დაპირებული, რაც წერია რჯულის კანონში წინასწარმეტყველებთან, და მან ესეთი ფორმულირება მისცა: ღმერთის ცხებული ხარ. ესე იგი შენ გცხო ღმერთმა, სული წმინდით ხარ შენ ცხებული. აი ეს ორი სიტყვა, ღმერთის ცხებულიო, ეს აზრი, ეს რომ მას გაეშხერებინა, პეტრეს სული წმინდა მიაწოდა: დაპირებული, მეშია, მესია, რაც ითარგმნება ბერძნულად ქრისტე. იესომ კი მკაცრად უბრძანა მოწაფეებს: არავისთვის არ გაემხილათ. ნახეთ როგორი შემუბრუნება უცებ ასეთი რაღაცის, რომ როგორც იქნა მიხვდნენ მოწაფეები, პეტრე მათი სახელით ამბობს, რომ შენ ღმერთი ხარ, ღმერთის დაპირებული, მესია, და უცებ მესია მათ მიუბრუნდება უნება: არავის არ უთხრათ. განა ისეთი სასიხარულო ამბავი არ არის, რომ ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი სხვებისთვის ეთქვათ, მაგრამ გავითვალისწინოთ ის მომენტი, როდის ეუბნება ამას და რა მიზანი აქვს ამას. ესე იგი იესომ კაცრად უბრძანა მოწაფეებს. ისეთი ძმა არის გამოყენებული, რომელსაც სამხედრო პირები ჯარისკაცებს უბრძანებდნენ და აუცილებლად ესე დაავალებდნენ: ტრიბუნალს გადაეცემით, ამას არ შეასრულებ. კაცრად, არავისთვის არ გაემხილათ. აქ ორი რამ მოიაზრება. პირველი, ხალხის გული ისე არის უკვე გაქვავებული, რომ ბევრი სასწაულები ნახეს და ის, ვინც იესოში ძესხვთისას არ აღიარებდა, იმათ უკვე აღარაფერი აღარ ეშველებოდათ. ამიტომ მოწაფეებს უკვე აღარ უნდა ეთქვათ იმ პერიოდში, სანამ იესო კიდე არ არის იერუსალიმში ჯვარცმული, გოლგოთაზე, იერუსალიმის გარეთ, ქალაქის გარეთ, ეთყვის: არავის არ გამოხვალეს. იგი პირველი, რომ ეს არის როგორც სასჯელი, როგორც რისხვა ღვთისა იმ გულგაქვებულ ადამიანებზე, რომლებმაც ბევრი სასწაული ხილეს და მაინც ვერ დაიჯერეს. მეორე, რაც აქ მოიაზრება, რაც იგულისხმება, ძალიან ადამიანური მომენტი, რომ ვინც კი ამას გაიგებდა, რომ აი მოწაფეებიც კი ამბობენ, რომ ეს არის ღვთის მხსნელი, თავში ადამიანებს რა მოსდითითი, ეს თუ ჩვენი მხსნელია, მოდი ახლა წავიყვანოთ, გავამეფეთ ჩვენზე და ეს რომაელებს მოგვაშორებს, გაიმარჯვებს რომაელებსა და რა კარგია, მასთან კარგად ვიქნებით, ყოველთვის გვექნება საჭმელი, უფასოდ გაგვიმრავლებს საკვებს და ყოველთვის გვექნება ჯანმრთელობა, მკურნალებს გაგვიჯანსაღებს. აი ეს მოსდის ადამიანს, და ამიტომ იყო, რომ უმალ იესო ნებას დართავდა წარმართებს, რომელიც გასუფთავდებოდნენ, განიწმინდებოდნენ, განიკურნებოდნენ, რომ სხვებისთვის დაემოწმებინათ, მაგრამ აუკრძალავდა იესო თავის მოწაფეებს, რომ ებრაელებისთვის ეთქვათ: არავისთვის არ უნდა გაემხილათ ეს. უთხრა: მრავალ ტანჯვას გადაიტანს ძეკაცისა და უარყოფილ იქნება უხუცესების, მდამთავრებისა და მწიგნობრების მიერ, მოიკვლება და მესამე დღეს აღდგება. ნახეთ, აი ეს 12-ის გონებაში ვერ ეტევა. თუ ეს ღვთის მესია არის, მათ ესმით, რომ ეხლა განდიდებით უნდა მოვიდეს, ეხლა საუკეთესო პერიოდი დადგება და წარმოიდგინეთ პეტრეს, როგორც ადამიანს, როგორი აზრი გაუველებდა თავში: აი ეს არის ღვთის მესია და ეხლა რა კარგია, მის მოწაფეებში მე ერთ-ერთი წინდგომი, რა კარგი რამ მელის წინ, და უცებ მათ იესო ეუბნება: ტანჯვა მელის წინ, და ტანჯვა შემხვდება უხუცესების, მდამთავრებისა და წიგნობრების მიერ, მოიკვლება. აი მათ თავში როგორც ზარივით სცემდა ეს, რაც 22 მოხშწერია: მოიკვლება ძეკაცისა და მესამე დღეს აღდგება. მესამე დღეს აღდგება ძალიან ბევრს, თითქმის ყველას სულდა აღვიწყდა, არ მიაქციეს ყურადღება, და იესო რომ აღდგა, მათ არ ახსოვდათ, რომ ეს იესო მიწინასწარმეტყველა. ყველას გასაგონად კი ეს თქვა: თუ ვინმეს უნდა გამომყვეს, უარყოს თავის თავი, ყოველ დღე აიღოს თავისი ჯვარი და გამომყვეს. აქ ისეთი რამ არის ნახსენები, ეს უწერია ქრეიგ ქინერს, რომ პატიბულომ ქრეიქინერს, ეს უწერია, რომ ეს იყო რაღაც ჰორიზონტალური ძელი, რომელიც უნდა ეტარებინათ სიკვდილ მისჯილს, მთელი გზა ის უნდა გაევლოს სხვების დაცინვის ქვეშ, უნდა მისი უნდა იყოს ჯვარცმის ადგილას, და აი ამ ჯვარზე, ამ ძელზე, რომელსაც ის პატიბულომ თან ატარებდა, მასზე გააკრავდნენ. ესე იგი იესო ეხლა მოწაფეებს ეუბნება:
თუ ვინმეს უნდა რომ გამომყვეს, აი ეს პატიბულმეს ძელი ჰორიზონტალური, რომელიც არის განსაზღვრული დანიშნულება აქვს, რომ მასზე სიკვდილ მისჯილი უნდა გაეკრას თან ასეთი სამარცხნო და დამტანჯველი სიკვდილით, ყოველ დღე აიყოს თავისი ჯვარი და გამომყვესო, ასეთ რამეზე უბნება. ვინაიდან ვისაც სურს თავისი სული ხსნას, იგი დაღუპავს მას. ხოლო ვინც ჩემი გულისთვის დაღუპავს თავის სულს, ამბობს იესო, იგი იხსნის თავის სულს. ჩემი გულისთვის, ესე იგი იესოს გულისთვის, აქ სულის დაღუპვა მოიაზრება სიცოცხლე, სუნთქვა, რომელიც ადამიანს აქვს მიცემული. და აქ ძვირფა სიტყვებია ჩაწერილი. თუ მთელ წუთი სოფელ შეიძენ, ესე იგი ის, რაც ქვეყნიერებისა, ის, რაც მატერიალურია, თავს კი დაიღუპავ, რა სარგებელია მასში, რადგინდა შენ სულს ავნო და მარადისობაში დაიღუპო. განარჩობია, რომ მესიისთვის, რომელიც გაგზავნის მისიით და პირველ მისია, რომ შენი თავი ევანგელიზირებული მოხდეს და იწამო და მერე ყოველ გაიღო თავისი ჯვარი და გამოყვეო, სამეს მოხში როგორ წერია. და გაფრთხილებო, სამეექვსე მოხში წერია: ჩემი სიტყვების ვისაც რცხვენია, ძეკაცისა, ვინც მოვა, როცა მოვა ძეკაცისა და შერცხვება მისი, როცა მოვა თავისი მამისა და წმინდა ანგელოსების დიდებით. ესე რომ ის, ვინც ამ სიტყვებს წაეკითხავს, ის, ვინც თავის თავს ქრისტიანად თვლის, როცა საუბრის მომენტი დადგება, როცა ქრისტიანს კითხვას დაუსმევენ და მან პასუხნა გასცეს, რა სიცხულზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ მაშინ რწმენა არ ქონია. და შენ თუ რამის შეგცხვება იესოს ითქვა, რომელმაც გადაგარჩინა და გიხსნა, მაშინ ხომ ძალიან ლოგიკურია, მაშინ კაცის წესაც შეცხვება ამ პიროვნებისა, ვისაც მორცხობით იტყვის, რამდენი ხა თანამედროვე ქრისტიანია, ის რცხვენია, თუ ქრისტიანობა ჰქვიათ ნომინალურად არიან, რომ მოდი მოვერგოთ წუთის სოფელს, ცირა ცეკვები დაუშვათ ეკლესიებში, ან კიდე ისეთი რამ, რაც ახალგაზრდებს მოიზიდავს რაღაცა ჟანრი მუსიკისა, იმით რომ რცხვენიათ ღვთის სიტყვისა. ასეთ ადამიანებს ზიანად ქვამი, რომ ცეკაცისასაც შერცხვება მათი, როცა მოვა თავისი მამისა და წმინდა ანგელოზების დიდებით. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ არიან ზოგიერთნი აქ მდგომთაგან, რომლებიც არ იგემებენ სიკვდილს, სანამ ღმერთის სამეფოს არ იხილავენ. აი ამ მინიშნებით, რომ ღმერთის სამეფოს მალე იხილავენ, იმიტომ რომ ნახეთ, აქ არიან, რომლებიც სიკვდილს არ გაევლიან, კიდევ ცოცხლები იქნებიან, ღმერთის სამეფოს ნახევენ. თვით როგორ ტევად სიტყვებია და ბევრისთვის იქნებოდა საგონებელში ჩამგდები და როგორ, ესე იგი, რამოდენიმე იხილავს ღმერთის სამეფოს და მერე იგემებს სიკვდილს. ხო, ძალიან ბევრი რამე იყო, რაც მოწაფებისთვისაც დაფარული იყო, ვერგებულობდნენ. ეს კი არა ახალი ხმის წამკითხოსაც შეიძლება გაუჭიდეს ეს გადასვლა 27 მუხში: ვინ იგულისხმება, ვინ იქნებიან ისინი, ვინც ღმერთის სამეფოს იხილავენ და შემდეგ იგემებენ სიკვდილს? და პასუხი შემდეგ მუხშია გაცემული: ესენი არიან პეტრე, იოანე, იაკობი, იესოსთან ყველაზე დაახლოებული სამი მოწაფე, რომლებიც შეესწრებიან ისეთ სასწაულებრივ სურათს, ფერიცვალება რომ ქვია, რომ იქ მართლაც მაწინაშე იქნება ღმერთის სამეფო და მას ისინი თავის თვალით იხილავენ. ფერცვალების ამბავი ბევრჯერ დაგვიკითხავს, გვსმენია. მოკლედში გახსენებთ, რა ხდება: მოწაფეები ქარიან, მაგრამ მათ თვალები დაუმძიმდებათ, ორული მოედება მათ გონებას, ჩაეძინებათ. მაგრამ ამბავია ჩვენთვის მოწოდებული, რომ ორი კაცი ესაუბრებოდა იესოს. ვინ იყვნენ ესენი? მოსე და ელია. მოსე რჯულის კანონის ხალხისთვის მიმცემი ღმერთისგან, ელია წინასწარმეტყველთა შორის პირველი, რომელიც ღმერთის მიერ იქნა ატაცებული. ესენი მოვიდნენ იესოსთან. საოცარია, რომ მოწაფები ხედავდნენ ეს სამი მოწაფე: პეტრე, იოანე, იაკობი. და მაშინ აი ამ ორი მამაკაცის სახებაში რომ დაინახეს, შეიცნეს მოსე და ელია. აი ამ თუნდაც ამ პატარა მოკვლით ჩვენ მიხვდებით, რომ როდესაც სათასოს ბოლოში იქნება ჩვენი გადასვლა და ღმერთმა ინებოს, რომ ჭეშმარიტად ეს ასე მოხდეს, ჩვენ იმ თავითვე გავიგებთ რაღაც და სასწაულებრივად: ვინ იქნება დავითი, ვინ იქნება მოსე, ვინ იქნება ესაია წინასწარმეტყველი, ვინ დანიელი. და ისინი იქნებიან ჩვენი ახლობლები, იმიტომ რომ ბიბლიას რო ვკითხულობთ, ჩვენ ჯერად აგვწამს, რომ ისინი იყვნენ ჭეშმარიტად ცოცხალი ადამიანები, დედამიწაზე რო დადიოდნენ, მოკვდავები, მაგრამ ღმერთის მოსიყვარულნი, რომლებიც იქ სასუფეველში გადავიდნენ და შემდეგ ღმერთთან იქნებიან მარადისობაში და ღმერთმა ინებოს, რომ ჩვენც იქ ვიყოთ. ესე იგი, გამოჩნდნენ დიდებაში. რა მოიაზრება აქ? დიდებაში გამოჩნდნენო? მოიაზრება ის, რომ იესოს სახის იერი შეეცვალ, იესოს სამოსელი მოელვარე გახდა და სპეტაკი. იესო შედარებული ესეთ რაღაცას, რომელიც შიგნიდან ანათებს. ესე იგი, მთელი იესოს არსება ისე ასხივებდა, რომ ისი სამოსელი სპეტაკად და მოელვარედ ჩანდა. განა ეს არ არის დიდება? და ამ დიდებას კიდე ისით დაემატება, ესე იგი, ძეღვთისა, მოსე რჯულის კანონების დამწერი, ელია წინასწარმეტყველი და მერე მამა ღმერთი თავად, ჯერ ღრუბელი მათ, რო ისევ დაიცვას ეს ცოდული ადამიანები, გამოდის და იქიდან მათ ეუბნება: ეს არის ძე ჩემი რჩეული, მას უსმინეთ.
გაისმახმა ღრუბლიდან, რომელიც ამას ამბობდა. ეს არის დამოწმება თავად მამა ღმერთისა, რომ იესო არის ძეხვთისა და მას უნდა უსმინო. ნახეთ, მოწმედ გამოდის თავად მამა ღმერთი, სამების ჰიპოსტაზი. ამას წინ უსწრებს პეტრეს დაბნეულობა, რომ ამას ამბობდა უკვე მოსე და ელია წასვლას აპირებენ, ამბობს მოძღვარო რა კარგია ჩვენთვის აკუპნა, მოდი გავაკეთოთ სამი კარავი, ერთი შენ, ერთი მოსეს, ერთიც ელიას. აქ სიტყვა კარავი შემთხვევით არ წერია, მაგრამ მასში ხო იყო ესეთი კარობის დღესასწაული. ეს იყო ისეთი ზეიმი, როცა ხალხი ზეიმობდა ეგვიპტედან მონობიდან გამოსვლას, ისინი კარობში ცხოვრობდნენ და ეს იყო მაგაზე მინიშნება, რომ დადგება ჩვენს ცხოვრებაშიც ქრისტიანებისთვის, მორწმუნე ადამიანებისთვის ეს პერიოდი, რომ ჩვენ გამოვალთ აქედან, მონობის ქვეყნიდან, ეხლა გზაში ვართ. თუ მართლა ქრისტიანები ვართ ჭეშმარიტად, ჩვენ ცხოვრობთ ჩვენს აი ამ ნაგებობაში, რომელიც არის შედარებული ქოხს, და ეს არის კარობის დღესასწაულობის არსი. იმედი იმისა, რომ საბოლოოდ გადავალთ იქით, კარავი ხომ მოძრავი სახლი არის. და ეს მოსდის პეტრეს თავში, რომ აი ზეიმი, სასიხარულო, მოდი ახლა ერთ კარავში იყოს მოსე, მეორეში ილია, ერთიც შენ. ამას ამბობდა, შეწერილია, იმიტომ რომ არ იცოდა, რას ლაპარაკობდა. და შემდეგ ისე შეშინდებიან ამას მათემ სახარებაში წერია მეჩნდა თავში, რომ ამას რომ მოისმენენ, ეს არის ძეჩემი საყვარელი, რომელიც მოვიწმუნე, მას უსმინეთო, ამის გამგონენი პირქვე დაემხობიან სამივენი, ძლიერ შეშინდებიან და მათ დასჭირდებათ, რომ ისევ მოწყალე უფალი მივიდეს მათთან, შეეხოს მათ. ეს ლუკასთან ნაწერია, მაგრამ მათესთან ჩვენ პარალელებს უნდა ვიკითხოთ. შეეხო, შეხება არის ყოველთვის აი ხელს რომ მოკიდება სიყვარული, სითბოს გამჟღავნება, გამხნევება უფლისკენ, რომ უგეშინიათ ახლა. წამოდექით, ნუგეშინიათ ეს იესოს ბაგებიდან გამოსული სიტყვები. თვალი რომ აახილა შეშინებულ მოწაფეებმა, ვეღარავინ დაინახეს გარდა იესოსი. თიდან რო ჩამოდიოდნენ, ეს მათი სანწერია. იესომ უბრძანა მოწაფეებს და უთხრა: არაფერი მოყვეთ ამ ხილვის შესახებ, ვიდრე ძეკაცისა მკვერთით არ აღდგება. ნახეთ, დაუდო დრო და ვადები, უთხრა, სანამ ძეკაცისა არ გაცოცხლება. ესე წამოუფრინათ სამწუხაროდ თავიდან და როდესაც იესოს ჯვარზე გააკრავენ და ის ჯვარზე მოკვდება, მათ გლოვა ტირილი აქვთ გამართული, ძალიან რა თქმა უნდა გლოვობენ ამას, მაგრამ აგერ ფერიცვალების დროს ხუთხა იესომ, ვიდრე ძეკაცისა მკვრეთით არ აღდგებაო, არაფერი არ მოუყვეთ. ესე ამასაც იგივე დანიშნულება აქვს. პირველი დანიშნულება ის, რომ უკვე არის სასჯელი ღვთისრისხვენ ადამიანებს, რომელმაც ბევრი სასწაული ხილეს და მაინც გული გაიქვალეს. ეს უკვე იურიდიულად გაქვავებული გული აქვთ, როგორც ფარაონს ერთხელ გაიქვალა, მეორჯერ გაიქვალა, რამოდენიმეჯერ ფარაონმა გაიქვავა და მერე წერია უფალმა ფარაონს გული გაუქვავა. ეს ხდება ნებისმიერ ურწმუნო ადამიანში, რომელსაც ღმერთი ბევრჯერ თავის ძალაუფლებას ასწავლებს, გამოუცხადებს ცხოვრებაში, მოწყალებით მოიპყრობა მას და ის მაინც ურჩობას და ჯანხს აირჩევს. შემდეგ უკვე დადგება ისეთი მომენტი, რომელსაც უკვე არაფერი არ ეშველება, იმიტომ რომ ყველაფერს თავის საზღვარია. ღმერთმა დაგვიფაროს, რომ რომელიმე ჩვენ ცხოვრებაში ეს მოხდეს, ჩვენ ბოლომდე ღმერთს მივეწოდოთ და მას ჩამოვეკიდოთ. და აქ რა ხდება? იესო მათ დავალებას მისცემს, რომ არაფერს ეს არ მოყვნენ, სანამ იესო არ გაცოცხლდება. ლუკასთან წერია, რომ ისინი მდუმარედ იყვნენ, 36-ში წერია, დადუმდნენ და არავისთვის უთქვამთ, რაც იმ დღეებში იხილეს. არავისთვის უთქვამთ, იმიტომ რომ მათესთან წერია, რომ იესო მოთხრა მათ კაცრად: არავის არაფერი მოუყვეთ, სანამ ძეკაცისა მკვრეთით არ აღდგებაო. ვაგრძელებთ საუბარს. მეორე დღეს მთიდან რო ჩამოვიდნენ, ჩამოდიოდნენ, ამას აქ მნიშვნელობა. მოდიან ფერიცვალების მთიდან და უნდა შეუერთდნენ ისევ სხვა მოწაფებს. იესომ ხო სამი მოწაფე წაიყვანა თან. გამოდის, რომ 9 მოწაფე იქ იყო დატოვებული. ამ მოწაფეებს ისევ ის დავალება ჰქონდათ მიცემული, ვინც მათ მიაკითხავდა, ვისაც სჭირდებოდა გამხნევება, ეს კი ყველა სჭირდება. ცოტა სასუფეველზე საუბარი ხარება, მათ უნდა ეხარებინათ, ესწავლებინათ და მერე ვინც განსაკუთრებელი იყო, განეკუთვნებინათ. მაგრამ აქ ესეც საოცარ სურათს ვხედავთ და ეს ლუკასთან არ არის ჩაწერილი, ისე უნდა შევაჯეროთ. მარკოსთან არის მეცხრე თავში, რომ ნახა მოწაფეების ირგვლი ბევრი ხალხი და მოწაფეებთან მოკამათე მწიგნობრები. ესე იგი, იესო მოდის სამოწაფესთან ერთად, თიდან ჩამოდის და ხედავთ, რომ წიგნობრები, ეს წიგნის ჭიები, რომელსაც რწმენა არ აქვს და რომელიც ასოებზე არიან გამოკიდებული და მათთვის ეს სიკვდილით მთავრდება, იმიტომ რომ არ გააცოცხლეს სული, ეკამათებიან იესოს იმ ცხრა მოწაფეს. მაშინვე შენიშნა მთელმა ხალხმა იესო, გაუცნენ, მორბოდნენ იესოსთან და ესალმებოდნენ. ჰკითხა იესო მათ: რაზე ედავებით ამათ? ესე იგი, იესოს უნდა გაარკვიოს, რომ რო კამათობენ წიგნობრები მოწაფეებთან, რაშია საქმე? ხალხიდან ერთ-ერთმა მიუგო, ეს მარკოსთან არის ფუდაწლებით: მოძღვარო, შენთან მოვიყვანე ჩემი ვაჟი, რომელსაც უტყვის სული ხავს, სადაც შეიპყრობს ძირთან არცხებს, დუშს ადენს, კბლებს აღჭიალებენ, აღჭიალებინებს და
აშეშებს. შენს მოწაფეებს ვთხოვე, ამას მიაქციეთ ყურადღება. შენს მოწაფეებს ვთხოვე, განედევნათ, მაგრამ ვერ შეცვლეს. ესე იგი, აი, რაზე არის კამათი. ფაქტობრივად დარცხვენილები არიან ეს ცხრა მოწაფე. კამათი დაუწყეს მწიგნობრები და რაზე შეიძლებაობენ მწიგნობრები. შაბათს რატო ინკურნებით, რატო არიცავს წესებს, რატო ხდება განბანა და მთელი რიტუალები და საბაბი აქვს მწიგნობებს, რომ აი, თქვენ არა თქვით, რომ განკურნება შეგვიძლია, აი, ამის განკურნება ვერ შეძლითო. და აქ იესოს პასუხი როგორია? ჰოი ურწმუნოთაობა, როდემდე ვიქნები თქვენთან? როდემდე უნდა გითმინოთ? მომიყვანეთ. ეს წერია მარკოსთან, ლუკასთანაც იგივეა. ესე იგი, აქ ვხედავთ იესოს, რომელიც არის განცვიფრებული, მაგრამ უფრო ძალიან დასერდიანებული და გულდაწყვეტილი, რომ როდემდე. ბიბლიის მკვლევარები და მქადაგებელი ამას ამბობს, რომ ეს ეხება არა მარტო ხალხს, რომლებიც იქ სეირის საყურებად არიან, ზოგს ავადმყოფი უყვარს მოყვანილი, არა მარტო ამ ხალხის გასაგონად და მათი მისამართით, არამედ ეს ეხება იმ ცხრა მოციქულსაც, რომლებიც მის გარშემო არიან და ასე შერცხვენ. შერცხვენ, რომ მათთან მოიყვანა მამა, ავადმყოფი და ვერ განკურნეს. და მერე თქვენ ჩვენ სახარებიდან ხვებულობთ, რომ შეეკითხებიან, რატო ვერ შევძელით განკურნება? ეს მათესთან არის მეშნუნ თავში ჩაწერილი. თქვენი მცირერწმენის გამო. სხვაგან წერია პარალელ ადგილას, ურწმუნოების გამო. მაგრამ აქ მთავარი საერთოდ აქცენტი ამაზე გადავიტანოთ. ჰოი ურწმუნო თაობავ, როდემდე იქნები თქვენთანო? ეხება მათაც, ვინც ხალხი არის იქ, ეხება მოწაფეებსაც, იმიტომ რომ გავიხსენოთ, რაც პირველ მუხში ეწერა, ყველა ეშმაკეულზე მისცა იესომ მოწაფეებს იმისი უნარი, ყველაზე, იქ ხაზია გასასმელი ამ სიტყვაზე, რომ მათ განეკურნათ. ესე იგი, რა გამოდის? ცირერწმენა აღმოჩნდა იმ ცხრას, რომ დაინახეს საშნელად დაავადებული ეს ბიჭი, რომელიც იტანჯებოდა ეშმაკეულისაგან. მათ რაღაც ეჭვები შეეპარათ, რომ ვაიდა ეხლა ჩვენ მოძღვრის დახმარება დაგვჭირდეს, სად არის აქამდე, რატო არ მოდის, ვაიდა ვერ განკურნა. ესე იგი, თავისი მცირერწმენისა გამო მათ ვერ შეძლეს, ესე იგი ურწმუნობა გამოამჟღავნეს. და ზოგი იტყვის, რომ იესოს გული ადგინეს, როცა ჯვარცმული იყო და ხალხი მას აძაგებდა და ჩირკცხებდა, აგინებდა, ურწმუნობას გამოხატავდა. ესეც იყო. მაგრამ იმ ხნის განმავლობაში, როცა იესო ქადაგებდა, მას მერაც მარ სასწაულები ჩაედინა. ესეც მას ძალიან გულს უკვავდა და ასევდიანებდა, როცა ის მათ პირდაპირ გულში და გუნებაში იყურებოდა და ხედავდა, რომ ისინი დიდ ურწმუნოებას გამოხატავდნენ. და ამიტომ იყო მის ბაგებიდან ამოსული, რომ როდემდე გაგრძელდება ეს. და მადლობა ღმერთს, რომ შემდეგ მოწაფეებს, რასაც ეტყვის, ჩვენთვისაც არის გასაგება ჩაწერილი, რომ რა გჭირდება. ის, ვინც ურწმუნოა, ის, ვინც ცირად მორწმუნია, რა გჭირდება, იცით? ლოცვა და მარხვა. ბევრშიც დამაბნეველია სიტყვა მარხვა ისმით, რომ არ ჭამო ხორციელი, ხორცის განსაჭმელის სხვანაირ საკვა მიიღო. მაგრამ მარხვა არის ნებისმიერ ისეთი შეზღუდვა ადამიანი, რომ დაიდებს და მას გააკეთებს არა დიეტის გულისთვის, არა წონაში დასაკლებად, მარხვა არის, როდესაც მთელი შენი გონება დაკავებული იქნება ღმერთს, რომ შენი თავი მიუძღვნა. და შემდეგ ის საერთოდ სურვილს დაგიკარავს, რომ გაძღე საჭმელით, ნუგბარით, თორე ცოტა საკვების მირთმევა ესეც მარხვაში შედის. ესე იგი, აი ასეთი საშნელი ავანტყოფობა, რაც ამ ბიჭს ჰქონდა შეყრილი, ეს იყო ძალიან მძიმე სიტუაცია, მძიმე შემთხვევა ავანტყოფობისა. განიკურნება წმენით, წმენა უნდა ჰქონდეს იმას, იმით რომ უფალმა მიანიჭამათ ეს უნარი. განკურნების უნარები ახლა ადამიანებს ჩვენ საუკუნეში არ აქვთ. ეს მაშინ იყო საჭირო დასამოწმებლად, რომ შემდეგ მწიგნობრებს მათთან არ ეკამათათ. და ეს უნდა ყოფილიყო მათთვის როგორც იმის მაჩვენებელი, რომ აინახეთ სახარებას, რომ ვქადაგებთ ევანგელიას, მამოწმებთ იმით, რომ ღმერთი გვაძლევს იმის საშუალებას, ეს სასწაულები მოხდეს. და ამას ღმერთი აკეთებს ამ ერთადერთი არხით, რომელიც არის რწმენა. რწმენა, ლოცვა, მარხვა. ეს არის ისეთი სამი რამ ერთად, რომელიც ქრისტიანს მოეთხოვება. ის ადამიანი, ვინც თავის თავს ქრისტიანს უწოდებს და ლოცვას ძალიან მოიკოჭლებს, იმან კითხვის ნიშანია და საერთოდ ქრისტიანი არის. ლოცვა ხო საყვარელ მამიკოსთან ურთიერთობა, მასთან საუბარი არის, მასთან გულის გადმოხურა და აღიარება, რომ შენს გარეშე არ შემიძლია. ჩვენთვის ეს ადგილი იმიტომ არის ძალიან ძვირფასი, რომ ლუკასთან კი არ არის ჩაწერილი, მაგრამ სწორედ ეს მამა ეუბნება, წარმართი ავანტყოფის შვილის მამა, რომ უშველეთ შენს ურწმუნოებას. აი, ნახეთ აქ როგორი კარგი მომენტია, რომ თუ კი რამ შეგიძლიაო, თუ კი რამ შენს ხელთ არის. ნახეთ 22 მუხში წერია მარკოზის 19 თავში. შეგვიბრალე და გვიშველე. იესო მუთხრა, თუ შეძლებ რომ ირწმუნო, მორწმუნესთვის ყველაფერი შესაძლებელია. ეს არის ერთი ვარიანტი თარგმისა. თუ შეძლებ რომ ირწმუნო,
მოწმეს ის ყველაფერი შესაძლებელია. მე უფრო ვემხრობი ვიხრები იმ ადგილის თარგმანისაგან, რომელიც დალაგებული არის კითხვითი წინადადების ფორმით. და კითხვითი წინადადების ფორმით კი ასე ჟღერს, რომ თუ შეგიძლია, მოწმესთვის ყველაფერი შესაძლებელია. ნახეთ, როგორი ორნაირად შეიძლება, ესე იგი, იესომ გაიმეორა მამის ნათქვამი და შემდეგ უთხრა: მოწმესთვის ყველაფერი შესაძლებელია და მე აღმოხდება ამ მამას, რომ უშველა ჩემს ურწმუნოებას ერედრება. და იქ სურათი არის დახატული, როგორ ჯერ ხმას აიმაღლებს, იმიტომ რომ იქ გარშემოყვული ხალხი ყველანი თავის ანტოფსას შესჩივლოდნენ და ერთმანეთის დასწრებაზე იქნებოდნენ. ეს შეხვირებს და ხმამაღლა მიმართავს: მიშველე მე. და მარტო ლუკასთან წერია, რომ ერთადერთი შვილი მყავს, ეს არის ჩემი ხოლოჩობილი ძე. ერთადერთი ლუკარი, რომელიც ამაზე ამახვილებს ჩვენს ყურადღებას, იმიტომ რომ იაიროსის ქალის შვილის განკურნებისას მხოლოდ ლუკამ გითხარა, რომ ეს ქალიშვილი მისი ერთადერთი შვილი იყო. სხვასგან შეიძლება სხვაგან წერია: მხოლოდ იაიროსის ქალიშვილი. შემდეგ ნაინელი ქურივის ძე რო გააცოცხლა ესომ, იქაც ლუკას უწერია და ეს სასწაულისათვის მარტო ლუკასთან არის ჩაწერილი. ერთადერთი ძე ხავდა ნაინელ ქურისო და ის გაუცოცხლა ესომ და აქაც: მხოლოდ შობილია ჩემი ძე ხვედრება, ჩემს ვარს მოხედე. და ეს თუ იცით კულტურული მდგომარეობა სოციუმში ის როგორ იყო, ესე იგი მოხუცებულობაში ასაკიან მშობლებს ერთადერთი შემწე და გამონკვებელი დამხმარე მათ ყავდათ ძე, რომელიც მათ მერე შემდეგ უშველიდათ. ეს იყო მათთვის იმედი, რომ მათი ღვთისგანბოძებული გვარი გაგრძელდებოდა და მათ შთამომავლობა ეყოლებოდათ. წყეულის დაწყრილი ოჯახის ესეთი კლემო ჰქონდათ იმ ოჯახებს, სადაც ან შვილი საერთოდ არ ეყოლებოდათ, ან ბაჟი არ გაუჩნდებოდათ. ამიტომ ის ევედრება, გევედრები, განდევნე მისგან ეს ავისული რომ განიკურნოს. აქ ცოტა დიდხან შევჩერდი, იმიტომ რომ ამას ძალიან ხვანაირი დატვირთვა აქვს, რომ აქედან ჩვენ რა უნდა ვისწავლოთ, რომ საჭირო არის ლოცვა, რწმენა და მარხვა, როდესაც ამის მომენტი დადგება, როცა ჩვენ გვაქვს მძიმე შემთხვევასთან საქმე, და მარხვა არის ღვთის გულისათვის მისი სიყვარულით ლოცვითა და მარხვით ყოფნა. იესო აკეთებდა ამას და შემდეგ, როცა მოწაფები მასთან იყვნენ, თქვა და ამის დრო და ჟამი არ იყო, მაგრამ დადგებოდა დრო ეს. საქმემოც უკლაში წერია, რომ ისინი მარხვით, სიტყვის მსახურებით, სულ ყოველთვის უფიქრდებოდნენ ის, რაც ნაწინასწარმეტყველები იყო და ამას ქადაგებდნენ. ეს რაც შეხება ამ ამბავს, მერე ყველა გაუცებული იყო ამ ღმერთის სიდიადით და ესე ერთმანეთს განცუფრებულები შეხურებდნენ. იესო კი მათ კიდევ გაუმეორებს, 54 მოხსენია, ნახეთ, სასწაული გაფრთხილება და რომ ესე მოხდება კიდევ. სასწაული არ ნახული და იესო ეუბნება 54 მოხში: ყურად იღეთ ეს სიტყვები, კაცის ძე გადაცემული იქნება ადამიანთა ხელში. 55 მოხში ისევ იგივეს კითხულობთ: ვერ მიხვდნენ ამათქვამს და დაფარული იყო მოწაფეებისთვის, რათა ვერ ჩასწვდომოდნენ. თან ისეთი გომარებაში იყვნენ, რომ ეშინოდათ, რომ კითხვა დაესვათ, ნათქვამის შესახებ აზრი ეკითხათ. შიში ჰქონდათ, ესე იგი რაღაცა მორიდება, შიში კი ხვდებოდნენ რაღაცა სასწაულებრივი რამ ხდებოდა მათ გარშემო, მაგრამ ბევრამეს კიდე ვერ აცნობიერებდნენ. ჩვენ ხო ვიცით, რომ მერე შემდეგ სულიწმინდა რომ გადავა მათზე და უკვე ეს ჰიპოსტაზი მათში დაივანებს იესოს გაცოცხლების შემდეგ, ისინი მთელი მათი ცოდვილი ბუნება გამოიცვლება და უკვე ხდებიან ისინი ღმერთის ინსტრუმენტები და ჭურჭლები. ეხლა ასეთი საუბრის შემდეგ, როდესაც იესო მათ ეუბნება, რომ ადამიანების ხელში გადამცემენ, მოკვდინებული იქნება ძე კაცისა, ამ ცოდვილ ადამიანებს რა მოსდით თავში? 56 მუხში კითხულობთ, რომ დაიწყებენ კამაც, ვინ უფრო დიდი იყო მათ შორის. აი ეს ამ ადამიანებს, ამ 12 მოციქულს, რომლებიც იესოსთან ერთად დადიოდნენ, გააკეთებინა რა? სიამაყე, შინაგანმა მეტი დურმა დამოკიდებულებამ. ეხლა მათ ექნებოდათ ერთმანეთის გასაზიარებელი, თავიანთი მისიდან ახალდაბრუნებულები იყვნენ და მაგ ქადაგებელ ესეთ რამეს ამბობს. ალბათ ერთი იტყო და მე სამი ყორუ გამოვაჯამთელე, სხვა იტყო და არა მე 4 საუხილე თვალები და ეხლა ალბათ კამათობენ, ვინ უფრო მაგარია. ზოგი იტყვის, რომ ეხლა ალბათ ისე პეტრეს მისცემს უპირატესობას და ეხლა შემოუბრუნებენ იესოს კითხვას და ალბათ ესე აქვთ გუნებაში, ვინ უფრო დიდი არის მათ შორის. სხვა სახარებაში წერია, რომ კითხვას ის როგორ დაუსმევენ, რომ ცათა სასუფეველში იქნება დიდი, მაგრამ ლუკასთან წერია, რომ მათი გულის ფიქრები რო წაიკითხა, რომ ცათა სასუფეველში დიდი კი არა, საინტერესოა მათ შორის ვინ იქნებოდა დიდი და იქ შეიძლება ყოფილიყო ანდრიან ფილიპე, რომლებიც თანდავლები იყვნენ, მაგრამ ფიქრობენ, იქნება ჩემი სახელი დაასახელოსო. ვაიდა იოანე თქვას ისე, რომელსაც ეს თავის მიდება უყო ყარა და საყვარელი მოწაფე იყო. ესე იგი მაინც შინაგანი ქიშბობა აქვს და უნდათ რომ თავის თავი მედიდურობი და სიამაყე წინ წამოიყვანა და ასეთ რამეს კითხულობთ, რომელიც ჩვენთვის არის ჯგუფის სასწავლებელი ქრისტიანებისთვის: მოიყვანა ბავშვი,
და გვერდით დაიყენა. ეხლა ეს ადგილი თუ ჩვენ ისევ არ ამოვიკითხეთ იმ სიუჟეტიდან, რაც ახალ აღმოსავლეთში ხდებოდა იმ პერიოდში, ვერ გავიკეთებთ. იმიტომ რომ 21 საუკუნეში ბავშვი არის უირასაყვარელია და აბა ყველანი ცენტრში არიან, ბავშვს სულები შეუსვლიან და აბა გაკერპებული ყავთ ბავშვი და როგორ ეთაყვანონ ესეთი საყვარელი ისეთი ლამაზია. მაგრამ იმ პერიოდში ბავშვი იყო მთელი სოციუმი და საზოგადოების ყველაზე დაბლა მდგომი. მაშინ ბევრი ბავშვი ჩჩებოდა, მაგრამ ცოცხლები ცოტანი გადარჩებოდნენ. ესე იგი სიკვდილიანობა ახალდაბადებულებში ან ყრმა ბავშვებში დიდი იყო. იღუპებოდნენ და სრულ ასაკს მამაკაცობისას ბევრი კი ვერ აღწევდნენ. ესეთი რამე არის გადმოცემით ცნობილი, რომ სანამ 12-13 წლის ასაკის არ გახდებოდა ახალგაზრდა ბიჭი, მას რაბინები არც აქცევდნენ ყურადღებას, იმიტომ რომ ისინი თვლიდნენ, ახლა 5-6 7 წლის ბიჭზე რატო დაგკარგო დრო, რაბინების ტვინში ეს იყო, ეს შეიძლება მაინც მოკვდეს და ამაზე დრო სხვა გავაცდენო. კატეგორია მასმე გამოგცა, იმიტომ რომ ესეთი აზროვნება ჰქონდათ. ესე იგი, გავიმეორებ, ბავშვები მით უმეტეს ღარიბ ოჯახში, ღარიბად ვინც იზრდებოდნენ და არანაირი ტახტის მემკვიდრეობაზე და სიმდიდრის დათრევაზე არ იყო საუბარი, რომ შემდეგ მას ეს სიმდიდრის მეპატრონის სახელი ჰქონდა და ბავშვი იყო ყველაზე დაბალი დონის და მოწაფეების გვერდით დააყენა იესონ ბავშვი და ეს გახდა ილუსტრაცია ჩვენთვის ქრისტიანებისთვის მოწოდებული, რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის მაგალითი თანდაბლობისა და იმისა, თუ როგორ უნდა მოიპრას ერთი ქრისტიანი მეორეს, მით უმეტეს როცა ეს მეორე არის ახალფეხადგმული რწმენაში ბავშვი ყრმა. სხვაგან წერია, რომ მარკოსთან მეცხრე თავში, რომ ჩააყენა მათ შუაში და მოეხვია. ინგლისურ თარგმანში არის ხელში აიყვანეს, ხელი რომ მოხვია და ხელში აიყვანა. აქედან შეგვიძლია ასაკი დავასკვნოთ, ფიქრობენ რომ შეიძლება ეს როც პეტრეს შვილი ყოფილიყო, თუ ეს ხდებოდა პეტრეს სახლში. სხვაგან არსად არ არის ნახსენები, მაგრამ ეს არის ვარაუდი. შეიძლება პეტრეს შვილი არც ყოფილიყო, მაგრამ ერთ-ერთი ღარიბული ოჯახის შვილი იყო, რომელსაც ფეხზე დადგომა შეეძლო, მაგრამ ისეთი ასაკის იყო, რომ ხელშიც აიყვანდა ხოლმე. იესომ ხელში აიყვანა, ხელი მოხვია მათ და ასეთ მაგალითს აძლევს. აი ესე უნდა მიიღოთ. ვინც ღებულობს ამ ბავშვს ჩემი სახელით, ის მემღებულობს. ხოლო ვინც მემღებულობს, ის ჩემს მომავლინებელს ღებულობს. თქვენგანში ყველაზე უმცირესიც კი ვინც არის, ყველაზე დიდი იქნება. არ უნდა შეგვეშალოს აქ და მას პარალელური ადგილი გვასწავლის. მათესთან ზუსტად ესეთი ადგილი, რომელიც არ წახწელი, ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი გასაღები სიტყვა წერია. ვინც აცნობს ერთ ამ მცირეთაგანს, რომელსაც მე ვწამვარ, მისთვის ჯობდა წისქვილის ქვა კიდებოდა კისერზე და ასე შემდეგ გახლოთ ალბათ ესეთი ადგილი. ეხლა ბავშვს არ აქვს იმის უნარი, რომ ვიღაცის ან რაღაცის წამდეს. ბავშვი იმის ბავშვი, რომ ბევრი რამე არ გაიგება. და ღმერთი ისეთი მოწყალია, რომ ბავშვი თუ ასეთ ასაკში გარდაიცვალა, როცა ჯერმას ცნობიერება არ აქვს და არჩევანი არ გაუკეთებია ბოროტებასა და სიკეთე შორის, ღმერთსა და კერპს შორის, იმას რომ რამე იწამოს, ამის უნარი არ აქვს. ესე იგი, აქედან ხვდებით, რომ რომელსაც მე ვწამვარო წერია, ესე იგი მოიაზრება ადამიანი, რომელიც რწმენაში არის ახალფეხადგმული და სწორედ ასეთ პიროვნებაზე წერია, რომ ესეთი არ უნდა შეაცდინო. არ უნდა მიეწოდო ისეთი რაღაც, რაც მისთვის დამღუპველია, იმიტომ რომ ეხლა მივიდა ის რაღაც გაგებასთან და ილუსტრაცია თანდაბლობისა ბავშვია. და ეს მე არ წეთყოდება რას მოსდევს. მოწაფეებს შორის ვინ უფრო დიდია? იესეუბნება, არა, თქვენ ბავშვი ვით უნდა იყოს. და ბავშვი ესეთი უნარი აქვს, რომ მიენდობა მშობლებს, მშობლები რასაკვებსაც მისცემენ, გახარებულია ის არ იკულებს იქ საჭმელისგან შედგება. მერე შესცირდება, მოსწყდება, ეთკინება მშობელთან გარბის. აი ნახეთ, როგორი ლამაზი შედარებაა ბავშვთან და თან კიდე ბავშვი არის, რომელიც ყველაზე დაბლა დგას და მოწაფეებს უნება, თქვენ ხო პირველობა გინდა, თქვენ გაინტერესებს თქვენ 12-ში რომელი უფრო მაგალი სასწაულ მოქმედი, ამ დროს ეს უნარები მას თავად უფალმა მისცა. ბავშვი თუ ნაიყოთ, ესე იგი ყველაზე დამდაბლებული, რომელსაც თავად არაფერი არ შეუქმნია, იმიტომ რომ ბავშვს არანაირი წვლილი არ შეუტანია საზოგადოებაში, მას არაფერი არ შეუქმნია, არც არაფერი ღვაწლი არ ჰქონია. უბრალოდ პატარა ადამიანია, რომელიც შეიძლება გარდაიცვალოს, შეიძლება გაიზარდოს. აი სწორედ ამას უნდა დაემსგავსოთ და აი ამ კუთხით არის ჩვენთვის ძვირფასი ეს ადგილი. ეხლა ასრაფოთ გადავალ გამის გაგრძელებაზე. ნუ დაუშლით, ვინაიდან ვინც თქვენ წინაამდე გარ არის, თქვენგან არის ეს 50-ე მუხში წერია. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. უცებ ამ საუბარში ზამუხეშად თვითონ იოანე ჩაეკვეხება. ესე იგი, საუბარი არის პირველობას არ უნდა ჩემულობდნენ, იესოს ბავშვი მოყავს მაგალითად და უცებ იოანე მოპასუხა. მოცხრა რომ ჩვენ ნახეთ ვიღაც, ვინც შენი სახელით სდევნის ეშმაკებს და დაუშალეთ მას, რადგან ჩვენ არ მოყვება. აი, რატომ არის ეს ნათქვამი იოანეს იქ ჩასმული? მე ხანდამდე არ მესმედა. მაგრამ ხადაგებმა ესეთი რამ აგვიხსნა და ისევ სიუჟეტიდან და დინარებიდან უნდა გავიგოთ ეს. საქმე იმაშია, რომ იოანეს უცებ სინისმა შეაწუხა და გაახსენდა, რომ როდესაც გაგზავნილი იყო მესიი და ხადაგებდა, იქ ნახა ერთი ადამიანი, რომელიც იესოს სახელით სდევნიდა ეშმაკებს და დაუშალა.
მოგანდევნია შმაგებს იესოს სახელით ნამოწმებ რამეს, იმიტომ რომ შენ ცია ერთ-ერთი ჩვენთაგანი, თორმეთაგანი არ ხარ. ისე იგი დაუშვალეს, იმიტომ რომ მათ ეგონათ რომ აი მე ვარ ყველაზე მაგარი, მე ისი მისითა ვარ გამოგზავნილი. ხა იესო როგორც პასუხობს, იმითი ხვდებით რომ ის არისო თვითმარქვია. ის მართლაც სასწაულებრივად ღმერთის ამორჩევით და როგორც გამონაკლისი მართლაც უფრის დაშვებული იყო. ეხლა 59-ე მოხწერია. ვინც თქვენს წინააღმდეგ არ არის, თქვენკენა. ესე იგი ის პიროვნება, თქვენი წინააღმდეგი ხო არ იყო, ესე იგი ის თქვენკენ იყო. Ну დაუშლით. Ну დაუშლით, უნდა კიდე მიხვდეთ რომ ეს ადამიანი რადგან მართლაც მორწმუნე იყო. ახლა ამ ადგილს თუ შევაჯერებთ იმასთან, რაც მეათე თავში წერია, ვინც თქვენ მოგისმენთ, მე მომისმენთ. თქვენი უარმყოფელი მე უარმყოფს, ჩემი უარმყოფელი კი ჩემს მომავლინებელს უარმყოფს. ეს ლუკასთან მეათე თავში მე-16 მუხში. მერე მე-11 თავში ლუკასთან წერია. ვინც ჩემთან არ არის, ის ჩემს წინააღმდეგაა, ვინც ჩემთან არ აგროვებს, ის აბნევს. ნახეთ, ისეთი ფრაზები წერია, რომ მატერიალისტი, ათეისტი იტყვის, აი, წინააღმდეგობა, ნახეთ, ერთგან წერია, რომ ნუ დაუშლით, ნედანდ, ვინც თქვენ წინააღმდეგ არ არის, თქვენკენა. აი ესეთი ტვინის ადამიანებისთვის, მოდი ხა ძალიან მარტივად დავალაგებ. ურწმუნოებზე რა თვსამობს იესო? და ქრისტიანებზე რა სამობს? დავიწყებთ ურწმუნოებზე. ვინც იესოსთან არა, ის იესოს წინააღმდეგია. ბუდისტი არ არის იესოსთან, მუსულმანი არ არის იესოსთან, არ აღიარებს მას ღმერთის ძედ, ჰიპოსტაზის ერთ-ერთ სრულუფლებიან წევრად, ღმერთად. ის იესოს წინააღმდეგია. ვინც იესოსთან არ აგროვებს, ის აბნევს. ესე იგი, თუ სულიერს არ იხვეჭ უფალთან, იესოსთან თანდაბლობით, შენ ფანტავ იმ ნიჭებს, რაც ღმერთმა მოგცა, იმას, რაც უნარები გაქვს, გაგაჩნია და მოგეთხოვება. მერე, იესოს მოწაფების უარმყოფელი იესოს უარყოფს. და ადამიანი, რომელიც იესოსას ჭეშმარიტ ბიბლიურ დოქტრინით ქადაგებს, აი იმ ადამიანს თუ დაუპირისპირდები და იმას უარყოფ, იცი რა გამოდის? ფაქტიურად იმ ადამიანს კი არ უარყოფ, არამედ იმას, რასაც ის ადამიანი ამბობს. და თუ ის ბიბლიურს ამბობს, გამოდის, რომ თუ იმას უპირისპირდები, შენ იესოს უარყოფ. ეს რაც ეხება ურწმუნოებს, რო შევაჯაროთ ეს ადგილები. რაც ეხება ქრისტიანებზე, ჭეშმარიტად მორწმუნეებზე რა წერია? ვინც იესოს მოწაფეების წინააღმდეგი არა, ის იესოს მოწაფეების მომხრეა. ვინც იესოს მოწაფეებს მოუსმენს, ის იესოს უსმენს. ეს ძალიან მარტივად რო დავალაგოთ და უბრალოდ ამას უნდა ყურადღებით წაკითხვა და აი ამ ფრაზებში ჩაღრბავება. ხა უცებ გავაგრძელებ შემდეგ რა წერია. ამის ამისი ამაღლების დღეები რომ მოახლოვდა, პირი იერუსალიმში ასასვლელად იბრუნა იესო. ეს რას ნიშნავს? მისი ქალაქიდან ქალაქში, სოფლიდან სოფელში სიარული დასრულდა. გალილეა, კაპერნაუმი, ბეთსაიდა, ქორაზინი, მორჩა. რაც მათ ექადაგათ, რაც სასწაულები ნახეს, დასრულებულია და უკვე აქედან მოყოლებული, უკვე ჩვენ მიდივართ იმ პერიოდში, როდესაც იესო მიდის იერუსალიმში და გზადაგზა ასწავლის. ეს არის მათი უნივერსიტეტი 12 ადამიანისა იერუსალიმს, რომ იერუსალიმში მიემართებიან და ასე ამთავრებთ ლუკას სახარებას და უფრო დაწვლებთ კი იოანესთან არის. ესე იგი, აი ამ ფრაზით ამ გადასვლას ვხედავთ. ეხლა რა ხდება? რომ იერუსალიმს მიუახლოვდნენ, სადაც ხომდამ გაიარონ. ისინი დააპირებენ, რომ სამარიაზე გადაიარონ, მაგრამ იქ მათ არ მიიღებენ. და იაკობი და იოანე, რომელთაც მარკოს დავკითხულობთ, რომ ქუხილის ძეები დარქვა უფალმა, ამოვლენ ესეთი წინადადებით. აფეთქდებიან, ეტყობა ესეთი ხასიათის ისე, რომ ქუხილის ძეები ყველა დარქვა და ეტყვიან: უფალო, გინდა ვიტყვით, რომ ცეცხლი ჩამოვიდეს ციდან და მოსპოს ისინი, როგორც ელიამ გააკეთა. ეხლა ეს იაკობი და იანი დარწმუნებული არიან, რომ აი ჩვენ რაც წერია ძველი ახალის წიგნებში, იმას ვლაპარაკობთ. რაშია საქმე? ამის პარალელური ადგილი არის მეორე მეფეთა წიგში, მე-16 თავში. ესეთი სიტუაციაა, რომ დავით მეფეს აგინებს შიმღა გერას ძე. ეუბნება სისხლის მხვრელი ხარო, უკეთური კაცი ხარო, საული სისხლის მთელი სახლი შენზე არისო, ბოროტების წილი გაქვსო და აბიშაი ასე ტყვის: რადუნდა წყევიდეს ეს მკვდარი ძაღლი ჩემს ბატონს, გამიშვი რომ თავი წავაცალო. დავითმები კი ასეთ რამეს უპასუხებს: რა გინდა ჩემგან ცერუიასცენო, თუ მწყევლის ეგებ უფალმა დაავალა დავითის წყევლა, ვინ ეტყვის ასე რატომ იქცევიო? ხლა ეს ცოტა მე გრძელი ამბავი მოგაწოდეთ, იცით რომ გაგახსენეთ რა ადგილია, მაგრამ პარალელური ეს იმიტომ არის, რომ როგორც იქ აენთო დავითის ერთგული აბიშაი ცერუიას ძე და იტყვის, რომ ხლა წავალ და მას თავს მოვაჭრიო, ასევე იყვნენ ესენი ანთებულები, ქუხლის ძეები, იაკობი და იოანე, რომ როგორ მესია ღვთის ცხებული ჩვენ ღვთის სამეფოს ვქადაგებთ და როგორ გაბედეს, არ გაგვატარეს, რაც ელიამ გააკეთა, ის გავაკეთოთ. და ელიას ამბავს აღარ გავიხსენებ, ალბათ გახსოვთ. ეს ჩაწერილი არის მეოთხე მეფეთას წიგში, პირველ თავში არის უკვე იქ დაწერილი, 50-იათის თავი რომ მიდის და სულ 120 კაცს რომ მათემატიკურად შევაჯამოთ, ორჯერ 50-იათის თავი მივა 50 ჯარისკაცთან ერთად და მხოლოდ მესამე 50-იათის თავი რომ შევედრება, რომ
არქნა, შეიბრალე. შენთვის ძვირფასი აღმოჩნდესო, მას დასჭირდება და გახვება. ესე იგი, ამას გაიხსენებენ ეს ძმები, ქუხილის ძენი და იტყვიან. მაგრამ ნახეთ ეს რა შეუბნება. გაუჯავრდა მოწაფებს, თვითონ მოშურნეები რო იყვნენ და უთხრა: "არიცით, ვისი სულისანი ხართ? ძეკაცისა, ადამიანთა სულების დასაღუპად კი არა, სახსნელად მოვიდა." და წავიდა მეორე სოფელში. ნახეთ როგორი მაგალითი არის, ჩვენ მრისხანება კი არ მაქონდეს, არამედ უნდა შეგვებრალოს ეს ხალხი. ეს ხო ჩაწერილია, იმიტომ რომ იქნება შემდეგ ეს ამბავი იმ სოფელში ცხოვრების შემდეგ მათ ყურამდე მისულიყო იესო ჯვაძმის შემდეგ და ეს მათთვის ყოფილიყო ბიძგი, რომ ნახეთ თქვენი ამობუგვა სულ ძალიან მარტივად შესაძლებელი გახდებოდა, იმიტომ რომ ის მართლაც ღვთისწიანის, მაგრამ იმიტომ რომ ის სხვა სულით არის მოსული, შებრალებისა და წყალობის სულით, მას გადარჩენა უნდა ცოდვილებისა, სახსნოად მოვიდა და არადასაღუპად. ეს მოვიდა პირველად, აი ამ სულით. თამდაბლად ჯვარზე რო გაკრულიყო, მაგრამ ის მოვა მეორედ, არასწაერიათ ქუხილის წებს, როდესაც ის მართლაც მოვა გულგაქვალბულთა და მოჯანყეთა დასასჭელად. ვამთავრებთ აი ამ თავს ძალიან მოკლედ. 57 მუხლიდან მოცემული ყოს სამი ტიპის ადამიანი. პირველი და მესამე თვითონ იჩენენ აქტიურობას და ამბობენ: "გამოყვები, სადაც წახვალ." მესამე პიროვნება უბნება: "გამოყვები, ოღონდ იცი რა, ნახვამდის ვეტყვი, შინაურებს გამოვემშვიდობები." მეორე არის, ვისაც თვითონ იესო მიმართავს და ეუბნება: "გამომყევი." და ეს ორჭოფობს, ეს მეორე ადამიანი, ვისაც იესო უბნება: "გამომყევიო" და ამბობს: "ჯერ წავალ ნება მომეცი და მამაჩემი მინდა დავმარხო." არანაირად არ წარმოიდგინე თითქოს მას მამის გვამი ესვენა თავისთან სახლში. არანაირად. აქ საუბარი იმაზე არის, რაც გამოთქმიდან ნათელი იქნებოდა მისთვის, ვისაც ეს ჩაიწერა და თავიდან ვინც ეს წაიკითხა, ესეთი გამოთქმა, ესეთი რომ მოხუცი მყავს მამა, მისახედია ის, მე ვარ მისი მრჩენელი, ცოცხალია ჯერ კიდევ მამა, უნდა დაველოდო, როდის გარდაიცვლება, რომ მივხედო როგორც მისმა ძემ, ვიცი რა, მისი მემკვიდრეობა ჩემზე გადმოვა და მე სახსრები რომ ექნება, განაუფრო კარგად არ მოგემსახურები, დამელოდე რა, სანამ ჩემი მამა იქნება დასამარხი. ესე იგი, მამამისი ჯერ არც კი გარდაცვლილა, მაგრამ სთხოვს რომ გადაავადოს. მაგრამ ის როგორ ეუბნება: "კუდრებს დაანები, თავიანთი მკვდრები დამარხონ." აი ამაგეთიც მიხვდებით, რომ იქ მართლა გარდაცვლილზე კი არის საუბარი, არამედ სულით მკვდრებზეა საუბარი. შენ ვინც სულით მკვდარია, ის მაინც მკვდარია. დაუტოვე იმათ, ვინც ცხობით სულით მკვდრები არიან, იმათმა დამარხონ. შენ კი წადი და იქადაგე ღმერთის სამეფო. სადაც ასუფევლისა, ეს არის მნიშვნელოვანი და ეს სიტყვა ღმერთის სამეფო ამთავებში რამოდენიმეჯერ ხვდება. გადაგება ღმერთის სამეფოს შესახებ. სადაც იესოა, იქ თავად ღმერთის სამეფოს ის განაფენს, მისი დიდება გამომშხამდება, იქ არის ღმერთის სამეფო. სადაც მოციქულები ქადაგებენ, იქ მიახლოვებულია ეს ღმერთის სამეფო. აი მესამე ადამიანს კი, რომელიც თვითონ აქტიურობას იჩენს, იცი რა, მარტო გამოვემშვიდობები არა, ეუბნება: "ვინც გუთანს უდგას და თან უკან იყურება, ღმერთის სამეფოსთვის არ გამოდგება." გუთანს უდგას, ესე იგი რაღაცა მისია გაქვს, უნდა გახნა ადამიანთა გულებში, რომ იქ ჩაითესოს ღვთის სიტყვა და შენ ამ დროს ლოტის ცოლივით უკან იყურები, მატერიალისტური რაღაც გიზიდავს და შენი ოჯახის ამთან კინა მიბრუნდე, რომ გამოემშვიდობო, არა, ეს არის გეკაჩება რაღაც უკან, არ გამოდგები. და მოხდა მისი ჩამოწერა. ეხლა ეს სამი არის მოცემული ჩვენთვის გაფრთხილება, რომ შენ თუ გიზიდავს ის, რომ რაღაცა კეთილდღეობაში იყო, ეუბნება: "მელიებს სურვები აქვთ, ცისფრი უნას ბუდეები, ზეკაცისას კი მისადრე კი არ გააჩნია." ოღონდ თქვა უნდა უნდა ვიცოდეთ, მისადრე კი არ გააჩნია ამ წუთის სოფელში, თავისად მოიდრიკოს, თორემ იესო მხო მთელი კოსმოსის, მთელი სამყაროს მემკვიდრი არის ზეღვთისა და თვითონ თავის ოჯახში ჩვენ შევყარავთ თავისი რწმენით. უკვე ეს არის ჩვენთვის მოწოდებული გაფრთხილება, როგორ უნდა იყოს იესოს მიმდევარი. მატერიალზე არ უნდა იყოს დაბმული, არ უნდა გასტორდეს სხვა ადამიანებს, რომლებიც სულით გარდაცვლილები არიან, და არ უნდა იყურებოდეს უკან. ის მაშინ არ გამოდგება ღმერთის სასუფეველისთვის. მეათე თავში ჩვენ უკვე 12 მოწაფეს კი არა, 70 მოწაფეს ვხედავთ. ესენი არ არიან მოციქულები, არიან ისინი მოწაფეები. სამწუხაროდ ეს 70 მე დაიფანტება და ჯვრის ფეხებთან უკვე ქალებს ხედავთ მხოლოდ. ის 12 მოწაფეც, მოციქულიც კი 11 უბრალოდ შეშინებულები იქნებიან. ვარაუდია, რომ ამ 70 შეიძლება ერთ-ერთი სპირონება ყოფილიყო, რომელიც იესოს სახელით ბოროცულებს დევნიდა და რომელიც ზეც იესო თქვა, რომ უდაუშლით. ის თქვენი მოწმეამდე კი არ არის შესაძლებელი, ერთ-ერთი 70 ის ყოფილიყო, მაგრამ ჩვენთვის არ არის მოწმული, ესე იგი არ არის ძალიან მნიშვნელოვანი. და იესო ესეთი რაღაც გააკეთა, როგორც კომპიუტერულ საქმეში არის დუპლიკატის გაკეთება, გამრავლება, კოპიის გაკეთება. ესე იესომ სულიერ სფეროში, ესე იგი რვასწავლა მოწაფეებს, ეხლა ისინი დააგზავნა 70 ჯერ გამრავლდა იესოს წარმომადგენლები, რომლებიც ქალაქებსა და სოფლებში უნდა გასულიყვნენ და ეკატაგათ. ასეთ რამეს ასწავლეს და ფაქტურად ეს არის მითითება, როგორ უნდა ილოცოს ქრისტიანმა: "ევედრეთ სამკალის უფალს,
რომ გამოგიგზავნოს მუშაკნი თავის სამკალში. მაშინ თუ იყო დიდი სამკალი, რომ წერია, რომ სამკალი ბევრია მუშაკი იცოდა. მით უმეტეს ახლა, მთელ დედამიწაზე. ისეთი სამკალია ეს გამზადებული, რომ უკვე ნაყოფები ლპება მიწაში, იგდება და იღუპებიან ხალხი. და ლოცვა ასეთი, შენ ქრისტიანი ხარ, გინდა რომ სხვა ადამიანი მამაღმერთთან იყოს მიყვანილი და ეს იესოსი ხდება. ევედრე, ლოცვაში შეეხვეწე ღმერთს, რომ შენ თუ გულით მგზნებარე ქრისტიანი ხარ და გინდა რომ შენი ახლობელიც იესოსთვის იყოს მიყვანილი. ევედრე ღმერთს, რომ ასეთი ადამიანები გამრავლდნენ და ღმერთის სახელი მეტმა განადიდოს. თავად უფალმაც ის რამდენი იქნება მობრუნებული, შეიძლება ცოტა მობრუნდეს, მაგრამ ღმერთს გული შესტკივა მათზე და ეუბნება. სამკალი დიდია, მუშაკნი ცოტანი არიან, ევედრეთ. ესე იგი, ილოცეთ. ისევ მითითება, ნუ დაგავიწყდებათ. ადამიანებო, ლოცვა იმით, რომ ეს არის დადასტური ერთ-ერთი იმისა, მოწმობ, რომ შენ მართლაც ქრისტიანი ხარ და არა უბრალოდ ნომინალურად ქვრია. ეხლა, ქრეიგ კინერი, ეს მკვლევარი, მეცნიერი ასეთ რამეს ამბობს, რომ ის, რაც რამოდენიმე ქვემო მდებარე მუხლებში არის ჩაწერილი, არის სუფთა ებრაული გამოთქმა, მაგრამ იესო ამას შემოაბრუნებს და ფარისელებს წიგნებს დაუპირისპირდება. აი, მესამე ხშეს წაწერია. მე გაგზავნით თქვენ როგორც კრავებს გლებს შორის. ებრაელები ამბობდნენ: "ო, ჩვენ ისრაელები ვართ როგორც კრავები წარმართ გლებს შორის." ესე იგი, ისინი თავიანთ თავს აღაზარებდნენ, ამბობდნენ: "აი, ეს წარმართი ხალხები არიან გლები." იესო უბნება: "მე თქვენ ჭეშმარიტი ცოცხალი ღმერთის ევანგელის დამოწმებლებს გაგზავნით ებრაელებს შორის. ეგ თქვენი ებრაელები, რომლებიც ჩემულობენ, რომ კარგად იციან მოსეს წიგნები, დაზეპირებული აქვთ და ღმერთს რიტუალებს ემსახურებიან, აიგენი არიან ის საშინელი მგლები, რომლებიც კრავებს უსაფრთხებიან და უნდათ რომ გაგლიჯონ." ნახეთ, როგორ შემოაბრუნა ისევ მათი გონების შესანიშნავად, იმიტომ რომ უმალ იესოს სამარიელი მიიღებდა და პირველი მორწმუნე ის იყო, ვინც აღიარა იესოში მესია, ხოლო ებრაელებს შორის ძალიან მცირედი იყვნენ, ვინც მას მართლაც გულით იწამებდნენ. ნახეთ, როგორც ებრაული გამოთქმა, რომელიც მე არ ვიცოდი, თუ ისინი მანამდე ცხმარობდნენ, აგერ შემონახულია, რომ მათ ეხებოდა პირადად. ხლა, აქ როწერია, რომ არავინ მოიკითხო დღესაშიო. ბევრითვის ეს ცოტა გაუგებარი ადგილი იქნება, რატომ ავალებს ამ 70-ს, როგორც 12-საც ხომ დაავალა, რომ არ წაიღოთ ბევრი, ორი 60-ელი, არც ფეხსაცმელი. ესე იგი, რაღაც მათი საქმე არის სასწრაფო და არავინ მოიკითხო დღესაში. რა უძლები იყვნენ ადამიანები, რომ მიესალმება, არ გასცემ პასუხი. ამასაც ვერ გაიგებ, თუ არ იცი, ეს რაღაც ინგლისური ტერმინია background, ესე იგი რა ხდება მათ სოციუმში და როგორი კულტურული ადაპტაციებია. და ამის ნათელი გასაგები არის ჩვენთვის მოწოდებული, ისაც გამოსვლის ციკში წერია. მივიდნენ ითრო მოსეს იმამი და მისი ცოლი თავის ძეები თურთ მოსესთან უდაბნოში, წერია გამოსვლის ციგნის 18 თავში. გამოვიდა მოსე თავის იმამთან შესახვედრად. მერე რა ხდება? უამბო მოსემ თავის იმამს ყველაფერი. მერე გაიხარა ით რომ ყველა იმ სიკეთის გამო რაც უფალმა ისრაელის ეგვიპტესთან მათი გამოხსნისას მოახდინა. მერე რა ხდება? ით რომ ამბობს კურთხეულია უფალი. მერე შესწირა ით რომ მოსეს იმამ რასულა დასაწველი და საკლავი ღმერთს. მერე მივიდნენ აარონი მოსესმა სიმამთან თავის მისა და ისრაელის ყველა უხუცესი მოსეს სიმამთან და ღვთისწინაშე პური ჭამეს. ხაი, აი ეს მთელი პროცესი, თურმე მე-18 თავში აღწერია გამოსვლის წიგში, არის მისაომება. ესე იგი, იესო ეუბნება მათ: აი ესეთ კულტურულ ჩახუჭუჭებულ ამბების გაცვლა გამოსვლაში, სუფრის გამართვაში და ეხლა ღმერთმა შეიძლება გაგიკეთა. აი მაგაში ნუ დაკარგავთ დროს და არავინ მოიკითხოთ გზაშიო, განაის რომ გამარჯობა არ უთხრათ და არ დაულოცოთ შალომი. ახლა პირიქით, ეს არის გულიდან ამოსული სიტყვა და დაлоცვა, რომ გისურვებ მშვიდობას ღმერთთან, მშვიდობას გულში, მშვიდობას დამყრობი არ გყავდეს, ხო? ამას არაფერი არ უდგება წინ. მაგრამ აი, მიკითხვა მოკითხვაში დროს ნუ გააცდენთ და ესეც მე ვერ გავიგებდი, რო არ წამიკითხა გამრჩეველის მოწოდებული მიერ შეჯერებით ბიბლიასთან, თუ როგორი, ასე ვთქვათ, ბექგრაუნდი, როგორი ფონი იყო იქ კულტურული და რა მოიაზრებოდა. ახლა იესო კონკრეტულ პრაქტიკულ დავალებას აძლევს: ჭამეთ, სვით, რაც გექნება თქვენ წინაშე. ესე იგი, იმ რიტუალებში ჩაჭდებით, რომ აბა რამდენჯერ იყო ეს გარეცხილი, სისხლი კარგად გამოუდინეთ, ჭუჭელი კარგად გარეცხეთ, ამით უნდა გავდებითო, რასაც წინ დაგიდებენ, მიირთვით. მიხვალთ, თუ მშვიდობის ძედა ხვდება, მშვიდობა მასთან იქნება, მაგრამ თან აფრთხილებს. გაგზავნით როგორც ცხრებს გლებში, ესე იგი საშიშროება თქვენთვის შეიძლება ჩასაფრებული იყოს, ხიზად ოფლისკენ მიუწოდებს და თან ეუბნება: "შეიძლება დახტოს ის ადამიანი, რომელიც ამ შენ სულიერ სიმშვიდეს და შალომს არ მიიღებს." გამოდით მათგან და კიდევ ესეთი ებრაული ფრაზაა გამოყენებული. როდესაც რაბინები
დაივიდნენ წარმართულ ქალაქებს ან ბაზრობაზე წავიდნენ სახლში უბრუნდნენ აი გულდასმით იფერთხავდნენ და საცმელს ფეხებს საცმელებს იწმენდავდნენ და ამბობდნენ რომ ყველა თავიანთი მტვრის ნამცეცი რომ მათ ჩამობერტყილი ჰქონოდათ ეხლა იესო ამას შემოუბრუნებს რაბინების ესეთი გავრცელებულ ფრაზას და ეუბნება თუ თქვენ ცოცხალი ღმერთის სიტყვის გამრცელებლები ეს რაბინები და თვითონ თავიანთ თავს როგორც მე წუწედებენ თქვენსას არ მიიღებენ აი თქვენ დაუმოწმეთ იმით რომ ჩამოიბეჭდეთ და ამით იქნებოდა ეს თრის მაჩვენებელი რომ თვითონაც მორწმუნეები ნომინალურად იეღოვა ცოცხალი ღმერთის თაყვანისმცემლები არაფრით არ განსხვავდებოდნენ კიდე უფრო უარესები იყვნენ ვიდრე წარმართები და მოდის ვაი კაპერნაუმს ვაი ქორაზინს ვაი ბეცაიდას იმით რომ ძალიან დიდი სასწაულები მოხდა მათში და მათ კიდე არ მოინანიეს. ისევ ებრაული ფრაზის გამოყენება და ისეც ქრეიგ კინერისგან გავიგეთ რომ თურმე ასეთი რამე ყო ცნობილი რომ რაბინები ამბობდნენ აი თუ ვინმე გაპროზელიტ და სხვადასხვა ერის წარმომადგენელმა მიიღო ებრაული აღმსარებლობა და გახდა ცოცხალი ღმერთის თაყვანისმცემელი აი რომ დადგება სამსჯავროს დღე სხვადასხვა ერის წარმომადგენელები მაგრამ მართალი წარმართები რომლებმაც ებრაელებმა მიიღეს ისინი იქნებიან მოწმეები თავიანთი წარმართი და კერთაყვანისმცემლები ერების წინაშე და ამოწმები რომ აი თქვენ ებრაელების ცოცხალი ღმერთი არ ირწმუნოთ. ესე იგი რაბინები ამას ამბობდნენ და ფაქტობრივად ბჭალებში რეკლამას უწევდნენ გაპროზელიტებას. ეხლა იესო ამას მოუბრუნებს და ეტყვის: სიდონი და ტვიროსი, აი ესენი იქნებიან მოწმეები, განაის რომ ისინი სამთხეში წავიდნენ. იმათ უფრო ნაკლები ტანჯვა ექნებათ ჯოჯოხეთში, ვიდრე ამ ებრაულ ქალაქებს, ესე იგი წარმართი წარმართი ქალაქები და ამოწმებენ კაპერნაუმთან, ქორაზინთან და სოდომთან, რომ ნახეთ თქვენში ამდენი სასწაულები მოხდა, ჩვენთან ამდენი სასწაულები მომხდარიყო, დიდი ხნის წინ მოვინანიებდით. და ისევ ებრაული გამოთქვა შემოაბრუნა მათ გამოსაფრთხილებლად, ესე იგი ამისი გამჟღავნება ხომ იესოსგან არის დიდი მადლი და წყალობა. ვინც ამას მოისმენ და მას ხო ეძლეოდა შანსი, იმის საშუალება რომ ხა ეხლა დაფიქრდი. ნახე, იესო კი არა მახინჯებდა მათ ნათქვამებს პირიქით. იესო მათ ესეთ ფრთოვან ებრაულ გამოთქმებს ნამდვილ აზრს ანიჭებდა და იმით ეუბნებოდა რომ იქნება გამოფხიზლებულიყვნენ თავიანთი სატანური ძილისაგან. ეხლა ეს 70 რო ბრუნდება, გახარებულები არიან რომ შენი სახელით იესოს შმოკებიც კი მომორჩილებიანო. იესო ეტყვის რომ ჯერ პირველი ვუყურებდი სატანას ელვასავით რომ არ დებოდა ციდან. ეს ძველი აღთქმიდან არის მოყვანილი ადგილი. ესაია მე-14 თავი, ახალი აღთქმის ბოლო წიგნი გამოცხადება. მე კი ამოვიწერე მთელი დიდი ძალიან საყვარელი ციტატა, მაგრამ შევეცდები შევკუმშო და ისე მოგაწოდოთ. ესაიას ძალიან მნიშვნელოვანი თავი მე-14 თავი, სადაც საუბარი არის სატანაზე, მე-12 მხრიდან ასე იწყება. როგორ ჩამოვარდი ციდან მანათობო ძეო განთიადისა მიწამდე ჩამოამხე ერთად დამძაბუნებელო ესე იგი მანათობო ესე თვა ითარგმნება როგორც ლუციფერი სინათლის ანგელოზი რო იყო როგორ ჩამოვარდი როგორ დაეცი შენ ერებს აძაბუნებდი დამძაბუნებელი იყავი და ეხლა მიწამდე დაემხე იცით რატომ მეცამდე მოხსწერია ესაია მე-14 თავი ცამდე აღმაღლდები ღვთის ვარსკვლავთა ზემოთ ავიმაღლებ დაღც საკრებულო მთაზე დავჭდები ჩრდილოეთის კიდეებზე ღრუბლებს ზემოთ ავმაღლდები უზენაეს დავემსგავსები თუმცა ხა ქვესკნელში იქნები ჩაგდებული შავეთის ჯურმულებში მეექცეთ უღდება ესაესთან როგორ წერია ზმის დროს ჩამოვარდი და ბოლოს მე-15 მოხში ჩაგდებულ იქნები შავეთის ჯურმულში აი ჩაგდებულ რომ იქნება ეს წერია გამოცხადებაში გადმოგდებული იქნება იგი იგივე გველეშაპი, იგივე ძველი გველი, იგივე შმაკი და სატანა ეს წერია გამოცხადების მე-12 თავში, მე-17 მუხლები თქვენ თვითონ წაიკითხეთ და სწორედ ეს არის მოაზრებული. ზოგი იტყვის, რომ როდის მოხდა სატანის გადმოგდება, ჯერო თავინა შეიქმნა და მერე თუ იესო ჯვარცმის დროს, თუ მერე ეს როდესაც მოხდება დიადიურვის ხანა, იცით როგორ წერია აქ, სულიერ სიტყვაში ქრონოლოგია ხო არ არსებობს, მაგრამ იესო რომ ჯვარზე გაეკრა, მანეს მისია რომ აღასრულა და სატანა რომ ფარტხალე დაუნდო და ბოლომდე როგორმე აქამდე არ მისულიყო საქმე, აი აქ აღსრულდა ის რომ დამარცხდა ეს გველეშაპი და იგი დაითრგუნა და ეხლა იესო მათ ამხნევებს. ვუყურებდი სატანას ელვასავით რომ ვარდებოდა ციდან, ამას იესო მაშინ ამბობს როდესაც ის ჯვარზე არ არის დაღუპული, მოკვდინებული. ამბობს ამას იესო, იმიტომ რომ რწმენით იესო მომავალში იყურება. მან რწმენით დაინახა, რომ სატანას ეს მოელოდა და ჩვენ გვამხნევებს. გვეუბნება ესაიასთან აღწერია მე-15 თავში, ეს აუცილებლად აღსრულდება და გამოცხადების წიგნიც ამაზე მეტყველებს. ეს დაიწერა ჩვენს გასამხნევებლად, იმიტომ რომ მე-19, მე-20, 21 მუხლებშიც აღწერია, ეს არის ჩვენთვის რომ არ შეგვეშინდეს. მცირად მორწმუნეები რო ვართ, ხშირად ურწმუნოები რო ვართ, თუ იესო სახელს ვაღიარებთ, მაშინ აღარ უნდა შეგვეშინდეს გველების მორიელების და ყოველგვარი ბოროტი ძალის. იმიტომ რომ ესენი
ეს მხატვრულად არის მიჩნეული, როგორც ბოროტის ძალის წარმომადგენლები. მათზე იესომ გაიმარჯვა. ნახეთ იუდას წერილში პირველი თავი 21-ანი 23-ე მუხჩესით რა წერია. შიშით იხსენი ცხვანი, ვითარცა ცეცხლისგან გამოტაცებით და ხორცისგან დაბინძურებული სამოსელიც კი შეიძლება. ახლა აქ აზრი არის გასაღების თყობი, ვითარცა ცეცხლისგან გამოტაცებით. ჩვენ თუ ქრისტიანები ვართ და ღმერთმაინებას რო ჭეშმარიტად ქრისტიანები ვიყოთ, ვართ ცეცხლისგან გამოტაცებული, ძლის რო გადავჭით და გადამოგვა ცეცხლით. და ეხლა ჩვენ უნდა ვესწრაფოთ, რომ ამ გველებსა და მორიელებს, ამ ბოროტი ძალის წარმომადგენლებს დედამიწაზე რომ ბოგინობენ ჯერ კიდევ, იქნება ღმერთის დახმარებით, ლოცვით, რომ მხოლოდ მას შეუძლია გამოხტავცოთ ხელიდან ურწმუნოები. ის მართლმადიდებელი იქნება ბუდისტი თუ ათეისტი, მაგრამ ამისი უნდა გვწამდეს და გვჯეროდეს, რომ ჩვენ თქვენ და თავა ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია. ღმერთმა უნდა გვეშულოს და იმ უნდა შეგვაძლებინოს, რომ ისინი გადარჩენილები იყვნენ და იესო გვეუბნება. ის კი ნუ გიხარიათ, რომ ბოროტისულები გემორჩილებიან. არამედ გიხაროთ ის, რომ თქვენი სახელები ზეცაშია წაწერილი. როდესაც ქრისტიანი ირწმუნებს, რომ გადარჩენილია, მას უნდა უხაროდეს, რომ მისი სახელი ზეცაშია ჩაწერილი. აი ეს უნდა გვახსოვდეს, გვწამდეს და ეჭვი აღარ უნდა შეგვეპაროს, იმით რომ წერია იესოსთან მისულს, ჩვენ ის აღარ გაგვაწევებს. მივედით, ჩავეხუტეთ, ჩავეკონეთ, მივეწებეთ და აღარ მოშვედეთ. სულიერად არის ლაპარაკი და მე მართლა ჩავეხუტებით და გადავეხოთ და გაგუხარდებით და სულ მასთან ვიქნებით. და ნახეთ, გახარებული ესე ამბობს იესო: გმადლობ შენ მამა, უფალო ცისა და მიწისა, რომ ბრძენთა და გონიერთეს დაუფარე და ჩვილებს კი გამოუცხადე. არანაირად აქ ჩვილი ბავშვები, ახალდაბადებული თოთოები და უკბილოები არ მოიაზრებიან, აღუსვამობენ, არა. აქ ლაპარაკია: ჩვილებს გამოუცხადე, რომლებიც წმენაში არიან ჩვილები, მაგრამ მიწიერი ბრძენები და მიწიერად გონიერები მიციყვნენ, იმათვის ეს ყველაფერი დაფარულია. კანონის მცოდნენი წიგნობრები ისინი იყვნენ, ვისაც ეგონათ თავი რომ გონიერები იყვნენ, მაგრამ ისინი მორწმუნეებში, ესე იგი მეთევზეებზე, მეცხვარეებზე, ვითვისაც იესო პირველი შემოვიდა, იმათზე უფრო წინ ეს ჩვილები, რწმენაში ჩვილები აღმოჩნდნენ. ახლა შევეცდები უფრო მოკლედ დავასრულო და გადავალ იმაზე. იესოს დაუსმევს კითხვას რჯულის მცოდნე, გასაღების სიტყვა, ключевое слово: გამოსაცდელად. ესე იგი რჯულის მცოდნეს ის კი არ აინტერესებს იესო რას უპასუხებს, არამედ უნდა რაღაცაში გამოიჭიროს. იმიტომ წერია ლუკასთან 25-ე მუხში, რომ გამოსაცდელად დაუსვა ეს კითხვა. რჯულში როგორ წერია, როგორ, ესე იგი მოცხვა, რომ რა უნდა გავაკეთოთ? ეს ეტყვის, როგორც ჯულში წერია, ის უნდა გაკითხო, როგორ კითხულობ, როგორ გადარჩები ეს კითხვას უსმენს. ხარ ჯულის ცოდნემ ზეპირად მოიცოს, ეს მუხლები და მართლაც ზეპირად ამბობს. ადგილები შეგახსენებთ, ახლა იქ ციტატები რა თქმა უნდა არ ყונה თქვა, მეტრო მუხლება დაყოფა და თავებად ხო ვიცით, რომ მე მოხდა. მეორე ჯულის კანონის მე-6 თავის მე-4 მუხლიდან იქ წერია: ისმინე ისრაელ, ეს არის ებრაელებს უმთავრესი ლოცვა, შმა ისრაელ, ჩვენი ღმერთი ერთი უფალი, ეს მე-4 მუხლია. მე-5 მუხლი, მეორე ჯულის მე-6 თავი: შეიყვარე უფალი ღმერთი შენი მთელი შენი გულით, მთელი შენი ძალითა და მთელი შენი არსებით. გულში ჩაიდე ეს სიტყვები, რომელთაც გამცნებ დღეს. ესე იგი, ეს არის პირველი მცნება. და ამას გაიხსენებს სწორედაც მწიგნობარი. მთელი უბედურება მას შეერო ზეპირვიციან სიტყვები და აზრს არასრულებენ, სულით არ ემსახურებიან მას. და მეორე, ეს ჩატარია ლევიტელთა წიგში 19 თავის 17-ე 18-ე მუხლებს შევამოკლებ და მარტო ეს ფრაზაში ვიტყვი მე, რომელიც 18-ე მუხლის მეორე ნაწილია: გიყვარდეს მოყვასი შენი როგორც თავი შენი. ნახეთ, პირველი შეიყვანე უფალი, ისმინე ისრაელ უფალი, შენი ღმერთი ერთი უფალია შმა ისრაელ, მთელი შენი გულით. მე ძალიან მომწონს ამ პიროვნების მიერ დალაგებული და იესომაც ეს მოუწონა. მთელი სულით, მთელი შენი ძალით, მთელი შენი გონებით, მთელი შენი გულით ესე იწყება. ნახეთ, 4 რამ არის. ხოლო ძველახთქმაში თითქოს ეს 3 რამ წერია, გაერთიანებულია: მთელი გული, მთელი შენი ძალი და მთელი შენი არსებით. საქმე იმაშია, რომ არსებაში მთელი არსებითო მოიაზრება ის, რაც სიტყვერად არ წერია: სულით და გონებით. ახლა ვისაც ცოტა სამედიცინო განათლება აქვს, გულს რო გაიგებს, ნუ ხა გული, ადამიანის ორგანო, ფილტვები, საიდან სუნთქვა მოდის, სული, ძალა, ასწრება როგორც კუნთები, გონება კიდე თავის ტვინთან. მაგრამ ახლა მედიცინას თავი დავანებოთ, იმიტომ რომ სადაც გულია, მართლა იმ კუნთზე კი არა ლაპარაკი, რომელიც ადამიანის ხეულში ცენს, არამედ იქ სადაც ემოციებია, სადაც გრძნობებია. ესე იგი მთელი შენი გულით გიყვარდეს უფალი, ესე იგი შენი განცდები, შენი ემოციები, რაც არის ყველაფერი, ეს ღმერთს უნდა მიუძღვა. მერე მთელი შენი სულით, შენი ამოსუნთქვით, ფილტვებში სუნთქვა, სიცოცხლე რომ გაქვს აქ ნეფეში, ესე იგი რითიც შენ სუნთქა, მთელი შენი არსებით უნდა გიყვარდეს. მთელი შენი ძალით, შენი კუნთები, მის სამსახურში უნდა იყოს ჩაყენებული, შენი საქმიანობა, შენი ქმედებანი, ყველაფერი აი მითი უნდა გიყვარდეს. ესე იგი არა მარტო სიტყვებით,
ბაგეებით, პირიქით ბაგეების სიყვარული ხო ყველგან გაგრძიკებულია, ჩვენ მაგ საერთოდ არ თქვა. არამედ ეს გულში უნდა კონდეს. იმიტომ რომ ეს ბაგეები ერთხელ გადაპრანჭული, მე რაღაცა შეჭურების მომენტი დადგება და რაც სიბინძურა გაგულიდან წამოვა და იმას ილაპარაკებს. და რა წერია მთელი შენი გონებითო, შენს ტვინში, შენს ფიქრებში, რაცა გაქვს, რაც გეგმები გაქვს დასახული, სიტყვა პასუხი რაც მოგამდის პირდან, მაგ ამით უნდა იმსახურო. მთელი შენი გულით, მთელი შენი სულით, მთელი შენი ძალითა და გონებით ძალიან ძვირფა სიტყვებია. ეხლა სწრაფად მედივარ გაგრძელებაზე და არ დაშჭირდება ამას ასეთ პასუხს. ესე იგი ფაქტურად კითხვა, კითხვით შეუბრუნო და უთხრა რა წერია. იმან დაზეპირებული საზეპირო ხუთოსნურა ჩააბარა. ეუბნება, ხო და შეასრულე. სწორად მიპასუხე. ასე მოიქეცი და ითოცხლებ. მაგრამ ის ხო გამოსაცდელად და გამოსაჭირად უჩვენა და ამ კითხვას და უთხრა. თავის გამართლება უნდა დაკითხა. აი ეს არის დამღუპველი მომენტი. ცოდვილი ადამიანში დამახასიათებელია თავის გამართლება. მაგრამ დადგება მომენტი, რომ ცოდვილი ადამიანები როცა სამჯეროზე დადგებიან, ისინი თავს ვეღარ გამართლებენ. იმიტომ რომ ისეთი ნათელი იქნება მათთვის, რომ ისინი არიან ცოდვილები და ღმერთის მოჯანყენი, რომ ხმის ამოღების სურვილი და საშუალებაც არ ექნებათ. მაგრამ აი აქ ეს მწიგნობარი ჩასაფრებული გამოსაჭირად თავის მართლებას დაიწყებს. მადლობა ღმერთს, რომ მან ეს თავის მართლება შემოგვითრიალა და კარგი ამბავი გაგაგუგებინა. ვინ არის ჩემი მოყვასი? იცი როგორ ფაქტურად ბანზე აიგდო. ვინ? და ამის გაგრძელება ვიცით. ძალიან ცნობილი იგავი არის, მოწოდებული იესოს მიერ ამბავი, ერთი კაცი როდესაც ამ გამოდიოდა ამას დაწვლებით არ წავიკითხავ, მიაქცეთ ყურადება. მღვდელმა ჩაიარა. ლევიანმა რო დაინახა, გვერდია უქცია. სხვაგან წერია, რომ ქუჩის მეორე მხარეს გადავიდა. არ აინტერესებდა და რა და პირველად ამათ ევალებოდათ, რომ ვინმე მომოკდას, რომ იხილავდნენ, რომელიც ახლა ღმერთის სამჯეროსთან შენ წამდგარი იყო, პირიქით მისთვის ღვთის სიტყვა მიეწოდებინათ. ესე იგი, დახმარებოდნენ იმას, ვისი დახმარებაც ღმერთმა სამსახურად ჩააბარა. ისინი ხომ ადამიანებს ამსახურებოდნენ და ღმერთთან მიეყვანათ. მღვდელმა შეცდომა დაუშვა. ლევიანმა აბუჩა დაიგდო. მაგრამ მოდი სამარიელი, რომელსაც ებრაელები ვერ იტანდნენ, იმიტომ მათი სამარიელები იყვნენ ნახევრად ჰიბრიდები. ისინი ვინც აღრეულები იყვნენ, ცოტა რო ებრაული სიცოცხლეც ჰქონდათ, მაგრამ უფრო მეტი წარმართობისა. ეჯავრებოდათ და ამრეზით უყურებდნენ, ბინძურ ძაღლებს ადარებდნენ. აი სწორედ ამას ამბობს იესო, რომ სამარიელმა გამოიარა და ჩვენ ვთვით სამარიელი როგორ ღვთისმიერად მოიქცევა და ისეთ რაღაცას გააკეთებს, რომ იმას ხომ მიხედავს, სასტუმროს პატრონს ფულსაც კი დაუტოვებს, რომ თუ კიდე დანახარჩზე მეტი გექნება, მცირე შენ ჯიბიდან გადაიხედე და მე გადმოგიხდი. ეს ამბავი ყველა ვიცით, ხო და ეუბნება. ვინ არის ნამდვილი მოყვასი? ვინ არის ამ ადამიანის ახლობელი? რა თქმა უნდა, სამარიელი, ხო და წადი და შენც ასე მოიქეცი. ფერაფრით ვერ გამოიჭინა ამ ციკროპანმა, საიდან არ მიუტრიალდა, მაგრამ იესომ მართლაც ღვთიური სიტყვით მხოლოდ უფლის ძეს რო შეუძლია ისე უპასუხა. და ამთავრებთ ამ თავს აი ამ ამბით, რომელიც ძალიან სიუჟეტური ამბავია. საუბარია იმაზე, რომ სოფელში შედის, იქ არიან იესოს ახლობლები, მეგობრები, ამას ვგებულობთ, მართა, მარიამი. იმ პერიოდში ისევ ებრაული წესჩვეულებები, თუ იცით, მამაკაცები სადაც დასხდებოდნენ და საუბარი იყო მასპინძლებთან, ვერ გაბედავდა იქ ახალგაზრდა ქალი, ჩამომჯდა არ იყო და ესმინა. არანაირად მაგის უფლება არ ჰქონდათ. ქალები ყოველთვის თავშებურულნი, ემსახურებდნენ, საჭმას მიუტანდნენ და უსიტყვოდ გაგაბუნებულიყვნენ და აქ ასეთ სურათს ვხედავთ. მარიამი იესოს ფეხთით ზის და უსმენს მას. ეხლა აქ მართასახით გვევლინება ისე ის მოწაფე, რომელიც ჭუას ასწავლის იესოს. ნუ თუ არ გენაღულება, რომ ჩემმა და მარტო დამტოვა სამასპინძლოდ, და ნახე, ეუბნება იესოს, რა უნდა გააკეთოს, უთხარი მომეხმაროს. აი ეს არის თავხედი ადამიანის. ეხლა შეიძლება ეს შეხუმრებული იყო ძალიან ახლობლად თვლი და ამ ახალგაზრდა რაბინს და მაგიტომ უთხრა, რომ ცირა მე დავიხალე, გულუხვ გამასპინძლობაზე ზრუნა, ამისი როგორც ქალის მოვალეობა მე დამეხმაროს და არ გენაღულება. ესე იგი, შერადო არ მოგივიდა თავში იესო, რომ შენიშვნა სანამ მეხმას ამოვიღებდი, შენ თვითონ იმისთვის მიგეცა და ჩემთან გამოგეშურო, წადი შენდას მიეხმარე. არ გენაღულება, უთხარი მომეხმაროს. ძალიან ხშირად ადამიანები იყენებენ ხოლმე იესოს სხვასთან სახმალოდ, იმიტომ რომ თავისი რაღაცა მიძლიერი რაღაცები შეიმსუბუქონ მათ არესმით და ეს ფრაზა ჩაწერილი არის მარადისობაში ყველა ნახევრად მორწმუნესთვის ან მცირედ მორწმუნესთვის, რომ მართა, მართა. აი ნახეთ როგორი მიმართვა. მართა. სი ორჯერ გამეობა ებრაულში იყო, რომ კაი რა. შენ ბევრ რამეზე ზრუნავ და წუხარ. ნახეთ მიაქცეთ უკეთმა. ბევრ რამეზე. საჭიროდი მხოლოდ ერთია. ის ვარ მომწრო რომ არაფერზე არის ზრუნოთ, ნულაფერზე ნუ წუხარ ამ შემთხვევაში. მაგრამ ისე რომ არ უნდა იზრუნო გამასპინძლებაზე და სტუმარს რაღაცა საკვად მიმართვა. მაგრამ მართა ბევრ რამეზე ზრუნავდა. მართა ბევრ რამეზე წუხდა. საჭიროდი მხოლოდ ერთია. მარიამმა აი ამ ბევრიდან უკეთესი წილი ამოჩია, რომელიც მარიამს არ წაერთმევა. აი ჩვენთვის ეს არის მაგალითი, რომ ჩვენ როგორ გვაქვს ბევრი სასუნავი, ჯანმრთელობა, სახში რა საკვები შევიტანოთ, ეხლა რა გვეშველება, რა ჩავიცვათ, რა ფეხსაცმელი და ასე შემდეგ. ათასნარი სასუნავი და საწუხარი აქვს ცოდვილ ადამიანს, ურწმუნოს ან ცირად მორწმუნეს. მაგრამ ის ამბობს, იცით რა, თურამეზე
სწუხარ, იწუხარო ცოდვილი ბუნება გაქვს. შენი საწუხარი და საოხრავი შენი საკუთარი თავის ცოდულება უნდა იყოს. და თუ ბევრი საზრუნავი გაქვს, ერთი საზრუნავი არის თავი, რომ მიიღო გამოცოცხლებელი ევანგელია. და ბოლოს ამით დავასრულებ, რომ აი მორი თავიდან რაც ამოკრიბე, რაც ჩემთვის ძალიან ძვირფასი იყო, ეს არის, რომ ნახეთ, მეათე თავის 24 მოხსწერია. მრავალ წინასწარმეტყველს და მეფეს სურდა, ნუ მოიაზრება კეთილი მეფე. ახლა რამდენი ფიტოს გავამოვტოვებ, რომ ესმინა, რასაც მესიის მოწაფები, ესე იგი იესოს მოციქულები ისმენდნენ, მაგრამ მაშინელმა წინასწარმეტყველებმა და მაშინელმა კეთილმა მეფებმა ვერ მოისმინეს. და ჩვენ როგორი ნეტარნი ვართ, როგორი დალოცვილები ვართ, როგორი დიდი პრივილეგიის მატარებელი ადამიანები ვართ, რომ ჩვენ ვკითხულობთ, ჩვენ ყურებს შესაბამში, ესე იგი ჩვენ ვისმენთ ის, რაც ბერუშვის დაფარული იყო. იესო მოწაფეებს იგავებს უხსნის, ჩვენ ვკითხულობთ და შეგვიძლია ავხსნათ. ჩვენთვის მოცემული არის მთელი ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა, ყველა წიგნები ჩვენ თვალწინ დადებულია, რომ გავიგოთ და ჩვენ ცხოვრებაში აპლიკაცია გავკეთოთ. მივუსადოგავთ ჩვენ ცხოვრებაში და გავაცოცხლოთ, დავადასტუროთ, რომ მართალ ღმერთის მორწმუნეები ვართ. ნახეთ, მრავალ წინასწარმეტყველსა და კეთილ მეფეს სურდა ესმინა, ვერ მოისმინეს, ჩვენ გვესმის. ეკუწერია ნახვა სურდათო, დანახვა უნდათო. მართლაც რა კარგი იქნებოდა, რომ გენახა იესო მისი მოწაფეები თვალით. მაგრამ ჩვენ ხოლმე ახლა ჩვენ სულიერი თვალებით შეგვიძლია ეს ჩვენ თვალწინ გავაცოცხლოთ, თვალებს დახუჭოთ, მაგრამ ამას ვხედავთ, როგორც მომავალში ვიმზირებით და მართლაც ღმერთი აგუხვევს, როგორც იობს ჯერ, რომ აი ჩემი თვალებით ვიხილავ, ჩვენც დადგება ეს მომენტი. და კიდე ერთი ლუკას ახარების მეცხრე თავის 31-ე მოხსწერია, რომ მოსე და ელია რომოვლენ იესოს ელაპარაკებიან მის გამოსვლაზე. ამ სიტყვაზე ცოტა შევფრთხდი, რას ნიშნავს მის გამოსვლაზე? რუსულში კარგად წერია: აბ ისხოდი ივო, მის გასვლაზე. ეხა სიტყვა გამოსვლა ისხოდ ჩვენთვის არის როგორც მეორე წიგნი, ხო, გამოსვლა, მონობიდან გამოსვლა. მაგრამ ესეთი ებრაული გამოთქვა, რომელშიც მოიაზრება გარდაცვალება, სიკვდილი. ესე იგი მოსე და ელია იესოს ესაუბრებოდნენ მის გამოსვლაზე, რომელიც იერუსალიმში ნახსულებული იყო. იერუსალიმი, მშვიდობის ქალაქი, მშვიდობის უფლობა. მოდი ხა შემოვაბრუნოთ ეს ჩვენსკენ. ხომ დადგება ჩვენი ისხოდი, ჩვენი ამ ქვეყნიდან გასვლის ჟამი და მთელი ეს წიგნი ჩვენ გვესაუბრება. გამოვედით ბაბილონიდან, მივდივართ ახალ აღთქმულ ქვეყანაში, ჩვენ შევდივართ ზეციურ იერუსალიმში, მშვიდობის ქალაქში და მშვიდობას სუფევს ჩვენში. ნახეთ როგორი პატარა საგანძურები არის. პატარბაკერ დიდი უშველებელი და საოცარი ღვთიური გაბნეული აქ, რომელსაც აქვს პირდაპირი გაგება, სიუჟეტური ამბავი ამოყოლილი, გადატანით მნიშვნელობა და ჩვენთვის სულიერად აღსაშენებელი. მაპატიეთ მრავალ სიტყვა, ვერანაირად ვერ შევძელი, უფრო მოკლედ მეთქვა და მომიტევეთ. დიდი მადლობა. დაგებრუნდით, თუ არ მოიწყინეთ, გამოგაფხიზლებთ, ხო? ერთო რთული საკითხები არის იმათთვის, ვინც ნაკლებად ეცნობს ამ თემას. ამ თემასთან ახლა ბევრი არ არის საქართველოში, უფრო რიტუალებით და წესებით და ინსტრუქციებით არის გართული, რომელსაც არაფერი არ მოქვს, გარდა იმისა, რომ ფსიქიკაზე დაანგრეულია ქართულ სივრცეში და მთლიანად მოშლილია სულ ყველაფერი. ნუ ბევრჯერ ვილაპარაკე ამაზე, თავს არ შეგაწყეთ. ჩვენთან ეს მიღებული არ იყო მთელი ისტორიის მანძილზე. მთელი ისტორიის მანძილზე საღვთო წერილის მცოდნე ჩვენ არ გვყავთ. არა გვაქვს სკოლა, ჩვენ უფრო სახელმწიფო რელიგიის მიმდევრები ვართ, ზარმაცები ვართ, სხვას გადავაბარეთ ჩვენი. სულ ინტელექტუალურად ამ საკითხში ძალიან ღარიბი და ზარმაცები, ინტელექტუალურად ამ სფეროში. არა და ამ სფეროში ინტელექტი ჩვენი უნდა გავაძლიეროთ. გვაქვს ამის საშუალება, ციგნები ღმერთმა ჩამოგვირიგა კაცო, ყველა ენაზეა 3500 ენაზეა თითქმის უკვე ნათარგმნი სადა. ამას ვარი უთხრა და გავერთოთ ზღაპრებით, მითებით, მკითხავობით, მღვდლების ბოდვებით. და უამრავი მღვდელი ბოდავს, იმიტომ რომ მაგათ თავიანთი ისა აქვთ მიცემული ინსტრუქცია. დიპლომიანი მღვდლები არიან და ესე ხომ არ არის კაცო, ხა დიპლომებით, ახლა აქ დიპლომებს კი არ არიგებს ქრისტე. აიღე ციგნი, წაიკითხე და თავად იპოვე ღმერთი, აგერ გვეცხადება, გველაპარაკება თავად იესო ქრისტე, ისეა გაცოცხლებული მათე, მარკოზე, ლუკა, იოანესთან, რომ ამის რეალურობაში თუ ვისაც ეჭვიეპარება, მისი პრობლემაა ეს. აცილებით უფრო რეალურად ხატულ ლიტერატურის პერსონაჟებს აცოცხლებენ ადამიანები, რომელიც ფანტაზიით, წერილის მიერ ფანტაზიით შეთხზული პერსონაჟები არიან. ეს კი რეალურია ყველაფერი. მე ადრეც გითხარით, მოგახსენებთ, რომ ბიბლიის ყველა პერსონაჟი რეალურია, აბსოლუტურად ყველა პერსონაჟი. აქ არ არის ფანტაზიით შექმნილი რაღაც მხატვრული სახეები. ეს არის რეალური ადამიანები, დაწყებული ადამიდან, დამთავრებული ბოლო აი მოციქულით, დამთავრებული იოანე ღვთისმეტყველი იგულისხმება. აი ხლა მეტად საინტერესო ის არის იგავი მოთავსებული, ნუ იგავებით ძალიან დატვირთული არის მახარებელს. აი სახარება, რომელიც ლუკადან, ეს იესო ქრისტეს სახარება ლუკადან უფრო სწორი ქართული არის, ვიდრე ლუკას სახარება. ლუკას რა სახარება უნდა ქონდეს, რომ არ ყოფილიყო სულიწმიდა მასში, ხომ? და ღმერთს რომ არ ჩაედო მასის სიტყვები, რომელსაც იგი გადმოცეს. ამიტომ უფრო
სწორი თარგმანია ეს ქრისტეს სახარება ლუკადან, მათედან, მარკოზიდან, იოანედან. და თვითონ არიან გახარებული ამ ქრისტეს მიერ. მეათე თავში აღნიშნე იგავები ძალიან უხვად არის გადმოცემული და საინტერესო კიდე იმით არის ეს ლუკა, რომ ისეთ იგავები აქვს, რომ სხვაგან არ შეგხვდება. რომელია იგავების სიჭარბით მათე არის და ლუკა. იოანესთან იმდენი იგავები არ არის. და ეს იგავი, რომელიც გულმოწყალე სამარიტელზე არის აქ რა თქმა უნდა მეათე თავში, არც არ მოიხსენება გარდა ლუკასგან და საკმაოდ ცნობილი იგავი არის, რომელიც შთაგონების წყარო არის ხელოვანი ხალხის ეს კოსები იქნებიან მხატვრები თუ ასე შემდეგ, თუნდაც მწერლები. ამ მოკლე იგავში ძალიან ღრმა აზრია გადმოცემული. ჯერ ყველაფერი არის როგორც რეალური ამბავი ისტორია და იგავი ისეთი ფორმაა, ბერძნული სიტყვა ამისი არის პარაბოლა. და ქართულად იგავი ესე ითარგმნება რუსულად პრიჩი და მიანიშნებს ისეთ რეალურ მოვლენაზე, რომელიც არ ჩანს და გვერდით აი ცოტა სხვა მხრიდან უნდა დავინახოთ, ხო? აი პარაბოლა ეს ტერმინი არამარტო გამოიყენება ლიტერატურაში და ხელოვნებაში და თუნდაც თეოლოგიაში, არამედ მათემატიკაშიც მოიხსენიებენ ამ ტერმინს. ბერძნული ენა ძალიან მდიდარია, ძველი ბერძნული, და ძალიან ბევრი ჩინაარსის მატარებელია. ამ კონტექსტში ეს ასე უნდა გავიგოთ, იგავი რა ჭეშმარიტებას მეანიშნებს იესო იმ ჯულის მოძღვარს, რომელიც აი ჩასაფრებული არიან იესოს. ნუ იესოს ყოველთვის დაზდევდა 3 წელიწადის განმავლობაში აი რამოდენიმე ჯგუფი, რელიგიური და პოლიტიკური. რელიგიური მტრულად განწყობილი ჯგუფები თვითონ იყო, ეს იყო ფარისევლები, ასევე სადუკევლები, მწიგნობრები, მღვდელმთავრების დესპანები და ასევე პოლიტიკური გაერთიანება ზილოტები, მაგრამ ძირითადად მოიხსენიება ახალ აღთქმაში ფარისევლები, სადუკეველები და აღარ თქვა და მწიგნობრებიც. ესე კნიჟნიკი რუსულად ესე არის, ხო? მწიგნობრები, რომლებმაც თვითონ ჩახკირკიტებდნენ ამ საღვთო წერილის ძველ აღთქმას, მათ ძველი აღთქმის მცოდნეები იყო. ჯულის მოძღვარი ქართულად რო ითარგმნება, ჯულის მცოდნე, ეს არის ძველი აღთქმის მცოდნე. ნუ დღეს ძველი აღთქმა ჩვენ ვიცით, ბიბლია იყოფა ორ ნაწილად, ძველი და ახალი აღთქმა. აღთქმა პირობითად არის აღებული ამ წიგნიდან და ტერტულიანემ მოიხსენია პირველად ბერჯელ გითხარით ამას. ხო, კავშირის გაგებით ხმარობს. თორე ის კი არ არის, რომ ეს მოძველ და შინაარ გადავაგდოთ. არა, არა. ძველ აღთქმაში ახალი აღთქმა არის დაფარული, რომელიც თანდათან გამოდის და საჩინო. ხდება და უკვე ღმერთი ახალ კავშირს, ახალ კონტრაქტს დებს მორწმუნესთან და ძველს აუქმებს. იმიტომ რომ ძველი აღთქმის მორწმუნეები გავიდნენ იმრწმენით ელოდებოდნენ მესიას ცოდვის გამომსყიდვას, რომელიც შესრულდა ახალ აღთქმაში და რომლის მოწმედ ჩვენად უკვე 2000 წლით ადრე მოხდეს ჩვენ სანამ დავიბადებოდით. ამიტომ ძირითადად ჩვენთან იესომ გააფორმა, თუ შეიძლება ასე თქვა, ძალიან ისეთ ტერმინს ხმარობ, კონტრაქტი დადო უკვე ახალ დისპენსაციაში, ესე იგი ურთიერთობაში. დროის ურთიერთობა იგულისხმება ამ განმარტებით ხმარობ დისპენსაციას, ჩემი როგორც მორწმუნეს და ღმერთის როგორც რეალური არსებისა, ცოცხალი ღმერთისა. ჩვენ არ გვჭირდება სახელმწიფოს მიერ შეთითხმული რაღაცა რელიგიური სახე წარმართულ, როცა ლაპარაკია წარმართულ რწმენაზე, იცით თქვენ ეს, რომ წარმართი ადამიანის ღმერთი ფანტაზიის ნაყოფი არის და სწორედ ამ სივრცეში არის ბიბლიაში ცოცხალი ღმერთი უპირისპირდება იმ გარემოს, სადაც ყველა მორწმუნეა, მხოლოდ ცრურწმენის უკან სატანა დგას, როგორც რეალური არსება და სატანა სიტყვა მოწინააღმდეგეს ნიშნავს. რატომ გვეწინააღმდეგება ჩვენ სატანა კითხვის და შემეცნების პროცესში, როცა ჩვენ უნდა გავიცნოთ ცოცხალი ღმერთი, რათა ჩვენი სრულყოფილება მოახდინოს მათ? ჩვენ ხომ არასრულყოფილება ვიბადებით. რანაირი უნდა შევიქოთ თავი, ჩვენი ინტელექტი, ჩვენი გარეგნობით, ეს პირობითი არის. ჩვენ მაინც არასრულყოფილნი ვართ, დაავადებული ვართ. ჩვენი დაავადების მთავარი მამოძრავებელი ბიძგი ცოდვილი ბუნება არის, რომელიც ცოდვილი ბუნებას ჩვენ ვერაფრით ვერ გამოასწორებთ. ვერანაირი რიტუალებით, ვერანაირი მორალით, რაც არ უნდა ძალიან ესეთი მორალური პიროვნება იყოთ ქრისტეს გარეშე იცხოვროთ ასე, იქ მასთან ვერ მივალთ. თორემ ამ საქმეთ მაინც განეკითხებით. ესე იგი, რაზე ლაპარაკი? ჯულის მოძღვარი როცა ეუბნება, ერთი შეხედვით დააკვირდით, არ გაგვეპაროს ესეთ რამე, აქ ჩასაფრებული ადამიანები რას გვეტყვიან? აი საქმეებით გადარჩენა, ნახეთ, ჯულის მოძღვარი რას ეუბნება? უფალო, რა უნდა გავაკეთო მე, რომ დავუშვა და ამიკდრო ადგილი, ხომ? და როგორ წერია ეს ჯულში? კითხვას კითხვით პასუხობს, რათა ეს გააცნობიეროს კითხვის დამსმელმა და თვითონ უპასუხოს ამას. როგორ წერია? რა გიწერიო და ჩამოურაკრაკა მან რა წერია იქ, რომ აი გიყვარდეს ღმერთი, შენი გულით, გონებით, ძალით, სულით ესე ჩამოთვალ და მოყვასი შენი. ო, აი სწორეთა თქვი. ხო და გააკეთე ესე და გადარჩები. ეს აქ თუ შევჩერდით, უკვე რა ხდება? საქმეებით გადარჩენა. ესე ამით გამართლებულია რელიგია. ნებისმიერი რომელიც მორალს ხადაგებს, ნებისმიერი რელიგია მორალურია. არც ერთი რელიგია ამორალური არ არის. მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი, ინდუიზმი, ბუდიზმი
მორალზეა კონფუციანელობა, ინდუიზმი და ასე შემდეგ, ხომ? აი, თუნდაც იაპონური სტოიციზმი და ასე. ყველა დაფუძნებული არის მორალზე. და თუ ჩვენ ქრისტიანებიც ასე შევხედავთ ამას, იგივე მართმადებლების გასამართლებელი ის არის, ხო, არ დაიბნეთ თქვენ მართმადებულ სივრცეში, გიწევთ ყველას ურთიერთობა და თუ მზად არ ახართ გაძლიერებული რწმენით, ლოგიკას არ უქვემდებარებთ ამ რწმენას და სინთეზირებული არის ეს ლოგიკა რწმენა, მაშინ დაგაბანებთ ესეთი კითხვა. ანახე რა წერი აქა და მართმადებელი გეტყვის, რომ გამართლებულია ეს რიტუალები რა, აი მიიარეთ ესე. მაგაზე არ არის ლაპარაკი. ეხლა უყურე რა უცნეურია. ეს გამოსაჭირათეუნება მას. გამოიჭიროს რამენერად დაძდევენ აგენტები არიან. ესე იგი, საქმეები თუ გამართლება ადამიანი, მაშინ წინააღმდეგობაში მოდის იესო ქრისტე. რო აგერ ეს წინააღმდეგობა უკვე ერთი შეხედვით რომაელთა წერილში ჩაწერილი მას და გალატელებში, რომ ვერავინ საქმით ვერ გამართლდება. ესე იგი, ჯულის მოძღვარს იესო ეუბნება, რომ საქმით გადარჩა. არა, ჯერ არ არის ჯვარზე გაკრული და ძველი აღთქმა მოქმედებს. ძველი აღთქმა ჯერ არ არის გაუქმებული. ამიტომ ძველი აღთქმის ჯულის მწოდნეს ძველ აღთქმაში უნდა წოდნო და რწმენა იქ უნდა ჩაერთო, რომ შენ გამომსყიდველს უნდა ელოდო. მორალი იმთავითო, ამ მორალის არცერთი რელიგია არ ქადაგებს, ვიმეორებ. ამიტომ მორალზე აქცენტის დასმა არ არის საჭირო, როგორც აკეთებს მაგალითად მერე გავეცნობთ ჩვენ იგივე ამ სახარებიდან, როგორ თავს იქებს ფარისეველი, როცა ადარებს აი ეს პარალელს თავის ნეგატიური პარალელი თავის მაგალითად ესეთი კონტრასტულ მაგალითს მებაჟეთ დასახავს და ღმერთს მადლობას ეუბნება, რომ არავარ ასეთი და მაგალითად აი ესეთი მებაჟე, რომელიც თქვათ ესეთი ვიგინდარა და ცოდვილია და ასე შემდეგ. ეს კი რა კარგი ტიპია, ყველაფერს აკეთებს, მარხულობს, ჩამოარაკარაკა ყველაფერი, მაგრამ ისო თქვა, ნახეთ, ჯულის საქმეებით ეს ვერ გამართლდებაო. იმიტომ რომ აი ეს ცოდვილ ადამიანად ართვლის თავის თავს. აქ ჯულის მწოდნე ხაზგასმული არის გამოსაცდელად ეუბნება. ესე იგი ამის წოდნა არ ემყარება ძველი აღთქმის იმ წოდნას, რომელიც დაიდო ძველ აღთქმაში იესო ქრისტეს რწმენით უნდა დალოდებოდა ყველა ჯერ კიდე ედემის ბაღში. გამომსყიდველს და ამიტომ ის ინსტრუქციები, რომელიც დაიდო, ინსტრუქციებით კი არ მოხდებოდა შენი გადარჩენა. ინსტრუქციების გულში რწმენა უნდა ანთებულიყო მესიისა და იობივით ყველას უნდა ეთქვა, რომ ჩემი გადამრჩენელი, ჩემი მხსნელი ცოცხალი არის. ცოცხალ ღმერთზეა ლაპარაკი. ამიტომ ძველი აღთქმის ხალხი ელოდებოდნენ მესიას ამრწმენით, ვინც გარდაიცვალა, ყველა აღთქმება. ახალი აღთქმის პერიოდში კიდე, რო ეს რატო ვცლათ, ასე რატო ვილაპარაკე ამაზე, არ დაიბნეთ უცებ, აი შეიძლება თქვენ არც გიფიქრეთ მაგაზე, მაგრამ აბა ეხლა გაამახვილეთ ყურადღება. ეს ერთი შეხედვით ხო ამართლებს თითქოს იმას საქმეებით გადარჩენას. აი იესო მოთხრა, ხო, მართლა თქვი, წადი და ასე მოიქეცი. ეს იგი ამას არაკეთებს მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი ყველა ისა. აი, ნახეთ როგორ ეძებენ ჩასაფრებული ადამიანები საწინააღმდეგოში გამოგიჭიროთ. ესე იგი ყველა ზუსტად ჯულის მოძღვარს აგავს. ეს აქტუალური თემები არის. ჯულის მოძღვარი დღესაც არის. გამოგეკიდება და გამოსაჭირად რაღაცეებს გეტყვის. მაგრამ ვისწავლოთ იესოდან სიტყვა პასუხისგაცემა. ეს უდიდესი ლოგიკოსი არის იესო ქრისტე. ამას ვერავინ ვერ ამარცხებს. სხვათაშორის პირადად მე ძალიან ბევრი რამე მასწავლა. ეს საუბრის კამათის ხელოვნება, როგორ ვისთან რანაირად უნდა დაელაპარაკო და ყოველთვის იესო ქრისტე ყოველთვის ისაც ეს საუბრება წმინდა წერილით ლაპარაკობს. იგივე სატანასთან რო იცდება, მას არაფერი არ თქვია თავისი, თქვა ადამიანური ცოდნა არ ქონდა. ეხლა 33 წელიწადი ცოცხლა დედამიწაზე, იგი უპირისპირდება ყველაფერი მკითხვას, სამკითხვას საღთო წერილიდან და შეუნება, დაწერილია, დაწერილია, დაწერილია. ყველა კითხვაზე საღთო წერილიდან გაცა პასუხი. ეს ჩვენთვის მაგალითია, როცა ჩვენ ქრისტიანულ საკითხებში, ან თეოლოგიურ საკითხებში ვიღაცა აი ესეთი ჯულის მიერი ტიპი, აი ესეთი ფსევდო გამოსაჭერ კითხვებს გვაძლევს, ჩვენ ბიბლიიდან უნდა გავცეთ პასუხები და ამიტომ საჭირო ამის გაიცოდნა. ამიტომ აი აქ კიდევ მეორედ იესო ქრისტემ მისი გულში იყურებოდა და მოტივაციები იმ წუთში შეიმეცა. ეს ღმერთია, უთამხილველი არის და ყველაფერი იცის. გაიფიქრე ფიმან წინ და წინ იცის. ჯულის წოდანე ისევ ცოდვილი ბუნების არის. მახეში უნდა გააბავს მაცხოვარი, ყველა უყურებს ამას და უსმენს. იესო ქრისტე არასოდეს ეზოთერიულ იმებს არ ეწევა ლექციებს. სუღიაც ისქვეს, ყველა ხალხი უსმენს და მოძღვარც როგორ ამბავი ეცე, თავდასხმა არის ყველანაირად. და ამას აქვს ყველანაირი იარაღი, ხო, როგორც ლოგიკური ოპერაცია, ასევე მამიდან მიცემული ყველაფერი სასწავლები რამაცაც აკეთებ და ასევე მოწაფეებსაც გადაცეს, როცა აგზავნის ეს იმ ტერიტორიაზე სხვადასხვა კუთხეში იარონ კარდაკარდან ის გაიტანონ. შესაბამისად, წიგნი არ არის დაწერილი და ბუნებრივია, რომ დაუჯეროს ვინმე ადგილობრივი მაცხოვრებელი, რომელიმე პეტრეს ან რომელიმე ანდრეა, რომელიც წავიდა, მოციქულებს ასახელებ, რადით დაამტკიცებ, რომ შენ ღმერთის სიტყვა გაქვს, აი იარაღით. მკვდრების გაცოცხლება, მკურნალობა,
და ეს თუ არ არის ნიშანი იმისა, რომ შენ ღმერთი გალაპარაკებს, აბა რა არის ნიშანი. დღეს ჩვენ ერთადერთი ნიშანი გვაქვს, რომ ღვთისშვილები ვართ, რაც უფრო ზუსტად გადმოცემ ბიბლიას. ახლა დიპლომოსანი მღვდელებითა და ხატებთან მდგომი და გარეგნული ჰაბიტუსი წვერებითა და ჯვრებით ეს მორწმუნე არ არის. ამიტომ ამახინჯებ წმინდა წერილს, შენ ღმერთით არ ლაპარაკო. იმიტომ რომ არ ღვევ იგივე ღმერთის იმას. ამიტომ მართლმადიდებლობაში ჩვენ ხო თანამედროვე იმაშიდაც ვიხილავთ ამას ერთია ტექსტის ცოდნა. ახლა თანამედროვე იმიდან განვიხილოთ, რაცა უფრო გაადვილებული იყოს მსმენელისათვის, რაზეა ლაპარაკი, თორე ისე თუ აკადემიურ დონეზე დარჩებით, ამას შეიძლება მოიწყინოს მსმენელმა. ესე იგი ჩვენი წმენა, მორწმუნე კი ყველა არის და ყველა სურს მორწმუნე იყოს, ნუ საქართველოში მაინც, რაზე ვაფუძნებ ჩვენ წმენას? ჩვენი წმენა მკვდარია თუ ცოცხალი არის? რა არის ჩვენი წმენის საფუძველი? ვინ არის ჩვენი სტიმულატორი წმენისა? თუ ოფიციალური სახელმწიფო რელიგიაა, ეს არ არის ქრისტიანობა. ამიტომ არ დაიღუპოთ, არ დაიღუპოთ ჩემო კარგო, ახალი ერაში ვართ ჩვენ და იესო ქრისტემ გაგვანთავისუფლა რიტუალებისაგან და ამ იგავში დააკვირდით, როგორ არის მოხსენებული ლევიტელი და მღვდელი. ერთი განასახილებს რიტუალებს, ცერემონიალებს მღვდელი, მეორე ლეგალიზმს ლევიტელი. ის დავიდა ცალკე, მღვდელმა ჩაუვარა, მიაქციათ ყურა დღევა და აი სამარიტელმა ერლობა შეუხვია, დამოიკიდა, სასტუმრომდე მიიყვანა, მერე ყველანაირად მოემსახურა და ასევე სასტუმროს უფროს ფულიც დაუტოვა და თურმე ზედმეტ იქნა გამოვილი 2 დინარი და კიდე გადავიხდი ამაშო. ვინ ყვება ამ სამარიტელის სახე ვინ უნდა იყოს? რას განასახიერებს სამარიტა ვის? მთხრობელს იესო ქრისტეს. აი ახლა რა არის იერუსალიმი და იერიხონე აქ იყო განმარტებული? იერუსალიმი ამგვარი რეალობის სიმბოლო, აუცილებლად სწორი არის და უნდა ავხსნათ ეს ის იდეა და რაღაცნაირად უფრო სუყე გავხადოთ და უფრო დაგვაფიქროს ამან. იერუსალიმი არის ცოცხალი რელიგიის ცენტრი. ქრისტეს გულისხმობს ეს მორწმუნე ადამიანი შორდება ღმერთს, ნახეთ რომელიღაცა გაშორდა იერო მიდის იერიხონში. იერიხონი არის წუთისოფრის დაქცეული წარმართობის სიმბოლოთ არის აქ. შორდება მორწმუნე ადამიანი ღმერთს და მიდის იერიხონში და აი აქ ხვდება ყაჩაღები რომ დაეცნენ ამას, რომელიც განასახიერებს სატანას. ეს ძალიან დატვირთული იგავი არის და იგავი იმიტომ ვახსენე რომ აქ იდეა განცხადებული და ამის გაცნობიერებული კარგია, ნუ პირველი მეოთხე საუკუნის მამებიც ხსნიდნენ ამას, მაგრამ ძალიან ისეთი ზედმეტად გაერთო მაგალითად ავგუსტინე, როცა ეს რომ თხლა სხვა ალეგორიები შემოგთავაზა ამ იმაში. ნუ გზასაც ეხლა ადამიანია რა ეს რომ ეს ავგუსტინე არ არის ის პავლე და არ არის პეტრე. ვლოდ ქრისტიანია ჩვენსავით და ზედმეტი სიყვარულით შეიძლება ბევრი შეცდომები ვთქვათ, მაგრამ სიყვარული აქ ღმერთის. ისევე როგორც წმინდა მამებით სარგებლობს საქართველოს ეკლესია და სულიწმინდა არცეთი არ არის და ეჭვი არ მეპარება, რომ ის წმინდა მამები ქრისტეზე შეყვარებული იყო. ამიტომ რწმენა წმინდა მამების წიგნებზე კი უნდა დავაფიქროთ. ჩვენი თითეული ინდივიდუალური ადამიანის რწმენა არის საღვთოწერილზე. საღვთოწერილის იმ 66 წიგნზე, რომელიც ხელთან გვაქვს ჩვენ საქართველოსიც ახლა ღმერთის წყალობით. აი ამის ცოდნა აუცილებელი, რომელიც ცხოვრების თანამგზავრია და დაბადებიდან ბოლომდე ეს წიგნი თაროზე კი უნდა იყოს შემოდებული. სულ ყველა იხედებოდეს შიგნით და აუცილებლად სასწაულს მოახდენს და არ ჭირდება სპეციალური თეოლოგიური რაღაცა ინსტიტუტის დამთავრება. თავად დიდი თეოლოგი გველაპარაკება მანდენან და როგორ რა ის არის დახურულია ჩვენთვის. არა პირიფიკეთ გვეუნება ეს გაუცხადა ჩვილებს და დაუხურა ბრძენი. ვინ არის ბრძენი? წუთისობლის სიბრძნეებით რო არის ადამიანი იმისთვის ეს გაუგებარია და აკი მართლაც ის ხალხი ვერ გებულობს ფარისევლები და გებულობენ უბრალო წემსები, უბრალო მეთევზეები დაყვება. ვინ აირჩია 12 მოციქულად იესო ქრისტემ? აკადემიკოსები? სწავლულები? დოქტორები? არა. საერთოდ 4 წერა კითხვის უცოდინარია მეთევზეები ცნობილია. მებაჟე მიცოდა ანგარიში და რაღაცა მეფული, მაგრამ გათახსირებული ადამიანი ატყვევებს ადამიანებს, ხომ? წერა კითხვა იცის. აი გადახედეთ სოციალურად ძალიან ესეთი ღარიბი ფენის წარმოადგენლები აირჩია და სწორედ ამ წერაკითხვის უცოდინარი ხალხი სულიწმინდის მიერ წერს ისეთ წერილებს, რომ რომელი თეოლოგები შეეჯიბრება ამას. ხელოვნებაში მაქვს პეტრე და იოანე. პეტრე მეთევზეა, იოანეც მეთევზეა. პეტრეს 2 წერილია ხალხში, იოანეს კი 3 წერილია, 3 წერილი და ერთი გამოცხადება, ესხატოლოგიური წიგნი, ამას უსაყვალესი მოწაფე იყო და ასევე სახარება იოანედან, რომელიც ერთ-ერთი უძვირფასესი არის 4 თავში. აგორიც აი ღვთის ძე არის გადმოცემული მათ. აკო ლუკასთან ქრისტე როგორც კაცის ძე, სრულყოფილი ადამიანი და ბერძნული ცივილიზაციის და არის განკუთვნილი ბერძენი მკითხველისათვის. როგორც მათე ებრაელებისთვის ბერჯერა თქვი ჩვენ ეს. ესე იგი
იერუსალიმიდან წამოსულა, რას უნდა განახორციელდებდეს მეორებ და იერიხონში რატომ მიდის? განა თანამედროვე ცხოვრებაში ესე არ არის, ცოცხალ ხმერს რო წმუნება დაშორდები და მიდიხარ იერიხონში. და იერიხონში რო მიდიხარ, გასაგებია გზაზე ვინ დაგეცემა თავზე. ნახეთ მე ეს სამარიტელი, ნუ სამარიასთან იცით როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ ისტორიიდან ვისწავლეთ ისრაელებს. ეს არის სისხლის აღრევის შედეგად ჩამოყალიბული ეთნოსი. როცა შვედველი წელთაღრიცხვის 722 წელს ერთ-ერთი ჩtildeo სამეფო მთლიანად განადგურებული იქნა აყრილი ხალხი გადასახლებული ასურეთში ჩვენ ვისწავლეთ ეგა და იმის მერე გაიფატრენ ესენი და იქიდან გადმოსახლებული იქნან მან ასურელები და ამათი სისხლის აღრევის შედეგად ქორწინების შედეგად ჩამოყალიბდეს ეთნოსი სამარიტელები ესე იგი აღრეული ხო რაც დარღვევას ნიშნავდა ძველი აღთქმის მითითებით რომ არამინ არ მოიყვანოთ უცხო ქალები და წარმართები ესე იგი მაგრამ შეასრულეს რომ ესე იგი ძველი აღთქმის ეპოქა ყოველთვის საშიშროებას წარმოადგენდა იმ შტოსთვის საიდანაც მესია უნდა გამოსულიყო და ამ ისტორიას სწავლობდა ძველ აღთქმაში მაგრამ მადლობა ღმერთს რომ მესია მოვიდა და ეს ყველაფერი გაუქმდა ახლა დიდი მნიშვნელობა ებრაელებს აღარ აქვს ჩვენთვის იმიტომ რომ მესია დაპირებული მოვიდა და სწავლის პროცესში ჩვენ რო ვაცხადეთ ქრისტიანი ვართო დარწმუნებული უნდა იყოს მორწმუნე ეს ის ქრისტია რომელიც ედემის ბაღში ადამს დაპირდა და ევას რომ დაელოდეთ მოვა და ამას აღვადგენ და რა არის სასიხარულო როცა ლაპარაკი არის ქართული სიტყვა სახარება რა არის გასახარებელი სიკვდილზე გამარჯვება რა არის სიკვდილი ღმერთს დაშორება აბა გაქრობა კი არ არის ვინც თავს ეკლავს როგორია გაქრობა ძალიან ცდება თავის მკვლელი რადო იკლავს თავს ეცი მიმას გონია დაისვენებს აღარ იქნება არ არსებობს ეგეთი რამე ღმერთს არ შეუქმნია ადამიანი გასაქრობად და სწორედ ამას უტევენ ლიბერალები ამას უტევენ აშინებთ ესეთი ღმერთი კი მაგრამ ვერ კითხულობ ღმერთი როგორი მოსიყვარული არის რაღამაინც გაამახვილა ყურადღება როგორი სასტიკია ღმერთი განამ შობელში თუ შვილი თუ ხედავს სისასტიკეს არის კი მშობელი რომელიც 100% სასტიკი არის სიყვარულის მატერიალი არც ერთი შვილი არ არის მაგრამ შვილს არ უნდა დაენახოს მამაში და დედაში სიყვარული და სულ ხედავს შემზღუდავ არსებას და დიქტატორად აღიქვამს ძალიან ბევრი შვილები ასე უყურებენ ასე უყურებს არასწორად წამკითხვარი ბიბლიის ბიბლიაში ღმერთს რომ აი ძველ აღთქმაში რასაკეთებს რომ ის ძველი აღთქმის ღმერთი აღარ არის ახალ აღთქმაში აბა გადახედეთ რასაკეთებს და აბა ნახე რას უკეთებს ადამიანები ბარაბაში გაცვალეს და სწორედ ამ ბიოგრაფიას წავალობ ჩვენ ეს ბიო სიცოცხლე გრაფოს წერა ნამდვილი ბიოგრაფია ისტორიაში არის იესო ქრისტეს ბიოგრაფია ჩვენ კი ვსწავლობ წერლების ბიოგრაფიას ცოდვილი ადამიანის ბიოგრაფიას რა აზრი აქვს აგაკი წერეთ ეს ილია ჭავჭავაძე რა აზრი აქვს ამას არაფერი გარდა იმისა რომ ინფორმაცია გავიმდიდრათ ნამდვილი ბიოგრაფიული რომანი თუ გნებათ ასე ეს არის ეს ახარება მათე მარკოზი ლუკა იონი ეს არის იესო ქრისტეს მთელი ბიბლია მაგაზია მთელი ბიბლია ეს არის ჭეშმარიტად ბიო ჭეშმარიტება სიცოცხლე და აი სწორედ ბიოგრაფები ამისი არის ის მოციქულები და ის 40 პიროვნება რომელიც გამოყენებული იქნა ამ წიგნის 1600 წლის მანძილზე ჩასაწერად და დასრულდა რა პირველ საუკუნეში შეწყდა ის სასწაულები მოციქულებში რომლითაც აღჭურვა და აგზავნის საქადაგებლად 12 მოციქულს და მოწაფეებსაც დღეს ესეთი რამე არ არის ვინც იძახის ამას ვაკეთებო იტყუება შარლატანია დღეს არის მხოლოდ საღთო წერილის ცოდნა და ლოცვა. თქვენი წმენა, რომელიც ბიბლიაზეა დაფუძნებული, უკვე თქვენ გიცოცხლებთ ცოცხალ ღმერთს როგორც უფალს და მამას და ლოცვა არის საუბარი მასთან და თქვენი კეთილი ამბავი იქნება. გაჭრება მას უნდა მიუტანოთ ნებისმიერ ადგილზე, ნებისმიერ პოზაში, ნებისმიერ დროს. ნახეთ რა კარგი თავისუფლებაა და რატო უნდა გავცვალოთ ეს თავისუფლება რელიგიურ ტვირთზე. ქრისტემ ხო ეს ტვირთი თვითონ აიღო. ხო ვერ შევასრულეთ. ასეროების ჯულის მოძღვარიც, როცა ესე ჩაბულბულები თეუბნება ამას ყოაბ კარგი და გააკეთე და გამოსავალი ის რომ უნდა და გამიგეთ რაღაცა ვინ არის მოყვასი ჩემი ეგეც რა მამაძაღლური კითხვა დაუსვა რა როგორ არის ცი ვინ არის მოყვასი და უთხრა რა იგავე ეს იგავი არის ძალიან საინტერესო იგავია ლიტერატურული ჟანსაც განეკუთვნება და ყველა ლიტერატურათ ცოდნენ ეს აღიარა ერთ-ერთ ძლიერ ჟანრად იმიტომ ეს ქრისტეს ის არის ღმერთი ეხლა შეცდება რა იმეში მოკლე კომპაქტური და სიბრძნეა განცხადებული ამიტომ თუ გრამად ჩაუყურდები და ჩვენ თავზე გადმოვიტანთ, ჩვენ გავიზრდებით სულიერად. აუცილებელია სულიერ და ფიზიკურიც და ხო გვაქვს ჩვენ სახეზე. და როცა სული სანამ ქრისტეს შეხვდებით მკვდარია, მკვდარი ნიშნავს მოწყვეტილია ღმერთს, სასწაული ხდება ქრისტესთან გაცნობით ჩვენი სულის აღდგენის. აქედან არის დაბადება და თუ ჩვენი სული არ დაცოცხლდა და ღმერთში არ ჩაერთო მამაში და შუამავალი მარიამი კი არ არის იმის დედა.
შვამავალი მამასთან არ იესო და თვითონ იესო განმარტავს, ვინც მე არ მღებულობს, ის ჩემ მომლინებელსაც არ ღებულობს. მე აქცეთ ყურადღება, აქცერია ეგა. ესე იგი, თუ იესო ქრისტეს არ ღებ და მის ადგილზე რომელიმე წმინდანია, ღვთისმშობელია, მაშინ შენ არ ღებულობ იესოს და შესაბამისად მამასაც არ ღებულობ. შესაბამისად შვამავლად მარიამი მამასთან არ გამოგვადგება. საქართველოს ხვეს არის. მარიამი იესოსთან და იესო მამასთან. დარღვეულია ყველაფერი და ناقופי ამას რა აქვს საქართველოსში? აგერ თქვენ უკვე კარგად იცით ყველამ. და რატომ ესეთი რელიგია? ასეთი რელიგია ხო ეგვიპტეში ქონდათ ყველას. ასეთი რელიგია არის ინდუიზმი, ასეთი რელიგია არის ბუდიზმი, ისლამი. რა განსხვავებაა ჩვენსა და მაგათ შორის? რა, ჩვენ რა უკეთესი მორალისტები ვართ, ვინაიდან მართმედებლები ვართ და ნაკლები მორალისტები არიან თურქები? რა მორალია ჩვენი მორალი? ჩვენი სირცხვილი ესენი ქრისტეს მაინც არ იცნობენ, არ იღებენ. ჩვენ ქრისტეს ვიღებ და ვამახინჯებ და ვტრაბახობთ ჩვენი მორალური ღირებულებებით? რა მორალურის მატარებელია ქართველი საზოგადოება, მაინტერესებს ერთი რა. აგერ არ არის გადახედეთ ჭორიკანა ერი არის. ერთმანეთის მაგინებლები და კომენტარის წერა არის ეს ადამიანმა გინება თუ არ დააყოლა. ისე არ შეუძლია რა, ან მოიწონოს, ან არ მოიწონოს, ან რაღაცა გაჩდუმილი ყველაზე კარგი. არა, ლანცვა გინება, თათხვადა. პარალელზე პირჯვრის წერა და სანთლების წერა და ეს აღსარებები მღვდელთან. აგ იგინე, იგინე, მერე მიდი, აი მღვდელო რა ვქნა, შევიგინე. კი, გებატია შვილო ჩემო. წადი კიდე იგინე. აი ესეთი რამე როგორ შეიძლება? ამიტომ არაფლის მომცემი რელიგია სუკან და გასატანა. აი სწორედ აი ეს არის იესო ქრისტე, რასაც ამხელს ჯულის მოძღვარს. ჯულის მოძღვარს უნდა შეეცნო იესო ქრისტე და გამოსაჭერი კითხები უნდა დაესვა. მას თუ კარგად კითხულობდა ძველახთმას, ის დაპირებული მესია შენ წინ არ არის, გამოცდას რო უწყობ. ხედავთ, იგივე მდგომარეობაში ვართ. ჩვენ გვაქვს სახარება, გვერდზე გვაქვს გადადებული ბიბლია და მღვდლის იგავარაკებს უსმენთ. საქართველოში იმდენი იგავარაკების შემთხვევითი მღვდელია, თვით სულხან საბაც კი გაუჩნდებოდა. ისე ბოდავს ზოგ-ზოგი ერთები. ხო ძალიან ბერი მღვდელია, ეს ბოდავს რა. ხო აგერ YouTube-ში რამდენია, საიდან აქვთ ეს ფანტაზიები, რას კითხულობენ? რატომ არის გაჯერებული იგავარაკებით, ცუდი გაგებით, ცუდი სოფლის იგავარაკებით, ზღაპრებით, ფანტაზიებით? რა ბროშურებს კითხულობენ? და ნაკლებად იცნობენ საფთო წელს და მე არ ვიცი საერთოდ რომელიმე მღვდელი თუ ამ ბიბლიის სარგებლობს. იცით რატო არ სარგებლობს? რომ ეს კარგად შეისწავლოს მღვდელმა, მღვდელი აღარ იქნება, იმიტომ რომ მღვდელი აგერ როგორ არის მოხსენებული აგერ ლუკასთან. რა, ესენი არ არიან გვერდზე არჩეულიან არავის. აი გაღატაკებულ ქართველ ადამიანებს, ეხლა რო გაღარიბებულიან გვერდზე არჩეულიან, თვითონ როგორ არიან გასუქებულები? როგორც მაშინ იყვნენ ფარისევლები რა, მე კუთვნის რა, მე ესეთი დავიბადე და აი მათ ხოვარს არ ეკუთვნის. იესო ქრისტემ სწორედ ჯულის მოძღვარიც ამაში ამხილა, ჯერ ერთი ჯვარზე არ არის გაკლული, ძველი აღთქმა არ არის მთლიანად სისრულეში მოყანილი და როცა ჯვარზე იტყვის იესო რომ აღსრულდა, აი იქნებ წება ახალი ერა და უფრო რომ დავკონკრეტდეთ, 50-ე დღეს აღმდგარი იესო ქრისტე 40 დღიარი და სული წმინდაის აი საქმე მოციქულთა გვეუბნება უკვე დაიწყო. დაიწყო და სრული რეფორმაცია მოხდა. ქრისტიანობა არის რეფორმაცია. ესე იგი რეფორმა. განა რაღაცა გაუქმება ესეთი ეგზისტენციური გაგები და ახალი შექმნა. ახალი ადამიანი კი არ შეუქმნება ღმერთს. ის რაც ერთხელ შექმნა ადამიანში და ჩვენ დავიბადეთ, ცოდვილი, ამან გაგვაცოცხლა. და მეორე დაბადებას გვაზი არ არწმენით. თუ ეს არავიღეთ სახარებიდან, ბიბლიიდან, სანთლების დანთებას აზრი არ აქვს და არც ხატები მოახდენს სასწაულს, ეგ არის ტყუილი. მატერია სასწაულს არ ახდენს. ადამიანს არ შეუძლია სასწაულის მოხდენა. ადამიანის მერე გამოთანხანდაკებული რაღაცას რამე შეუძლია? ზეთი გადმოდის, ის გადმოდის, ან ცოცხალი არაფერს არ აკეთებს, ან ყტარმა არ უნდა გაგიკეთოს. ეს ყველაფერი მისტიკა არის. ეს ყველაფერი სპირიტუალიზმია. აი ესე შეურიეს ქართულ სივრცეში ქრისტიანობას, შეურიეს მისტიციზმი, ქართული წარმოდგენები, ისტორიზმი და ამით ღმერთი განარისხეს და რისხვის ნაყოფებით საქართველოში ჩემზე კარგად იცით როგორია. რასგავს საქართველოს დღეს? არ შემდგარი სახელმწიფო, ერთმანეთის მოშურნენი, ერთმანეთის მლანძღველები, ჯიკაობა არის ვინ პარლამენტში მოხდება, ერთ სკამზე 20 კაცსა აქვს პრეტენზია, ყველა იძახის რომ მე გიხსნით, მხსნელი კი მოსული არის და არავინ ყურადღებას არ აქცევს, ყველა იძახის რომ მორწმუნია და შეიძლება მორწმუნები ასე ჩხუბობდნენ. ვინ არის თქვენი მორწმუნე? სად არის რო რაზე ვაფუძნებთ რწმენას? თუ ქრისტეზე ილაპარაკებს კაცი და ბიბლიას წამოწევს წინ, აა სექტანტია, აა იეჰოველია, თითქოს ახლა იეჰოვა საგინებელი სიტყვა იყოს. იეჰოვას სახელი დაამახინჯა რასელმა, რომელმაც შექმნა რაღაცა ჯგუფი და დაამოწმა იეჰოვა. ახლა სასაცილოა პირდაპირ კაცი რო ამოწმებს იეჰოვას, იესო ქრისტე რა რასაკეთებს? აი ეს არის დამოწმებელი მამისა და მამა ამოწმებს ძესა.
ასევე სულიწმინდის მეშვეობით ეს არის სამების დოქტრინა. და სასაცილოა მე-19 საუკუნეში რაღაცა შეთითხნილი ამერიკაში რაღაცა რასელის მიერ ჯგუფი იეჰოვას მოწმეები და ბიბლიას კითხულობენ. სასაცილოა პირდაპირ არ წამთ, არც ქრისტეს აღდგომა, არც ქრისტე რო ღმერთი იყო და იმ ამოწმებენ. რა დაამოწმეს მერე? სად არის დამოწმება? რა თქმა უნდა შენ დამოწმება იმას. დამოწმებულიც არის და სამყაროც არის და ყველა არიღებ შენ მაგას. ამიტომ არიღებ. არიღებ არ შენ მიიღებენ. აი ეს ცოტკა ისო მთქო ხო? ესე იგი, შვამავალი ჩვენ არ გვჭირდება არავინ, არაფერი არც მოვლენ, არც არაფერი აბსოლუტურად. იესო ქრისტეა. და ადამიანები კი უნდა გვიყვარდეს ქრისტეში. უნდა გათანაბრდეს. არავინ არ არის აღმატებული. არ შეიძლება იყოს აღმატებული პირველ რიგში ჩვენ შემოვიყოთ რელიგიური მონათმფლობელობა. რელიგიური ყმები, რელიგიური ბატონები საქართველოში როა. რელიგიური მოწმუნე საქართველოში ყმარი და ეს ბატონები, ბატონები კარგად უნდა ცხოვრობდეს. ყმები უნდა ხარობდნენ ბატონების მაგარი ცხოვრებით. ამიტომ არის რომ თუ გააკრიტიკეს როგორ ცხოვრობს ისეთ რაღაცა, აუ, როგორ განიკითხეს, როგორ აბობოქრთა იაკობი, დაემუქრა ტელევიზიას, როგორ გამოფინა 1-2 მღვდლისის გამოფინეს, ხო? სიმდიდრე. შედალოცილო ამ გასაცოდებელ იმაში, შენ როგორ ცხოვრობ ესე, რამ გაგასუქა, ჰა? რატო? საწაიკითხე ეგა. არ შეგიძლია მოკრძალებულათაც იცხოვრო? სიღატაკი ერგული თორე განაშენი სიმდიდრე შურს ვინმეს. მეტა ყველა ცხოვრობდეს კარგად ბედნიერად, აბა მარა. მაგრამ შენ რო ქრისტეს სახელით ვაჭრობ? შენ ქრისტემ გაგამდიდა და დაიმხობი, იპარავ და არ უნაწილებ არავის. ესენი ბიბლიას აკითხულობენ. ამიტომ იაკობის გამარიცხვებაც გასაგებია, ხო? რაღაცა ეპისკოპოსი როა, რაღაცას ვერ გაიგებ, რა სკოპოსები არიან, ეს სახელებს კი დაირქმევენ. ეს ღვთისპირიდან გადავარდნელი ჯაბოსანი, ყაჩაღი, შეაფარა. სუფთა საქართველოს მართლმადიდებლური ეს ორგანიზაცია ყაჩაღდა თავშესაფარია. რა უცნაურია, როგორ ასრულდა ღმერთის სიტყვა რა. როგორ შევიდნენ გამიგე და ქრისტეს სახელით ლაპარაკობს მგალები. მგალები ლაპარაკობენ. რამ დააბრალა ქართველი ეს ვერ გამოიცნეს რა. რა ვლანც ყავთვენ იმეს ძმაც რო იყოს მგვდელი ამას ვიტყვენ. მადლობა ღმერთს, არამედ ჩემი ნათესავი მგვდელი არ არის. არ ძმარ არ. მადლობა ღმერთს. თუ არ დავინდობდი. იმიტომ რატო ატყვებ ადამიანს? რა საჭიროა ეგა? რა დგინდა? მხოლოდ იმიტომ რომ შენ იყო კარგად? ხო ემსახურეთ კომუნისტებს. ხო ემსახურენ ბაგრატიონებს. ქრისტეს ემსახურებიან. და ბაგრატიონების პერიოდში ხალხი ისე დაიხოცა ქრისტე არავინ არ იცოდა. და მოეკითხება ყველას ეგა. კომუნისტების პერიოდში ისე დაიხოცა ხალხი, ეხლა გამოდიან და ზიარება და წესის აღება და დალოცილო რო იყავი მაგ დროს ხმას რატო არ იღებდი? იმიტომ რომ ზემოდან იყო, არ მოიღო ხმა. და ტყბილად იყვნენ რა, ეს კათოლიკოს პატრიარქების ცოლა იყო. შავი ვოლგები დაგრიალობდნენ, ეხლაც არ იკლებენ არგრიალ. და არა სტატუსებით აქვთ უწმინდესის, უნეტარესის, უბედნიერესის ხელით რო უჭირავს საქართველო. ძალიან ეტყობა. მაგრამ ეტყობა. ღმერთია ეს დალოცვილი კაცო. როდის გამოფხიზდება ქართველი? თუ არ წავიკითხეთ ეს ისინი როგორ გამოფხიზდებით ხალხო? რა არაგვარ თარავიზე დამოკიდებული. ვიყოთ დამოკიდებული საფრთხო წერილზე. წერაკითხვა იცით, ენა იცით. თუ ცოტა ახლა ორი ენა ხო იცით ქართველება? რა ვიცი, არის ვინმე ისეთი ყრურო აღარფელი აღარ იცის? იმასაც გავაგებინებთ რა პრობლემაა ხო? და გავიგოთ ჩვენ თვითონ გავიგოთ და შემოვიდეს სიხარული ჩვენში. შემოვიდეს სიყვარული ცოცხალი ღმერთისა და იმის თვალებით მოყვასი შეგვიყვარდება. მაგის გარეშე მოყვასი როგორ შეგვიყვარდება? ხო, გამორიცხულია მოყვასი გიყვარდეს ხო? და რა კარგი იგავი არის ეს ჩაწერილი აი თავში. რამოდენიმეჯერ რომ გადაიკითხოთ, კარგ რაღაცას მიიღებთ, გაიზდებით სულიერად და მე რო უკვე ის რეალური სურათი, რომელიც აი ერთ ოჯახში რო შედის ხო? ნუ ეს მართა მარიამი და ლაზარე ცნობილი პერსონაჟები არიან რეალური, რომელიცაც ჩვენ ხვდებით მე იოანეს სახარებაში, 11-ე თავი ლაზარე, რომელიც მე გარდაიცვლება და 4 დღე გაღწნეს სიტყვით ააყენებს. დააბრუნებს, რეანიმაცია მოხდება, განაგანდიდებული სხეული ჩემოვა. დააბრუნებს, ხო, სულს დააბრუნებს სხეულში და ვის თუ არა სამყაროს შემოქმედ შეუძლია ეს მისია ატომური ნაწილაკები, ამ ღმერთს ვეგარ შეუძლია რა ღმერთია, ხო? ამიტომ ერთ სიტყვა დაიძახა ლაზარე გამოდი და აღსგა და გაახარა მართა და მარიამი. უყვარდა ძალიან ეს ოჯახი იესო ქრისტეს. მარიამი და მართა დები, ორივეს უყვარდა იესო ქრისტე. სიუჟეტიდან რომელიც მეათე თავი მთავრდება, ისე კი არ გავიგოთ რომ მართა გალანძღა იესო ქრისტე. უბრალოდ აი პირველი რა არის? პირველი. პირველი რა არის, უნდა ვიცოდეთ რა არწმენაში. პირველი არის ის სიტყვის მოსმენა. მარიამ მოკეთესი აირჩია, თორე ის კი არა სიზარმაცეზე კი არ გვახალისებს, მართაც კაი რამეს აკეთებს, ხო, დატრიალდა სამზარეულოში, სტუმარი მოვიდა,
გამიგეთ. შეიძლება ბევრი საჭმელები, ბევრი რაღაცები კარგი უნდა და ესე მომითხრა. რა არის ჩემთანაც უთხარი დამეხმაროსო რა და შეგვაგონებს ჩვენ. ბევრი მართაა ჩვენ ცხოვრებაში ხო? მორწმუნეა მართაც. მორწმუნეა მარიამიც, მაგრამ მარიამს პირველ პლანზე ღმერთის სიტყვა აქვს. დახმარება არ შეუძლია. მართას კი ჯერ ეს და მერე ის. ამიტომ გადაადგილება მოხდა მანდ. თორემ მართაც მორწმუნეა, იმიტომ რომ მას აღდგომის ჯერაც გახსოვთ ალბათ, იონე მოგვითხრობს, როცა მივიდა გარდაცვლილი 4 დღე დააგვიანა იესომ, ჯერა ურვა, კი როგორ არ აღდგომის აღდგებაო. აღდგომის მართაც ჯერა, მაგრამ აი ამ წუთში თუ სასწაულს მოახდენს იესო ქრისტეს, ამის რწმენა მოკულით ნაკლებად ქონდა და გახსოვთ ალბათ იესო აცრემდა, რომ დაენახა ხალხის ასეთი ურწმუნოება და ლაზარეს შეძახა და ფეხზე დააყენა. ეს ჩაწერილია მე-11 თავი იონეს სახარებაში. აი ეს აქაც ლუკა ამ ოჯახს გვაცნობს, მართა და მარიამი. მარიამი რომელიც უყარდა ძმა ყავდათ მაგათ, როგორც გითხარი და ლაზარე კარგი სახელია, ხომ? შევიდა და ეს ნახეთ რა ზუსტად რა როგორი ის არის ორი კატეგორიის მორწმუნე. რომელი ახლა ჩვენ რომელი უნდა ავიღოთ? რომელ კატეგორიაში ვართ ჩვენ? ჩვენც ხომ შეიძლება სქესობრივად კი არ განვიხილოთ, ეს ქალზე კი არ არის ლაპარაკი, მორწმუნე ადამიანი. მორწმუნე სქესი არ აქვს, ქალი, კაცი, ბავშვი არ აქვს. რწმენა უსქესო არის. და აქ ქალები რო არის, ერ გაიგოთ რაღაცა. და მამაკაცები ხო ზრუნავენ წუთი სოფელზე საქმეებს აკეთებენ. და შეგვიძლია შევთვალოთ რაღაცა თქვათ პეტრე და თომა. და პეტრე თქვათ საჭმელს აკეთებს, თომა იმასთან სიტყვაზე ვიძახი. იგივეა ხო, მაგრამ ეს რეალური სურათი, ეს რეალურია, ნამდვილად მოხდა ეს ამბავი. ეს ნამდვილია. ეს არ არის ფანტაზია, ეს არ არის ნოველა შეთხზული იდეების რაღაცა თვალსაჩინოებისათვის. არა, რეალურია ეს არის. დააცოცხლეთ აი დადგით. ერთ რეალურ ოჯახში შედის იესო, დარბისუ, დადის და აღლილი არის ღმერთი ადამიანის ფორმაში და ირგვლივ რა სიყრუე და რა სიბნელი არის. ა მოკლედ ისე დონეზე კულმინაციას აღწევს ეს ჯვარცმის დროს ყველა რო გაიქცევა. ეს ქალები მაინც დარჩებიან. ნახეთ, აქ კიდე კარგად არის გასმული, რომ ქალს ინტუიცია აქვს რა და სიყვარული ქალს უფრო შეუძლია ამ სახარების თანახმად, ვიდრე კაცს. გაიქცა ყველა და ამ ქალებმა გააგებინეს იმ კაცებს, რომ დაბრუნდნენ მერე და თავისებური სიხარული მერე ამათანაც შევიდა და აღდგომილის პროცესში უკვე სულ ყველა მოფრონდა. უკვე აღარავის აღარ ეშინოდა აღარც გარდაცვალებისა და ესენი იყვნენ ჭეშმარიტი მარტვილები, რომლებიც ამოწმებდნენ აი თავის სიყვარულს ქრისტესას სიცოცხლით და მარტვილი მაგას ქვია. ასევე იყვნენ ეს პროტესტანტები. პროტესტანტი ნიშნავს დამოწმებელ სიტყვას სიტყვით. ეს ხომ არ არის ქართული სიტყვა, ხო? ეს პროტესტი ბერმარუარიცის რა არის ეგა და გონიათ ის თანამედროვე კონოტაციის რო შეიძინა, მაგრამ გონიათ ესეთი იყო, არა? ბიბლიაში ამოწმებ რაღაცას, რასაც რაცაც ხედავ, იმის დამოწმებელი ხარ შენ. ხო და გამოიტანეს ბიბლია და ბიბლიაში ამოწმებდნენ ის პროტესტანტები მე-15 საუკუნეში, ასე ეწოდა მათ პროტესტანტები. პოლიტიკური ტერმინი არ არის ეს. თეოლოგიური შინაარსი ამას სხვანაირი აქვს, დამოწმებელი არის. რას ამოწმებდნენ მარტინ ლუთერი და ისა? მხოლოდ ბიბლიაში არის წმენა. ამას ამოწმებდნენ და ამიტომ დაძლევდა ოფიციალურ ეკლესია და ხოცავდა აი ამ ხალხს, ხომ? ვინც იყვნენ რეფორმატორები, ბევრი დახოცეს, იან ხუსი და ასე შემდეგ, ხომ? ძალიან ბევრი. დღესაც იგივე მდგომარეობა. დღესაც ოფიციალური ეკლესია რო დაირქვეს, ეს ჭინკების ეკლესია, თუ ქრისტეზე ილაპარაკებ, დაგესხმებიან თავზე. თუ ვერაფერი ვერ დაკაგლეს, ფიზიკურად ჭორებს მოგიგონებენ, გაგალანძღავენ, გაგთათხავენ, რომ რამენად ხალხს ჩამოგაშავრო და მოწამლეს. მოწამლეს საზოგადოება, ეწამლავენ, იმიტომ კონკურენტს ხედავენ. ეგ საცოდავებიდან ფერსა ფარისევლებიც ესე იყო. და აი იესოს როგორ დაძდევენ, ეშინიათ, ვაი მე ხალხი არ წაიყვანოს ამან, არ გადაიყვანოს ის, არ დაცარიელდეს ეს სინაგოგები და ტაძრები. ხო, ამიტომ ბევრი ხალხი აყვა უკვე. მიყო და აკვრით 5000 კაცი უსმენ სამას ღიაცის ქვეშ შემოაღამდა და მოშიბდათ დიდი ხანი. 5000 კაცი, ეს ანდროსი კაცებია ლაპარაკი და იგულისხმება იქ მიუმატოთ ბავშვები და ქალები. რო გავზარდოთ ეს ციფრი 15-20000 თავისუფლად არის. და არგენ ეს დააპორო, აქ ხდება ზესასწაული ღმერთის მიერ. ხუთი პურითა და ორი თევზით. ყველა მახარებელი ამას ადასტურებს, სინოპტიკურიც და იოანეც. ხუთი პურითა და ორი თევზით ხალხი დასხვა ჯგუფ-ჯგუფად 50-50 სიმბოლური არის რიცხვები. 7, 5 და 2 ეს 7 გვაძლევს. 5 ვიცით 5 დღეში რა შეიქმნა და მე-6 დღეს საცოცხლო ისინი იქნება ადამიანი. მე-7 დღე არის დასვენება ძველი ახლმა ვინც ვიცით. ასევე 50-50 ჯგუფები. ასევე 12 ბიბლიაში ორი წხვებს თავისი მნიშვნელობა აქვს. არაფერი ტყუილი არ არის აქ, იმიტომ რომ სული წმი და არაფერი ზედმეტს არ ჩაწერს. ამიტომ ეს შიფრი, ეს კოდი, რომელიც თვითონს გაუგებარია, გაუხსნელია ყველა ადამიანისთვის, არის მისაღები და ადვილად გასახსნელი.
უნდა მოხდეს ამის კონცენტრაცია კითხვის დროს, რომ მოვახდინოთ დეკოდირება ამ ნაწარმოებისა, რომელიც ღმერთი ავტორი ამ ნაწარმოების და ჩვენი სულის რეფორმაციას მოხდენს. ამ წეგანში ძალა და სიტყვა, რომელიც მანდარი მოცემული, გადამოდის ჩემში და მაცოცხლებს, აფორმებს, როგორც მაგალითად საბჭოური სკოლის კურსდამთავრებული გაფორმებული იყო იმ იდეოლოგიით, რომელიც სკოლაში იყო გაბატონებული, მე უნივერსიტეტში და ჩამოყალიბებული ჰომო სოვეტიკუსი მივიღეთ თავისი სპეციალობები და აშენებდნენ კომუნიზმს, მაგრამ დაიმხეს ყველაფერი თავზე. აი იმათმა თუ შეძლეს ესა, მითუმეტეს ღმერთის სიტყვა ქმედით უნარიანია, ზმნა არის ამის სიტყვა. ეს არის დააკვირდით, ესე იგი სიტყვა სიტყვით რო ვთარგმნ, ეს არის კეთილი სიტყვა, კეთება, სიტყვა რომელიც ის არის მოქმედებს პრაქტიკულად. ქართული სიტყვაც სიკეთე კეთებიდან არის. კეთილი ადამიანი, ესე იგი მკეთებელი. ხო? სიკეთის ძირი ეგ არის, აი კეთება. პრაქტიკული ტერმინი არის ეს. და მორალში შევიდა, მორალურ ეთიკაში. აი იესო ქრისტეს სიტყვა არის სწორედ ასეთი. და ქართულ იმაში როცა ხმარობთ აკურთხე, კურთხევა, რომელიც თარგმანია იმისა, რომ ღმერთი ამ კეთილ სიტყვას იძახის. მოქმედი არის. და დაუძახა, ნახეთ კეთილი სიტყვა, ლაზარე გამოდი და ადგა. ჩვენი სიტყვა ესეთი არ არის. ჩვენი სიტყვას სიკეთე არ აქვს. შეაჩერა უკვე. ესა კეთება არ შეუძლია ჩვენ სიტყვას. კეთება კი არა, სწორად მაინც ვილაპარაკოთ. ეს არის ესეც ერთ-ერთი სასწაულია, თუ სწორად მევიტანთ იმ ჭეშმარიტებას, რომელიც ღმერთმა მოგვიტანა ჩვენ გულამდე. ამიტომ ჯერ პირველ რიგში ჩვენი გადარჩენაზეა ლაპარაკი. სხვა კი არ უნდა გადავარჩინოთ. ჯერ ჩვენი თავი უნდა გადავარჩინოთ. ჩვენ უნდა ვიწამოთ იესო ქრისტე და მე იმ უნარებით, რომელი უნარსაც ღმერთი მოგცემს, გაგვზის გვასწავლის, სხვას გადავცეთ. თუ მე არ ამწამს და არ ვიცი და არ მიხარია, სხვას რას ვასწავლი, რას გავაგიმე და რას გავახარებ. აი სწორედ მოციქულები ახლოს რო იყო, იმიტომ იყო გააგზავნა, გამიგეთ და როგორ არიან გახარებულები. მე თანდათან ესენი ერთგვარად ცოტა ისეთი შუღლიც არის, ხო, ერთმანეთს უკვე ვინ იქნება იქ პირველი, მეორე, მესამე და აქ იესო ქრისტე ოსტატურად ალაგებს ყველაფერს თავის ადგილზე და ბავშვს რო ჩაიყენებს შაში, ესეც წაიკითხეთ ალბათ და მიხვდით. ესე გაუგებარი არაფერი არ არის საღთო წერილში, თუ თქვენ მორწმუნე ხართ და არა სახელმწიფოდან მითითებით, არამედ შინაგანი მოთხოვნილება თუ არის თქვენი ცოცხალი ღმერთის პოვნა და ეს ცხოვრება ხო ჩვენ არ გვაძლევს ოპტიმიზმის საშუალებას. ჩვენ ბერდებით, დაავადებები აკვდებით, რატო იტყვებთ თავს? აი რატო იტყვებთ? მე იგივე თავის მოტყუება, როცა ჩვენ სულს გადავაბარებთ სხვას და მღვდლები იზურნებენ ჩვენზე, რომ მოგვდები წესაგვიგებენ. ადამიანმა სიცოცხლეში თუ ქრისტე არ მიიღო, რომ მოგდებით არნაირი მნიშვნელობა არა, მთელი მართლმადებლობა რომ დაისხათ თავზე. გამორიცხულია ეგა. სული გამოვიდა სხეულიდან, ამთავრდა ამბავი. გამორიცხულია. ეს წესის აგება, მე 40-ის წლის თავი, ეს ყველაფერი არის რელიგიური პოლიტიკური ორგანიზაციის მიერ დადგენილია ფულის გასაკეთებლად. და ძალიან მდიდარია, მაშინაც ფარისევლები მდიდრები იყვნენ. და ასევე ესენიც მდიდრები არიან. ფარისევლებს მე სხვა კონოტაცია შეიძლება ამ სიტყვა, თორემ თავდაპირველ მნიშვნელობა სწავლულები იყვნენ ესენი. და ახლა ეს ისეა შემოსული, რომ ფარისევი ლიტყვიან ადამიანზე, რომელიც აი პირფერობს რაღაცას, მაიმუნობს რაღაცზე და რაც არ არის იმათ რო გვაჩვენებს თავს და ძირში კი მაიმუნი და გაიძვერა არის. თორემ თავდაპირველად ესენი სწავლულები იყვნენ. წიგნობრები, მთავრები ესენი ხურვალეთ იცავდნენ თითქოს მოსეს წიგს. ამ დროს მოსე ვინ ელაპარაკებოდა მოსეს? ვინც მოსეს ელაპარაკებოდა, ის არის მათ წინაშე განკაცებული, თან დაპირებული, არაფერი ტყუილი არ არის, არაფერი ახალ აღთქმაში არ მომხდარა ისეთი, რაც ძველ აღთქმაში არ იყოს ჩაწერილი. აი ყველაფერი წერი ეგ რომ მოვიდეს იესო. ამას ამბობს ყველა წინასწარმეტყველი. ამას ამბობს პირველი მოსვლის შესახებ უამრავი წინასწარმეტყველება ძველ აღთქმაში. აბა რატო ვისწავლეთ ეგ? რომ ჩვენ დავრწმუნდეთ ჩვენი ქრისტიანობა რაზეა დაფუძნებული. იყო ქრისტიანი და არ იცოდე ბიბლია, ქრისტიანი არ ახარ შენ. ბიბლია უნდა იცოდე კაცო, რა არის? დაიდე გადმოიღე ხანდახან, ხუთ-ხუთი თავი წაიკითხე ყოველ დღეს, დაფიქრდი, იფიქრე, დახურე, მე ისე იფიქრე მაგაზე. ხანდახან 10-ე წუთი დაუთმოთ ამას. თან ისეთი კაი პირობები ხლა 1000-ნაირი ხელშემწყობი დამხმარე საშუალებები, სახელმძღვანელოები არის. ქართულ ენაზეც ამას ჩვენ ვაკეთებთ. იქნებ ამას მიმბაძველი გამოუჩნდეს და უკეთეს ინტელექტუალურ დონეზე ხელახლა დაიწყოს. ამას შევეჯიბროთ ერთმანეთს და არა ლანძღვაგინებაში და არა იმაში, იცი რა, შენ არა გაკუფლება ილაპარაკო. აი სახარებაში წერია რომ უფლება არა გაქვს. დააკვირდეთ რა შეუნება მოწაფეებს რომ მოვიდნენ რომ შენი სახელით ვიღაცა დევნი და იმასო. რა შეუნება ეს? ხო, ვინც თქვენი წინააღმდეგი არა, არ ის თქვენიანია. ხედავთ, ამ სიტყვით ხო არის იგნორირებული დღევანდელ ქართულ სივრცეში, რომ შერატე ქათოგებ, მოდელი ხარ. ნახი ესო რა უთხრა? იმ ფაქტურად იმე არ უთხრეს, რომ ეს რატო იმაშვება ეს შენი სახელით, რატო აკეთებს ამას? ის ხომ დიპლომი არ აქვს გაცემული. ნუ, ესეთი ტერმინებით რომ ვიმსჯელოთ, რომ მოციქულები გაიცა, ლიცენზირებული მოციქულები წავიდნენ და ნახეს, რომ სხვა ვიღაცა
ქრისტეს სახელით დევნის შეშმაგებს და გამოძდეს ეს. და მოვიდნენ და შეჩივლეს მასწავლებს, მასწავლებელმა რა უთხრა ეს რომ დაანებეთ თავი. ვინც თქვენი წინააღმდეგი არ არის თქვენიანია. ნახეთ რა კარგი რამეა. ეს ხო ანგერებს მაგალითად დღეს საქართველოში თუ ვინმე ქრისტეს ელაპარაკოს მართმადებელი ღვთელი რო გამოამრივ და შენ რა უფლებით აკეთებ ამას. რა გინდა შენ გეწინააღმდეგები? თუ შენი წინააღმდეგი ვარ მე. ეს იმას ნიშნავს რომ შენ არ ახარ სწორ პოზიციაზე. არ ახარ და თუ შენსაც ვაკეთებ მაშინ მიმიღე. ესე იგი ქრისტიანი რა თქმა უნდა მართმადებლის მოწინააღმდეგე არის. აი რატო დევნიან? ასევე როგორც ფარისევლები მოწინააღმდეგე იყო იესო ქრისტე და არიცოდნენ რომ ამ წიაღიდან გამოვიდა ეს და გააუქმა ძველი, იმიტომ რომ ეს ვერ სრულდება, ვერავინ ვერ შეასრულებდა ამას, ვერც ჯულისმცოდნენ რომ ჩაარაკრაკა. ამან თეორია თქვა. თეორიაში იცით რამდენი მღვდელი არის თეორეტიკოსი. პრაქტიკაში რო ვერავინ ვერ ასრულებს. ჩვენ ძალიან მაგრა გვიყვარს სუფრაზე ერთმანეთი. ვინმე პრაქტიკაში ამას ასრულებს მერე რო გამოვლენ გარეთ? ჯულისმოძღვარიც თეორეტიკოსია. და იესო მიმეთქვა ზად და შეასრულებო, ხა? იმიტომ რომ თუ შენ ამას ამით ასრულებ, მაშინ რაზე მოვიდა იესო ქრისტე? ჯვარის დაკვრის მისტერია რა არის? ცოდვილი ბუნების გამოსყიდვა. ესე იგი იესო არის მხსნელი. და ეს არის მხსნელი აბსოლუტურად ყველასი, ადამიდან მოყოლებული ბოლო ადამიანამდე. და ამ წმენაში თუ არ იქნება ფარისეველი, შენ იმაში ასრულებ, რაც დაგიდო, აი იმის შესრულება თუ შეიძლებოდა. რატომ მოვიდა ეს? რატომ მოვიდა? რის გამოსყიდვისთვის მოვიდა? თუ ჩვენ ამ დაკანონებელ მორალურ იმებს ვასრულებთ. სწორედ ლაპარაკი მაგაზია ვერან ვერ ასრულებთ. მარტო იესო შეასრულა. მაგან შეასრულა ეს. მაგან აღასრულა, იმიტომ რომ ჯული ამხილებდა ადამიანს მის ცოდვაში. და იმიტომ დადო ჯული გადასარჩენად კი არისო, ჯული სამხილებლად იყო. რომ შენ ცოდველი ხარ, შესაბამისად მართმადებულ ეკლესიაში აი ეს რიტუალები გამხელს შე რომ ცოდველი ადამიანი ხარ და რატო შეურწყი მაგას ქრისტიანობა? შეიძლება ერთად იყოს აი ეს ცერემონიალები, რიტუალები, საქართველოს ისტორია, კულტურა, მისტიციზმი, ძველი წარმოდგენები და ქრისტეს სახელი. ეს ხომ პირდაპირ გაგებით კრეხელობა არის. და კრეხელობის შედეგი რა არის? აი ეს გაჭირვებები ყველანაირი ფორმის რაც საქართველოში არის. ამიტომ თუ თაობა იესო ქრისტეს მიიღებს, არა ოფიციოზიდან, არა სახელმწიფოდან, არამედ საღვთო წელზე დაყრდნობი და გამრავლდება ეგ თაობა, მერწმუნეთ რომ დედამიწაზეც სახელმწიფოს მოწყობა შეიძლება. იმიტომ რომ სახელმწიფო ფუძემდებელი იესო ქრისტეა. ხო და ამას ჯერ ხვდებით ძველი აღთქმის პირველი წიგნის მეცხრე თავში. იგულისხმებაც აღნიშნეს მერე რომ გადამოდის ნოე კიდობანიდან. აი სახელმწიფოს ყრება საფუძველი, კაცი რომ კაცს მოკლავს, იმის სიცხეც უნდა დაიღოს. აქ არის საფუძველი ჩაყრილი, კანონი. და კანონი არის შემაკავებელი ცოდვისა. გარკვეულ დრომდე და მე ეს უნდა მოიხსნას. რომელი ეს დრო? მეორეთ მოსვლამდე. და კანონი, რომელიც დაფუძნებულია საღვთო წერილზე, ის კანონი კარგია, მაგრამ როცა კანონი დაფუძნებული საღვთო წერილზე არის და ადამიანური ჯგუფები იურდიული განათლებით ადგენენ, უკვე ადგენენ ამ კანონის ცოდვასაც და დღეს ყველა სახელმწიფოში ცოდვა დაკანონებულია ჰომოსექსუალიზმი. და მსგავსი მისი რაღაცეები. ეს გადახვევა არ არის? ამიტომ ვიჯებათ პლანეტა. და უფრო და უფრო ტრაგიზმი გაიზრდება. ამას ხო გადმოგვცემს ბოლო ესხატოლოგიური წიგნი აპოკალიფსი რო ქვია. ამიტომ აქტუალობა არ დაუკარგია წიგს და არც არასოდეს არ დაკარგავს და კეთილი მებოდა გამოვიღვიცოთ, გამოფხიზდეთ, არ წაუყუროთ რა. გვისმენთ, არ გარდავიცვალოთ ისე რომ არ მოვინანიოთ ჩვენი ცოდვილი ბუნება ღმერთის წინაშე. ჩვენ არ გვჭირდება მღვდელ ჩავაბაროთ ანგარიშები. გარმარტოდით და ღმერთ ჩააბარეთ თქვენი გაუხსენეთ ყველაფერი, ზრუნდელს რო ეტყვით ის ცოლშვილს ეტყვის ყველაფერს თქვენზე. და მაგის მაგალითები მაქვს ბევრი. ასე რომ შედი მარტო იესო ქრისტე იძახის და მამის წინაშე ილოც. ლოც ვარი კონტაქტი და თუ შენ არ გიჯერა რომ იესო ქრისტე ღმერთია, რატომ ამა შომავალი ხატის ყურება, სურათის ყურება? დაჭექი და დაელაპარაკე რა, განაცხადე აზრები. აღიარე რომ არიცნობდი აქამდე და აგერ ბატონო, როგორი ცოცხალი სურათებია. დაილოცოს მისი სახელი და მადლობა მას რომ ჩვენამდე მოაღწია და ჩემი გული გაათბო იმ სიყვარულს რომელსაც ჭეშმარიტი ღმერთის სიყვარული ქვია. თითოეულ თქვენთან ის გულის გათბობის ესეც ვიქლები მლოცველი რომ თქვენი თითოეული ჩვენთანგან ის რომელიც გული გაათბოს ღმერთმა და ჩვენი გონება წარმართოს მის ნებისკენ და ისეთი ლოგიკური ოპერაციებს გვაზიაროს რომ ისეთი ჯულისწმენდა რომელიც დაგვიპირისპირება ისეთივე სიყვარულით ვამხილოთ მის არცოდანაში როგორც იესო გაუკეთა ჯულისმოძღვარს. ასევე ვიყოთ ისეთი მარიამები, რომელიც პირველ ადგილზე ღმერთის სიტყვას აყენებს და მე მართად შევირწყად
ვიყოთ საქმის გამკეთებელიც, მართა თავის პროფესორი აი დიასახლისი არის. ამაზე ვარი კი არ არის. აი ეს მაგალითები ჩვენ ჭუის დასარიგებლად და ახსასდელად არ არის ჩაწერილი. ამიტომ მე ვაქციოთ მეტი ყურადღება ბიბლიურ ჭეშმარიტებებს და საღთო წერილი ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ და სასიამოვნო პროცესია ამის შესწავლა. აი სასიამოვნო პროცესია. ვერც გაიგებთ ისე იქნება სრულყოფილი თქვენი ინტელექტი. და მე რა პროფესია ღმერთმა მოგცათ და ნიჭი მოგცათ, გამოიყენეთ ეს პროფესია. პროფესიის ვარის თქმა კი არ არის ქრისტიანობა. რა ნიჭიც მოგცა და უნიჭო არავინ არ იბადება, ქრისტეს გარეშე ეს ნიჭი სატანას ემსახურება და რა ჯანაბად გვინდა ეს ნიჭიერება, რა გვინდა პოლიგლოტობა, რა გვინდა ათეისტი და ნიჭიერი ადამიანი, ეს არის ტრაგედია, მოგეკითხება ამაზე. ამიტომ პირველი იესო ქრისტეა და არა ის ჯერ განათლება და მერე ქრისტე. ან კიდე ჯერ წავალ დავასაფლავებ მამას. ესე აქ აღმოსავლური კულტურა ცოტა დავამატებ იმას, რაც ნატალიამ თქვა. აქ ლაპარაკი იმაზე კი არის, რომ მამა ეხლა გარდაიცვალა. აღმოსავლურ სივრცეში ესეთ რამე, სანამ მამა არ გარდაიცვლებოდა, მანამდე სახში უნდა ყოფილიყო პიროვნე, რომ დაასაფლავებ და მერე შემოგიერთებიო. ესე ლაპარაკი არის, შეიძლება მამა იყო 40 წლის, 50-ის. ლაპარაკი ამაზეა, ჯერ წავალ და დავასაფლავებ მკვდარს. მამა კი არ ყავდა მკვდარი იმას. ამიტომ მეუბნება იესო, აცალე მკვდარმა მკვდარს მიხედოს. შენ კი მე მომყევი. როგორი 208 პირდაპირ თუ გავიგებთ ამას, ნახე იესო რას ხადაგებს, ესე იგი არც მამა უყვარს, ვინ გითხრათ ეგა? როცა მაგალითად კიდე იესო იძახის, ვინ არის ჩემი ძმები, დები, აი ეს არის ვინ ღმერთს ეგა? ეს კი არ უარყოფს ოჯახს. ოჯახის ინსტიტუტის დამარსებელი იესო ქრისტეა. ქრისტეს გარეშე ვერც ოჯახს შექმნი და არც დაიტრება ხოს ვინ ამ აგარი ცოლია და არც დაიტრება ხოს კაცმა რომ მაგარი ქმარია. ქრისტეს გარეშე არც ქმარი ვარკა, არც ცოლი ვარკა. მე ეს ვისწავლე აქედან და თუ თქვენ ამას ჩაუკვირდებით, ჩემთან ზიარებაში შემოხვალ და იტყვით, რომ მე არ ვიტყვები. ეს ღმერთმა მასწავლა. მორალმა კი არა. მორალი ახლა კომუნისტებსაც მორალი ქონდა და არავინ არ იყო გათახსირებული. არც მამა ჩემი იყო გათახსირებული, არც დედა ჩემი და ერთგული ცოლქმარი იყვნენ ერთმანეთში, მაგრამ ისე წავიდნენ ქრისტესა წარმოდგენა არ ქონდათ. ისინი იმ ღირებულებებს აღიარებდნენ, იმ მორალურ ეთიკურ ღირებულებებს, პატიოსნებას ხადაგებდნენ და ხელფაზე ცხოვრებას. ამას ახლა ტოლის კი არ გეუნებით და მოკრძალებულად ცხოვრობდნენ, არაფერი არ ქონდათ სახლში, არ უნდა ქონდეს სკოლის დირექტორს და მასწავლებელს და მერე სამშენებლოზე გადავიდა და სახლში არაფერი არ გვედგა. იმიტომ რომ არ ღალატობდა ამ მორალს და ვეუბნებოდი მამა შენ ყველა პირობაგა ქრისტიანი იყო, მიიღე იესო ქრისტე მეთქი და სადღაც ებერი დროს წინ კი დავაჭერინე ხელში და თუ ღმერთი ღმერთ ხო არავის არ დაკარგავს, რა არ ვიცი ეს უკვე რა როგორ არა, ღმერთ მაქანაც რომ შემახვედროს ჩემ დედას მამას იქით ქვეყანაში და ყველა ჩემიანს იქით გავიგებ, აქ კი ხო შემახვედრა, აქ გავიცანი დედა მამა რო დავიბადე, ვიცოდი რომ დედა მამა მყავდა, არა სანამ შეგენებაში არ შემოვიდე ძმები, დები, ბიძაშვილები, დედაში ეთელი მთელი ერი საქართველოს ქართველები, ეთელი ოჯახია და ქრისტეს გარეშე მტერი იქნება ყველა ჩემი, მეც მტერი ვიქნები ყველასი და რაც არ უნდა ვეცადოთ კავშირებით, რაც არ უნდა ვეცადოთ რიტუალებით, შევიყაროთ ერთმანეთს და მიულოცოთ დღეები, მაინც აღრენილი ძაღლებით ერთმანეთს დავწკავწკავებით და უღრენ დავკბენთ. ასე რომ არა ჩანს საქართველოსი ქრისტიანობა. მოდი ღმერთო ყველას გაგვინათეთ თავი და ჭეშმარიტ სენ სიტყვას გვაზიარე საღთო წელზე დააყრდნობით. აღარ მინდა გავაგრძელო მეტი, იმიტომ რომ მე არც მინდა მოგაწყინოთ და ცოტა მეიღო და კარგი და მე გავაგრძელით, მე ეს დამონტაჟდება, დაიდება საღთო წელის ჩვენაში ყველას დავეხმარებით. მადლობა ხა მერც, მადლობა თქვენს მოსმენისათვის, მოთმენისათვის. სმენაც უფრო ძნელია ვიდრე ლაპარაკი ჩემო კარგებო. ახლა მე ამით დავასრულებ.